დილამშვიდობისა საქმიანად ვიწყებ დილას ტელეპირებზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს სავალუტო ფონდისგან 41,400,000 მიიღებს თანხის გამოყოფას მხარი საერთაშორისო სავალუტო ფონდის აღმასრულებელმა საბჭომ უკვე დაუჭირა. ამასთან ერთი წლით გრძელდება სავალუტო ფონდის პროგრამა 2021 წლის 11 აპრილამდე. ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე აღნიშნავს, რომ საქართველოს ეკონომიკა ნეგატიური შოკების წინაშე მდგრადია, აქვს მაღალი ეკონომიკური ზრდა და მცირდება მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. რისკებს შორის საშინაო და საგარეო ფაქტორები ინვესტიციებზე გავლენას ახელდება. საქართველოს ბანკმა 50 მილიონი ევროს 7 წლამდე ვადიანობით სასესხო ხელშეკრულება გააფორმა. რესურსის ათვისება შესაძლებელია დოლარში, ევროსა და ლარში დენომინირებულ ტრანშებად. ლარში დენომინირებული ტრანშის შესაძლო მოცულობა განსაზღვრულია რესურსის მთლიანი მოცულობის 50%-ით. ადგილობრივ ვალუტაში ტრანშის ათვისება ევროკავშირის Neighborhood Investment Facility-ის მხარდაჭერის საფუძველზე იქნება შესაძლებელი. TPC ბანკ ჯგუფში უზბეკეთში საცდელ სამომხმარებლო დაფინანსების გაყიდვის განყოფილების გახსნაზე აცხადებენ. ბანკი უზბეკეთის ბაზარზე მომხმარებელს დაფინანსებას სამომხმარებლო პროდუქტების შეძენის მიზნით სთავაზობს, ძირითადად ელექტრონიკის და ავეჯის ბაზარზე. TPC ბანკი გეგმავს თავისი გაყიდვების ქსელით 15-მდე გაზარდოს მომდევნო წლის იანვრამდე, 2020 წლის ბოლოსთვის მისი სამიზნე მაჩვენებელი კი 50-მდე შეავსოს. ინიციატივა ბანკის საერთაშორისო სტრატეგიის ფარგლებშია, რათა გაფართოვდეს რეგიონში და აღნიშნოს ბანკის მნიშვნელოვანი ეტაპის შექმნაზე უზბეკეთის ბაზარზე წარმომადგენლების თვალსაზრისით. ახალი ვალდებულება ბიზნესისთვის რეგულაციის სამზადისში კერძო სექტორი ახალი გამოწვევების წინაშეა და მთავრობასთან მეტ კომუნიკაციას ითხოვს. თემა ნარჩენების მართვა და მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, რომელიც ბიზნესს საკუთარი სპეციფიკური ნარჩენების მართვას ავალდებულებს. რა პრეტენზიები აქვს კერძო სექტორს და რა არის სახელმწიფოს პასუხი? სალომე მეცხვარიშვილი და ნიკოლოზ ხუნძეკიშვილი კომპანია ნატახტარის კორპორატიული დირექტორი შემოგვიერთდებიან საქმიანი დილის ეთერში. ამჯერზე კომუნიკაცია შედგა ეს 520 დადგენილებაზე. მისი ავტორები, მომხრეები და მოწინააღმდეგეები ჯანდაცვის სამინისტროში გუშინ საბჭოს პირველ სხდომაზე შეიკრიბნენ. ეკატერინე ტიკარაძე დათმობას არ აპირებს. მინისტრმა მასთან მისულ კლინიკების წარმომადგენლებს კითხვები და პრეტენზიები ადგილზე თავად დაახვედრა. მათ შორის რამდენად რაციონალურად იხარჯებოდა კლინიკების მხრიდან ის თანხები, რომელსაც სახელმწიფო იხდიდა. რაც შეეხება საბჭოს სხდომის მონაწილეებს, სამედიცინო სექტორიდან ისინი ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით სამუშაო ჯგუფებში შეხვედრებს ელოდებიან და ერთი ასეთი შეხვედრა დღეისთვისაც არის ჩანიშნული. კომუნიკაცია გრძელდება, შედეგებს ველოდებით, იქამდე საქმიანი დილის სტუდიაში 520 დადგენილებაზე საუბარს ნინა კობახიძესთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარესთან და ნანა ცერცვაძესთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილესთან გეგმავთ. 2019 წლის 1 იანვრიდან ამოქმედებულმა პასუხისმგებლიანი დაკრედიტების სისტემამ მნიშვნელოვნად შეცვალა ის, თუ ვის შეუძლია სესხის აღება, რა ვალუტაში უნდა იყოს ეს სესხი, რა უნდა იყოს ამ სესხის მაქსიმალური ხანგრძლივობა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამ ცვლილებამ მოახდინა გავლენა ეკონომიკის იმ სექტორზე, რომლებზე მოთხოვნაც სწორედ სესხებით იყო განპირობებული. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სფერო უძრავი ქონების ბაზარია. რა ხდება დღეს სექტორში? საინვესტიციო ბანკმა გალტენტაგარდმა მოცულობით და ძალიან საინტერესო კვლევა დღეს თათია ჩაფიჩაძე შემოგვიერთდება ამ კვლევის დეტალებით. სტუმართან ერთად გალტენტაგარდის კვლევის დეტალებს კახა სამყურაშვილი გაგვაცნობს. გამშვიდობისა. მოგესალმებით ყველას. ბედნიერ მშვიდობიან 19 დეკემბერს გისურვებთ. გუშინ ალბათ მოქმედი ჩინოვნიკებიდან ერთადერთი ადამიანი აღმოვაჩინე მავთუხლართების მიმდებარედ, რომელიც აპროტესტებდა ვაჟა გაფრინდაშვილის სატუსაღოში ყოფნას. ეს გახმაურებული გამონათქვამების და დამოკიდებულებების ავტორი თბილისის საკრებულოს წევრი ერეკლი კუხიანიძე გახლავთ, რომელიც სწორედ აი ამ ტერიტორიის მიმდებარედ იმყოფებოდა, როგორც თავებრძანებს უკვე მეორე დღის 2 დღის განმავლობაში ცდილობდა რომ გადასულიყო. ეგრეთ წოდებული საზღვარი გადაიკვეთა, თუმცა როგორც ასევე მან თქვა, მართუხლართება შეუშალა ხელდად და აურიეს გზაკვალი იქ ადგილზე და გულისხმობ იმას, რომ ბატონმა კუხიანიძემ მას შემდეგ, რაც მას საკრებულოს პოლიტიკური უმრავლესობა დაატოვებინეს, იგი ცდილობდა, რომ მოქმედი რეჟიმის, დე-ფაქტო რეჟიმის ხელმძღვანელობისთვის, ბატონი ბიბილოვისთვის მიეწვდინა ხმა
ვაჟა გაფრინდაშვილის უკანონო დაკავებასთან დაკავშირებით და ასევე ითხოვდა მათგან ახალი ფურცლიდან ურთიერთობების დაწყებას. ამის პარალელურად დღეს რიყის პარკში კიდევ ერთი პროტესტი შედგება მშვიდობის ხიდის მიმდებარედ. ეს უკვე თუმცა საქართველოს ადვოკატთა ასოციაცია იქნება, რომელიც ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის მხარდასაჭერად სოლიდარობის აქციას გამართავს ადვოკატთა ასოციაციის ინფორმაციით. სოლიდარობის აქციაზე ქართველი ადვოკატები მიმართავენ ადვოკატთა საერთაშორისო თანამეგობრობას. რა თქმა უნდა, რუს კოლეგებსაც, რათა მხარი დაუჭირონ ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას. ადვოკატების ინფორმაციით, მიმდინარე კვირა ექიმის გათავისუფლების საკითხის გადაწყვეტისათვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. ამასობაში ვიდრე ქართველი ადვოკატების ხმას რუსი კოლეგა ადვოკატები გაიგებენ და მიაწვდენენ შემდგომ თავისივე ხმას სამხრეთ ოსეთის ადვოკატთა კორპუსს მოსამართლეებს და მათ, ვისაც ხელეწიფებად გადაწყვეტილება ექიმი ვაჟას გათავისუფლებასთან დაკავშირებით, რუსებმა 2020 წლისთვის გადაწყვეტეს საკუთარი ვიდეო ჰოსტინგი გაუშვან, მოხდონ, როგორც გნებავთ, ისე დაარქვით. საუბარია YouTube-ის მსგავს პლატფორმაზე, რომელიც შეეცდება ვიდეო კონტენტის შეარჩიოს მომხმარებლის პერსონალურად შერჩეული უპირატესობების გათვალისწინებით. თემას რუსული მაიგრუპი ჩაუდგა სათავეში, რომელიც ირწმუნება, რომ ეს არ იქნება YouTube-ის კლონირებული ვერსია. არამედ საკუთარს და უნიკალურს ქმნიან და ამ კომპანიის დირექტორი ბორის დობროძეევია, რომელიც მიზნად ისახავს, რომ მომხმარებელი და მისი დრო გატარებული სოციალში მაქსიმალურად მომართოს თავისკენ, რითაც გეგმავს დაეწიოს და გაუსწროს YouTube-ს. ისე რომ დავთვალოთ პრინციპში რუსული აუდიტორია და მკითხველები მაილრუს ჰოლდინგში 2019 წლის სექტემბრის მონაცემები მაქვს მხოლოდ 2019 წლის სექტემბერში მაილრუს ჰოსტინგით იყვნენ 86 მილიონზე მეტი მომხმარებელი არის დაფიქსირებული, მაშინ როცა Google-ის მომხმარებლები 88 მილიონს გადააჭარბა. დღეს მაილრუს მფლობელობაში სხვათა შორის ვკონტაქტეს და Odnoklassniki-ის საფოსტო სერვისები, ასევე TamTam-ის ICQ-ის მესენჯერები, U-Drive, Delivery Club და კიდევ მრავალი სხვა. 10 დეკემბრიდან კი Apple-მა მორიგი ამჯერად ნამდვილი სუპერკომპიუტერი გამოუშვა გაყიდვებში, სუპერკომპიუტერი ტექნიკური მონაცემებით და შესაბამისად ფასითაც 8 ბირთვიანი საწყისი კონფიგურაციით, 32 გიგაბაიტი ოფიციალური ოპერაციული მეხსიერებით, SSD კოლექტორი 256 გიგაბაიტზეა და ვიდეო ბარათი Radeon Pro 580X, ესეთი კომპლექტაციით კომპიუტერის ღირებულება არც მეტი და ნაკლები $5,999 იქნება. თუმცა Bloomberg-ი იქვე გვიყოლებს ინფორმაციას, რომ დამატებითი ფუნქციები და შესაძლებლობები ტექნიკურად ამ კომპიუტერს გაცილებით აძვირებს, აი მაგალითად ოპერატიული მეხსიერების გაზრდა 1.5 ტერაბაიტამდე, არც მეტი ნაკლები $25,000 დაგიჯდებათ. აი ეს მაქსიმალური კომპლექტაციისას Apple-ის ეს კომპიუტერი კონკრეტულად ადის $42,000-ამდე, 42,000 და მიმოპატიეთ აქ არ შედის, ეხლა გამახსენდა ოფისში გადასაადგილებელი გორგოლაჭები. აი რომ დაასრულებს მერე სპეციალური რგოლები თუ როლიკებს რომ ასეძახიან, რომ დაამაგრებენ. ეს რგოლები რომ გადაადგილოთ ეს კომპიუტერი, აგორავოთ ახლა წინ და უკან $400 დაგიჯდებათო. ესეთი ფასი არ ეს აი უნდა მეთქვა, მაგრამ ესეთი ფასი არ დავით ქართველებშიც არ ითხოვა. მეთქი, მაგრამ სხვისთვის ითხოვა. ითხოვა უკვე. დამასწრო. ისე მის გასაგონად კიდე ერთი დეტალი მაქვს, Apple-მა დაიწყო Retina 6K-ს მონიტორის გაყიდვების, ანუ აქ საუბარი არის HDR-ის მხარდაჭერ მონიტორზე, საოცარი ამბავია, ჩემო ბატონო დავით და კი ბატონო შალვაც, ესეც $4,999 დაგიჯდებათ, ხოლო ცალკე სადგამი ეს ალბათ მართლა შალვას გამოადგება, $999 დაჯდება. მოკლედ გაემზადეთ ხარჯებისთვის Apple-ის ბაზისური კომპიუტერების ფანები და ცხადია მასთან ერთად შეძლებულებიც. წელიწადი ისე ვერ სრულდება, თუ მსოფლიოს ერთ-ერთმა უმდიდრესმა ადამიანმა და ძალიან საინტერესო პიროვნებამ, იგი Microsoft-ის დამფუძნებელი Bill Gates-ია, არ წარმოადგინა ლიტერატურა, რომელსაც განსაკუთრებული ყურადღება დაუთმო 2019 წელს და გამოარჩევს
პირადად ბილ გეიტსი, როგორც მისი ყველაზე საყვარელი წიგნები წელს. გეიტსი ტრადიციას არც 2019-ში ღალატობს და გვთავაზობს 5 ყველაზე გამორჩეულ წიგნს 2019 წელს, რაც თავის მიმდევრებს და დაინტერესებულ პირებს უზიარებს სოციალური ქსელის საშუალებით. ბილ გეიტსი მის ყოველწლიურ ტრადიციას არ არღავს და არდადეგებისთვის წასაკითხ წიგნებს მთელი გულით გვთავაზობს. მილიარდერმა პირველი ჯილ ლეპორის This Truth შეარჩია. ბევრი ამერიკელი სასწავლებლის დამთავრების შემდეგ საკუთარი ქვეყნის ისტორიას აღარ უბრუნდება. ნაწარმოები წარსულში გამოგზაურებთ და დაგანახებთ განვითარების რა ეტაპები გაიარა ამ სახელმწიფომ. ეს ისტორიის ყველა დეტალს გაგახსენებთ. როგორ დაძლია ამერიკამ სიღარიბე, იმიგრანტებისა თუ გენდერული ბალანსის პრობლემა და ასე შემდეგ. I think the book is very worth reading. Why we sleep? მომდევნო მეთიუ უოკერის ნამუშევარია სახელწოდებით რატომ გვძვინავს. ავტორი გვირჩევს, რომ თუ გსურს წონაში დავიკლოთ, გავუუნჯობესოთ მეხსიერება, აუცილებლად უნდა გამოვასწოროთ ძილის ხარისხი. მეთიუ უოკერი პირდაპირ გვეუბნება, რომ ამ წიგნის კითხვის ნაცვლადაც ჯობია დავიძინოთ და წიგნი დავხუროთ. An American Marriage by Tyler. ამერიკული ქორწინება. თაიარი ჯოუნსის ნაწარმოები ფერადკანიან წყულზე გვიყვება. ისინი სამხრეთში ცხოვრობენ, გარემო მათ ურთიერთობას რადიკალურად ცვლის და საბოლოო ჯამში ანგრევს კიდევაც. ცოლიც და ქმარიც რთულ სიტუაციაში ვარდება და ამ წიგნის დასასრულს happy ends ნამდვილად ვერ უწოდებთ. Call it a happy ending because they've been through so much. Prepared by Diane. მომზადებული დაიანა ტაუენერის წიგნის სკოლის პრობლემებზია. ავტორი სწორ და თამამ კითხვებს სვამს თანამედროვე განათლების სისტემის გარშემო. ბილ გეიტსი მისი ნამუშევრით აღფრთოვანებულია და აღნიშნავს, რომ ცოტას თუ ყოფნის გამბედაობა და ცოდნა შექმნას ახალი სისტემა. მისცეს მოსწავლეებს თავდაჯერებულობა, შეუქმნას სწავლის პირობები და დაეხმაროს დროის მართვაში. Sometimes kids will get discouraged. Just hope your kid gets curious about something. Grow. ვასლავ სმილის წიგნის სახელწოდებით ზრდა თანამედროვე ცივილიზაციის მიღწევებზე მოგვითხრობს, რომელიც მიუხედავად ამხელა პროგრესისა გარკვეულ ჩარჩოებშია მოქცეული და ლიმიტები აქვს დაწესებული. როდის მიხვდა მსოფლიო თუ როგორ აეშენებინა დიდი ზომის შენობები, რა გვაფერხებდა აქამდე და რა გვიწესებს ლიმიტებს. იცოდით, რომ გერითი სიჩქარით მოგზაურობას მხოლოდ ახალგაზრდობისას შეძლებთ და ასაკის მატებასთან ერთად ამ შესაძლებლობას თანდათანობით დაკარგავთ. მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანი ცნობილი წიგნების ჭიაა, ასე რომ დაუჯერეთ ბილ გეიტსს და იკითხეთ საინტერესო წიგნები. Intriguing as I did. ეს ის ბილ გეიტსის ჩეული ლიტერატურა 2019-დან. CNBC მამასობაში მივყვეთ თემას, ჩაატარა კვლევა, უბრალოდ გამოკითხვა ჩაატარა. საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების ფინანსური დირექტორები გამოკითხა და უმრავლესობამ ჯეფ ბეზოსი, ანუ ამაზონის დამფუძნებელი და აღმასრულებელი დირექტორი გამოარჩია და დაასახელა 10 წლეულის ტოპ ბიზნესმენად. მეორე ადგილზე გავიდა ჯეკმა, უმსხვილესი ჩინური ინტერნეტ კომერციული პლატფორმის Alibaba-ს დამფუძნებელი, მესამეზე ილონ მასკია, Tesla Motors-ის აღმასრულებელი დირექტორი. საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების დირექტორების დასახელებულთა შორის ასევე მოხდნენ სატია ნადელა, ტიმ კუკი, უორენ ბაფეტი და ჯეიმი დაიმონი. ბეზოსი, რომელმაც 90-იანებში დაარსა ჯერ კიდევ ეს პლატფორმა, Amazon-ზეა საუბარი, დღეს ის მსოფლიოში უმსხვილესი ონლაინ ბაზარია, რომელიც შემოსავლებით ამერიკის უდიდეს საცალო სავაჭრო ქსელ Walmart-ს კი აჭარბებს. 2018 წელს მისმა გაყიდვებმა თითქმის 233 მილიარდი დოლარი შეადგინა. Forbes-ის და Bloomberg-ის მილიარდერთა ინდექსის თანახმად ბეზოსის ქონება 109 მილიარდ დოლარად არის შეფასებული. კოლიზეუმი, ლუვრი, თავისუფლების ქანდაკება, საგრადა ფამილია, ანა ფრანკის მუზეუმი, TripAdvisor-ი აბჯამებს 2019 წელს და ყველაზე მონახულებად ადგილებს გვიზიარებს. მაგრამ ადამიანამ მიაგნო მათ ახალ დასკვნებს და TripAdvisor-ზე დაყრდნობით ჯერ სტატია გაამზადა BMG-ისთვის, ძალიან კარგი და შემდეგ უკვე ეს ყველაფერი სატელევიზიო ისტორიათაც აქცია. TripAdvisor-მა გაყიდული ბილეთების რაოდენობის მიხედვით ყველაზე მონახულებადი ღირსშესანიშნაობების რეიტინგი შეადგინა, რომლებსაც 2019 წელს ყველაზე მეტი ტურისტი სტუმრობდა. მას ასე დავიწყოთ მოგზაურობა და ეკრანებიდან ვირტუალურად მოვინახულოთ ჩვენც თუ რა აინტერესებთ ტურისტებს ყველაზე მეტად. პირველი გაჩერება ექსკურსია გლადიატორების არენაზე კოლიზეუმში, რომელიც უკვე მეორე წელია რეიტინგის ლიდერ პოზიციას იკავებს და სტატისტიკის თანახმად იტალიაში ჩასულ ვიზიტორთა უმრავლესობა ამ სანახაობის გარეშე ქვეყანას არ ტოვებს.
რიგით მეორე კი ლუვრია. მისი ნახვის სურვილი ბევრი მიზეზით არის განპირობებული, მათ შორის თავად შენობის დიზაინით და მასში განთავსებული ხელოვნების ნიმუშების საუკუნოვანი კოლექციით, თუმცა მაინც მთავარი სანახაობა ლეონარდო და ვინჩის მონა ლიზაა, რომლის წინაც მუდმივად დაუსრულებელი რიგია. სამოულში მოხვდა ვატიკანის მუზეუმიც, სადაც ტურისტები არა მხოლოდ ხელოვნებას ეცნობიან, არამედ რომის პაპთან შეხვედრასაც ახერხებენ ყოველკვირეული აუდიენციის ფარგლებში. თავისუფლების ქანდაკება ნიუ-იორკში კი წელს მეოთხე პოზიციაზეა. ნეოკლასიკური ქანდაკება ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე მონახულებადი ღირსშესანიშნაობაა და მას ყოველდღიურად მილიონობით ტურისტი სტუმრობს. რეიტინგის ხუთეულშია პარიზის ეიფელის კოშკიც, საიდანაც ულამაზესი პანორამული ხედები იშლება ქალაქის, ამიტომაც აქ მოგზაურობისას სანახაობის გამოტოვება, როგორც ტურისტები ამბობენ, იგივეა ზღვის სანაპიროს ესტუმროთ და წყალში არ შეხვიდეთ. თუმცა ეიფელის კოშკი წინა წლებში ლიდერ პოზიციებს იკავებდა, წელს კი მეხუთე ადგილზე გადაინაცვლა. კიდევ ერთი ყველაზე მონახულებადი ღირსშესანიშნაობა ბარსელონაში მდებარე საგრადა ფამილია, იგივე წმინდა ოჯახის საკათედრო ტაძარი. ანტონიო გაუდი ამ პროექტზე 40 წელი მუშაობდა და საკუთარი ცხოვრების ბოლო 15 წელი სრულად სწორედ ამ მიზანს დაუთმო. ჩვენი მეშვიდე გაჩერება ფრანკული კვარტალია. ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ისტორიული ადგილი, რომელიც ევროპელებმა ლუიზიანას შტატში შექმნეს და ეროვნულ სიმბოლოდაც აქციეს. მთავარი სანახაობა აქ ბურბონ სტრიტი, კანალ სტრიტი, ჯექსონის მოედანი და წმინდა ლუდოვიკოს ტაძარია. რიგით მერვე სანახაობა ანა ფრანკის მუზეუმია. ეს სწორედ ის სახლია, სადაც ანა ფრანკი და მისი ოჯახი იმალებოდა. აქ დაიწერა ანა ფრანკის დღიურები, რომელიც ომის დასრულების შემდეგ მსოფლიო ბესტსელერად იქცა და დღემდე არ კარგავს პოპულარობას. აქ მოგითხრობენ გოგონას ამბავს, რომელიც დაიბადა გერმანიაში და ხელისუფლებაში ჰიტლერის მოსვლის შემდეგ გადავიდა ნიდერლანდებში ოჯახთან ერთად. ნაცისტების მიერ ამ ქვეყნის ოკუპაციის შემდეგ ანა ფრანკის ოჯახი დიდი ხნის განმავლობაში თავს სწორედ ამსტერდამის ერთ-ერთი შენობის სარდაფს აფარებდა. ეს კი ვილის თაუერია, შეერთებული შტატების მეორე ყველაზე მაღალი შენობა ნიუ-იორკის მსოფლიო სავაჭრო ცენტრის შემდეგ და რიგით მეცხრე სანახაობა TripAdvisor-ის რეიტინგში. ვილის თაუერს ქაიდეკ, ჩიკაგოს სადამკვირვებლო გემბანი დიდი ხანია ქალაქში დამოუკიდებელი ღირსშესანიშნაობა გახდა, ამიტომაც ის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად მონახულებადია ტურისტების მხრიდან. და ბოლოს ვიმოგზაუროთ ვენეციის გულში, სან მარკოს მოედანზე, რომელიც პატარა სივრცეა, თუმცა მთელი კვირაც კი დაგჭირდებათ მის შესასწავლად. მთავარი სანახავი აქ ქალაქის მფარველი სან მარკოს სახელს ატარებს. ბაზილიკა, უდიდესი ბიბლიოთეკა, უიშვიათესი ხელნაწერებით, კოლონა ფრთიანი ლომებით, სამლოცველო კოშკი და კიდევ არაერთი სანახაობაა თავმოყრილი მოედანზე, რომელიც TripAdvisor-ის რეიტინგში მე-10 პოზიციაზე დასახელდა. გერმანიის კანცლერმა ანგელა მერკელმა კიდევ ერთხელ გაიხსენა საქართველოს მას შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილის ბოლო სატელევიზიო ინტერვიუ ნახა, რომელიც მან ექსკლუზიურად ტელეკომპანია იმედს და ნიკა ლიაშვილისთვის მომზადდა ამ შემთხვევაში. ამ ინტერვიუმ და განსაკუთრებით ბიძინა ივანიშვილის დამოკიდებულებამ ქართველების შესაძლო დასაქმებაზე ევროპაში, სხვადასხვა საბიუჯეტო დოტაციის ხარჯზე გაუმარტივონ ევროპის შუაგულში მგზავრობა, მაღალანაზღაურებადი დასაქმების პერსპექტივით. ეს ამონარიდი იყო ინსპირაცია საიმისოდ, რომ გერმანიის კანცლერს შემდეგი რამ განეცხადებინა. ინფორმაციისთვის გერმანიაში არის წუხილი და სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენელთა დეფიციტი, მათ სურთ შეავსონ კვალიფიციური კადრების იმიგრაციის კანონის საფუძველზე, რომელიც 2020 წლის 1 მარტიდან ამოქმედდება. გერმანიაში პროფესიონალების დეფიციტი აქვთ ისეთ პროფესიებში, როგორიც არის საინფორმაციო ტექნოლოგიების სპეციალისტი, ექთანი, ელექტროტექნიკოსი, მეტალურგი და კიდევ მრავალი სხვა, მაგრამ აი გეგმის თანახმად, რომელიც გერმანიის მთავრობამ შეიმუშავა, ისინი აპირებენ ხელი შეუწყონ სამუშაო ვიზის გამარტივების მიღების პროცედურებს, გამარტივდება სხვა ქვეყანაში მიღებული პროფესიული და უმაღლესი განათლების დამადასტურებელი დიპლომის აღიარებაც, რაც თავის მხრივ დამსაქმებელი კიდევ ახალ თანამშრომლებს უნდა დაეხმაროს გერმანული ენის შესწავლაში, საცხოვრებელის მოძიებაში და ადაპტაციაში. აი ესეთ რამეს აცხადებს ანგელა მერკელი და გერმანიის მთავრობა, ასეა ჩემო ბატონო და მე რა რომ ბიძინა ივანიშვილი ისეთ რამეს აცხადებს, რაც ჩვენ სულ რამდენიმე კვირის წინ მოვისმინეთ. მოდი კიდევ ერთხელ გავიხსენოთ მისი ამონარიდი ამ დასაქმების პერსპექტივასთან დაკავშირებით ევროპაში.
რეალობა ესაა. ელემენტარული ეკონომიკა ვისაც ესმის 2 მილიონ სამუშაო ადგილს აწეულები დაჭირდება საქართველოს შექმნას. მაგრამ 2-3 წელიწადში ჩვენ შეგვიძლია ყველა ჩვენი მოქალაქე ვისაც უნდა მუშაობა, ყველა დასაქმდეს ღირსეულად. ზოგი შეიძლება მიუნხენში იმუშაებს, ზოგი იმუშაებს ქუთაისში. ეს ყველაფერი კარგი და პატიოსანი, მაგრამ ახლა კარგად გადაახვიეთ დაახლოებით 7 წლინახევრით ადრე მიყევით კოლაჟებს, რომელიც მრავლად არის ამ და სხვა ტელევიზიების საინფორმაციო შოუებში, თოქ-შოუებში და ნანახი კოლაჟები არქივიდან სრულად გაგაოცებთ. ნახეთ რა შეუკვეთეთ და მე რეალურად რა ჩამოვიდა. და ვიდრე რეკლამაზე გავალთ, ელვა ინფორმაცია საქართველოს შესახებ საერთაშორისო სავალუტო ფონდიდან აბა სწორდის მენა ამხანაგებო. საერთაშორისო სავალუტო ფონდის დირექტორთა საბჭომ საქართველოსთვის პროგრამის გახანგრძლივებისთვის და 51 მილიონის მოცულობის დაფინანსების გამოყოფის შესახებ გადაწყვეტილება უკვე ოფიციალურადაც მიიღო, მანამდეაც ეს ყველაფერი დადასტურებული იყო, მან დაამტკიცა მაკროეკონომიკური მაჩვენებლების განახლებული პროგნოზი, რომელსაც ფონდი 2020 წელს საქართველოში ელის. და იქ ამოვიკითხეთ, რომ სავალუტო ფონდი 2020 წელს საქართველოსთვის 4.3%-იან ზრდას პროგნოზირებს. ეს 2019 წელს ოქტომბერში გამოქვეყნებული ზრდის მაჩვენებელთან შედარებით 0.5% პუნქტით ნაკლებია. დიახ. და უკვე გადახედილია და უკვე იმაზე პესიმისტურად, ვიდრე თავად მთავრობის გათვლები არსებობს ბიუჯეტთან დაკავშირებით, რომელიც 4.5%-იან ზრდაზეა აწყობილი. და ისე დამტკიცებული, რომ სხვათა შორის განსაკუთრებული მსჯელობა 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტზე თუ არ ჩავთვლით საბიუჯეტო კომიტეტის, ასე ვთქვათ, მუდმივ და ესეთ პროტოკოლურ გადალაგებას, დაბრუნებას, შემდგომ ისევ მიღებას უკან და დამტკიცებას აწ უკვე კომიტეტში და შემდგომ კომიტეტებში და შემდგომ უკვე სესიებზე, დიდად არ ყოფილა არც მეამბოხე მაჟორიტარები გადამყრიან, სადმე მათთვის ყველაზე უმნიშვნელოვანესი დოკუმენტის დამტკიცებისას ეთყობა პროპორციული არჩევნების იდეის დასამარებას გადაყვნენ. მაგრამ მოდი დაუბრუნდეთ ფონდის მონაცემებს, ჩვენ მაინც ბიზნეს გადაცემა ვართ. მოსალოდნელი ზრდის შემცირებასთან მიმართებით სავალუტო ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ბატონი ჟანგი ამბობს, რომ როგორც ადგილობრივი, ასევე საერთაშორისო მიმართულებით გაზრდილი გაურკვევლობა, ადგილობრივი და საერთაშორისო მიმართულებით გაზრდილი გაურკვევლობა ქვეყანაში საინვესტიციო აქტივობაზე ნეგატიურად აისახება, რაც თავის მხრივ ქვეყნის ეკონომიკის შესახებ საშუალოვადიან პროგნოზებზე უარყოფით გავლენას ახდენს. მე არ გავიგო თქვენი ხმა, ამას სავალუტო ფონდი ამბობს და არა ისაკაძე, მე ამჯერად მხოლოდ ციტირებ, რომ ფონდის მაღალჩინოსანი ბატონი ტაო ჟანგი გაზრდილი ინფლაციის შესახებ საუბრობს და მას როგორც ერთჯერად ფაქტორებს, ანუ გაზრდილ აქციის, ასევე ლარის გაცვლითი კურსის გაუფასურებას უკავშირებს. ნეტავ ამ მემოს გამოქვეყნებამდე თუ ისაუბრეს ერთმანეთში, მთავრობამ და ეროვნულმა ბანკმა, რა გავლენა ექნებოდა ლარის კურსზე გაზრდილ აქციას? არა და არ იყო. ვაგლახ რომ არ იყო. პრემიერ-მინისტრი შევცვალეთ, მაგრამ განათლებას იმდენი ვერ მოვაკელით, რაც საჭირო იყო ალბათ. და გვინდოდა. ამიტომ რა გვექნა? მივადექით ჯანდაცვას, ცოტა სხვა ხარჯებსაც, იქვე შიდა და საგარეო ვალებით დააბალანსეთ ყველაფერი და მე რა რომ შიდა ვალი კაცილებით ძვირია, ვიდრე საგარეო. 2017-დან ანაკლიას კონსორციუმის მესვეურებს ვუთვლით, რომ რამდენჯერ მოითხოვეთ გადავადება თქვენ გაფუჭებულებო, აქამდე ხომ უნდა აშენებულიყო პორტიო, თქვენ ფულის გათეთრებაში შემჩნეულებაო, მისი პირველი ფაზა მაინც. და მე რა რომ მეორე ხელით, ანუ ესე იოლად შეგვიძლია მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს ავტორიტეტს არ გაუფრთხილდეთ. არამედ ისე დავაზიანოთ ყველა, რომ ზედ მივაყოლოთ მთელი ქვეყნის ეკონომიკაც. სავალუტო ფონდის ეს პარამეტრებიც გადაიხედება გარდულად. წინ საარჩევნო წელიწადია, უმძიმესი турბულენტებით და გადაწყვეტილებებით, ჩემ და გულწრფელად სამწუხაროდ, რომელთა მიღების ტემპი, აი ამ გადაწყვეტილებების მიღების ტემპი რეალურად დაჩქარდა შედარებით, მაგრამ ხარისხში ვერ უმჯობესდება და ამის მიზეზი ის ულმობელი რუტინაა, რომელზეც ჯერ კიდევ 3 თვის წინ საუბრობდი. არა და ეს უარყოფითი ენერგია და მისი დონორი პერსონაჟები. თუ არ გაყვებიან იმ ორთქლს და იმ ორთქლის წარმომავლობას,
რომლისგანაც მთლიანად ქართული საზოგადოებაა დასაცლელი, არც არაფერი გამოვა და ეკონომიკაც წინ ვერ წავა. უბრალოდ ამ მაჩვენებლებით გვაქვს ის, რაც ქონდა ყოველთვის. ინერციულად მაჩანჩალა რუტინული ბიუჯეტი, ანუ როგორიც ვარ დღეს. ხვალინდელი დღე თუ გვინდა, მოგვიწევს რადიკალურად შეცვლა საკუთარი თავისა დღესვე. სანამ შევიცვლებით, მანამდე რეკლამა ატევებილზე. ლევა სურგულაძის განცხადება სამსახურიდან გათავისუფლებაზე აკმაყოფილებენ საპენსიო სააგენტოს ახალ დირექტორს კონკურსის გზით შეარჩევენ, რომელიც ეკონომიკის მინისტრის თქმით გამჭვირვალედ წარიმართება. ემიტენტებისათვის ანგარიშების წარდგენა მარტივდება. კობა გონეტაძე ბოლო პერიოდში ინიცირებულ საკანონმდებლო ცვლილებების მნიშვნელობაზე საუბრისას აღნიშნავს, რომ ეროვნულმა ბანკმა ანგარიშგებების ინფრასტრუქტურის დახვეწის და ეფექტიანობის გაზრდის მიზნით სიახლეები შეიმუშავა. ADB ევექსის ჰოსპიტალების მიერ ობლიგაციების გამოშვებაში 19,5 მილიონი ლარის ინვესტიციას ჩადებს. ფინანსთა მინისტრის განცხადებით კი შეერთებულ შტატებთან საქართველოს ღრმა ურთიერთობები მატერიალიზდება დადგენილებებში, რასაც კონკრეტული რესურსის გამოყოფა მოჰყვება. მთავრობამ კომუნიკაციების კომისიის წევრის ვაკანტურ პოზიციაზე წარდგენილი 5 კანდიდატი დაიწუნა. გასტრონომიული ტურიზმის ბიზნეს ასოციაციის პრეზენტაცია ხვალდაგეგმილი, სადაც მსურველ გასტრონომიულ კომპანიებს ახლად შექმნილ ასოციაციაში გაწევრიანების შესაძლებლობა მიეცემათ. თამარ მეფის ხიდის პანდუსის რეაბილიტაცია რამდენიმე დღეში დასრულდება და საავტომობილო მოძრაობაც აღდგება. პროექტის ღირებულება 2 მილიონი ლარია. თამარ მეფის ხიდისარეაბილიტაციო სამუშაოებს კომპანია Construction Service აწარმოებს და აქვე გაითვალისწინეთ, რომ ამ სამუშაოების პროცედურიდან გამომდინარე საგზაო ინფრასტრუქტურა ამ მიმართულებით იქნება დღეს გადაწყობილი. მშრალი და ზაარბრუკენის ხიდებზე კი ასფალტის საფარის და ტროტუარზე ქვაფენილის მოწყობა დასრულებულია. კახაკალაძე ამბობს, რომ 9 მარტის და დედაენის ბაღების მასშტაბური რეაბილიტაციის პროექტი დენდროლოგიური სამუშაოების ჩათვლით უკვე გაზაფხულზე იქნება ფინალურ ეტაპზე. პალადიუმზე ფასმა ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია. ამასობაში 17 დეკემბერს იშვიათი ლითონის 1 უნციის ღირებულება $2,000 გადასცდა. შეერთებული შტატების სენატმა კი სამშაბათს მხარი დაუჭირა სანქციებს ჩრდილოეთის ნაკადის წინააღმდეგ, რაც ამერიკის 2020 წლის სამხედრო ბიუჯეტშიც აისახა. ჯანდაცვის სამინისტროში გუშინ მსოფლიო ბანკის ვაშინგტონის დელეგაციას უმასპინძლა შეხვედრა მედიისათვის დახურული იყო. ის რაც სამინისტროს პრესამსახურმა გაავრცელა, ასეთი შინაარსის არის. ვიზიტის ფარგლებში დელეგაციის წევრები ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის მინისტრს ეკატერინე ტიკარაძეს შეხვდნენ. მხარეებმა ჯანდაცვის რეფორმის მიმართულებით თანამშრომლობის შესაძლო სფეროებზე იმსჯელეს. საუბარი შეეხო მიმდინარე და დაგეგმილ რეფორმებსაც. სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ მინისტრთან შეხვედრა მსოფლიო ბანკის რეგიონულმა დირექტორმა საკმაოდ პროდუქტიულად შეაფასა და ამის დამადასტურებლად კონკრეტული მათ მიერ გახმოვანებული სინქრონებით შემოგთავაზეს. გამოიკვეთა ის ტექნიკური დახმარების საკითხები, რაშიდაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება ბანკის ექსპერტების ჩართულობა, მათ შორის ჯანდაცვის რეფორმის პროცესში მონაწილეობა, ჯანდაცვის დაფინანსების რეფორმის საკითხები, ასევე ხარჯების დადგენის, ჰოსპიტალური და პირველადი ჯანდაცვის რეფორმა. ეს არის ყველა ის სფერო, რასაც ჩვენ მსოფლიო ბანკის ექსპერტებთან ერთად მოკლე ხანში გვექნება უკვე მუშაობის დაწყების საშუალება. შეხვედრა იყო ძალიან პროდუქტიული, რომელსაც ვაშინგტონიდან მოწვეული ჯანდაცვის მაღალკვალიფიციური
ტექნოლოგიური ექსპერტები ესწრებოდნენ. განვიხილეთ ჯანდაცვის სისტემაში არსებული რეფორმები და ვისაუბრეთ ახალ შესაძლებლობებზე, რაც საქართველოს მოსახლეობის კეთილდღეობისთვის არის გამიზნული. საუბარი შეეხო ფასწარმოქმნას, სახელმწიფო დანახარჯების ეფექტურად გადანაწილებას, საჯარო და კერძო სექტორს შორის არსებულ დინამიკას. მოუთმელად ველით სამინისტროსთან და სხვა დაინტერესებულ მხარეებთან ერთად ამ საკითხზე მუშაობას და ჯანდაცვის კუთხით იდეალური შედეგის მიღწევა. ეს კომენტარები სამინისტროს მიერ არის გავრცელებული და ეკატერინე ტიკარაძის შეფასება ამ შეხვედრის არც სამინისტროს კამერასთან გაკეთებული ამ კომენტარების მიხედვით არ მოგვისმენია. არდა ამ სამუშაო შეხვედრას მინისტრის კადრებში როგორც ჩანს ნამდვილად ესწრებოდა. მსოფლიო ბანკის ექსპერტები მუშაობის პროცესში ჩაერთვებიან. მოვისმენთ ეს თამარ გაბუნიესგან, შეხვედრა კი მათივე შეფასებით იყო პროდუქტიული, რასაც ვერ ვიტყვით კიდევ ერთ შეხვედრაზე, რომელიც გუშინ ამავე სამინისტროში შედგა და რომელიც 520 დადგენილებასთან დაკავშირებული პრობლემური საკითხების გადაწყვეტას ემსახურებოდა. დანიშნულება ამ შეხვედრის ნამდვილად 520 დადგენილება და პრობლემების გადაწყვეტა იყო. შედეგის რა გითხრათ? ჯანდაცვის განვითარების საბჭოს პირველი სხდომა ფაქტობრივად უშედეგოდ დასრულდა. შეხვედრაზე მისულმა მინისტრმა პასუხების ნაცვლად კითხვები ჯანდაცვის სექტორს ადგილზე თავად დაახვედრა. მათ შორის რამდენად რაციონალურად იხარჯებოდა კლინიკების მხრიდან ის თანხები, რომელსაც სახელმწიფო იხდიდა. კითხვა-პასუხი ამ თემებზე მედიისათვის ხელმისაწვდომი არ ყოფილა. მედია საბჭოს მონაწილეებს 3 საათი ელოდა და მისი დასრულების შემდეგ სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებმა თქვეს, რომ მიმდინარე რეფორმის ჩართულ მხარეებთან განხილვა დაგვიანებულია, მაგრამ მაინც კარგი პროცესია. ნაწილს კი სამომავლოდ სამინისტროს მხრიდან გარკვეული დათმობების იმედი აქვს, თუმცა თავად ჯანდაცვის მინისტრმა კაფიოდ თქვა, რომ რაიმე დათმობაზე სამინისტრო სავარაუდოდ აღარ წავა და უწყება სამედიცინო დაწესებულებების ხარჯებთან დაკავშირებით კითხვები კვლავ რჩება. ჩვენი მხრიდან შეთავაზებები არ ყოფილა, ვინაიდან დღემდე წარმოდგენილი დოკუმენტებით კვლავ რჩება სამინისტროს მხრიდან ძალიან ბევრი კითხვა კლინიკების მიმართებაში. ჩვენ გვაქვს კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად რაციონალურად იხარჯებოდა კლინიკების მხრიდან ის თანხები, რომელსაც სახელმწიფო იხდიდა და ასევე რამდენად რაციონალური და სწორი იყო ის განფასებები, რომლითაც კლინიკები დღემდე სახელმწიფოდან იღებენ დაფინანსებებს. ჩვენ ეს მოძიებული გვაქვს და სწორედ ეს გახდა საფუძველი იმისი, რომ ეს ცვლილებები დაიწყო. ამ ეტაპზე ჩვენ არ გვაქვს ამის საფუძველი, რომ განვიხილოთ შემდგომი დათმობები. და ნებისმიერი დათმობა სამინისტროს მხრიდან იქნება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც ეს იქნება პაციენტისთვის საჭირო გასაწევი სერვისის გათვალისწინება. რაც შეეხება იმას, რაც სამედიცინო დაწესებულებებისათვის ჯანდაცვის უწყებამ უკვე დათმო, როგორც ისიც 520 დადგენილებაში ცვლილებების შევა და მაგალითად დეფიბრილატორის გამოყენება კლინიკებში ფაქტიური დანახარჯების მიხედვით ანაზღაურდება. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობის შემთხვევაში კი განფასება თავიდან უნდა მოხდეს. ჩვენ გამოვყავით ორი კრიტიკული მომენტი, რომელიც ეხება დეფიბრილატორებს და ეხება გადაუდებელ დახმარებას, რეანიმაციას. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ შევთავაზეთ, რომ კომისიური წესით მოხდება ფაქტობრივი ხარჯების დათვლა და შესაბამისად პაციენტების ანაზღაურება, რაც იქნება გამონაკლისის სახით და კომისიური წესით არიმართება და კრიტიკული მედიცინის კუთხით კიდევ მოხდება პროფესიული საზოგადოების მხრიდან ჩვენთვის შემოთავაზება იმ დამატებითი კოდის განფასებისთვის, რომელსაც ისინი დღესდღეობით კრიტიკულად თვლიან. პროცესი საკმაოდ ცოცხლად მიმდინარეობს, ცხარე კამათი არის. თვითონ ეს დეფიბრილატორებთან დაკავშირებით უკვე დაუშვეს გარკვეული გამონაკლისი, თვითონ იმისი 520 დადგენილებას შეჩერებაზე არის საუბარი, მაგრამ ჯანდაცვის სამინისტრო წინააღმდეგი ამის. ეკატერინე ტიკარაძის ავტორობით დასტარტული რეფორმის ეს ნაწილი იშვიათი გამონაკლისებით, მაგრამ აღმოჩნდა, რომ რიგ შემთხვევაში მოწონებულიც არის. მაგალითად, ინგოროყვას კლინიკის ხელმძღვანელისათვის 520 დადგენილება მისაღებია და ამასთან დაკავშირებით მან გუშინ მედიასთანაც ისაუბრა. რომ ეს ფორმატი, რა ფორმატშიც დღეს მოხდა შეხვედრა არის საკმაოდ კონსტრუქციული და იქნება საბოლოო ჯამში ძალიან პროდუქტიული. დაიგეგმა კონკრეტული ნაბიჯები, ხვალ იქნება კიდევ დამატებით ორი შეხვედრა უკვე სპეციალიზირებული საბჭოებით, რომელიც იმუშავებენ ცალკე კარდიოლოგიური მიმართულებით და ცალკე ასე ვთქვათ რეანიმაციული და კრიტიკული მიმართულებით. კონკრეტულ საკითხებზე არ ყოფილა შეთანხმება, როგორც დაკვირდნენ, ხვალ 6 საათზე იქნება სამუშაო ჯგუფების შეხვედრა და ალბათ იქ გაირკვევა კონკრეტული საკითხები. ძალიან ნელა მინდა ერთ-ერთი გავიდა უკვე გამოცხადებული. ალბათ ჯობდა რომ მანამდე ყოფილიყო ეს ყველაფერი შეთანხმებული. გადავხედოთ ჩვენი კაცობრიობის ისტორიას, პირველი სახლი კარგად ვისაუშენებია.
ამიტომ არის სწორედ შექმნილი ეს ყველაფერი, თუ ხარვეზია უნდა გამოსწორდეს, თუ ხარვეზი არ არის წინადადება ჩვენ დავდებთ კარგ წინადადებას სამინისტრო მიიღებს, სამინისტრო დადებს კარგ წინადადებას, ჩვენ მივიღებთ. ეს არის მაპატიეთ, ეს არის ერთიანი, წარმოიდგინეთ. ეკიპს სხვა პატრონი არ აყავს სამინისტროს მეტი და სამინისტროს სხვა თანამშრომელი არ აყავს ავადმყოფთან ეკიპის მეტი. ამიტომ ეს უნდა იყოს ორმხრივ შერწყმული. საბჭოს შეხვედრამ სამინისტროში დღეისთვის არის დაგეგმილი მსჯელობა გრძელდება, თუმცა მთელ ამ პროცესში ლევან კობერიძე საზოგადო პროგნოზზე მეტად დროის გაწევის რისკებს და მსვლელობებს ხედავს. დამოუკიდებელი დეპუტატი მიიჩნევს, რომ პარლამენტში უნდა გადაინაცვლოს ამ პროცესმა. მისი შეფასება მოისმინოთ ამ თემასთან დაკავშირებით, სხვათა შორის ის 520 დადგენილებასთან დაკავშირებით, როცა გახმაურდა ეს პრეტენზიები, რაც სამედიცინო სფეროს ჰქონდა და როცა ამ დადგენილების შინაარსი გაიგო საზოგადოებამ, პირველივე დღიდან აქტიურად არის ჩართული ამ პროცესთან ერთად განხილვებში. მინახავს უამრავი საბჭო 90-იან წლებიდან მოყოლებული და საბჭოები არ არის ის ადგილი, სადაც შეიძლება ოპერატიულად სწრაფად რაიმე გადაწყვეტილების მიღება. მე პირადად მეჩვენება, რომ ეს კონკრეტული საბჭო, რომელსაც დაერქვა ზოგადად ჯანდაცვის სისტემის რეფორმების საბჭო, არის დროის მოგების, ასე ვთქვათ, მექანიზმი სამინისტროსათვის, რომ კონკრეტულად 520 დადგენილებაზე კი არ მოხდეს მსჯელობა, რომ შეყოვდეს სანამ გამოსწორდება და სანამ მსჯელობა გაიმართება, არამედ გადავიდეს სხვა უფრო პიარული ასე მგონია, რა ქვია, ნაბიჯი, რომ გადავიდეს მსჯელობა რეალური თემიდან რაღაც უფრო თლიან, ასე თქვა, თემებზე რეფორმის. ერთი ცალსახა ეკატერინე ტიკარაძესთან მედიას მეტი კომუნიკაცია ნამდვილად გჭირდებოდა სურვილი მისი არაერთხელ გამოგვიხატავს. მისი პოზიცია და არგუმენტები იქნებ გასაზიარებელიც იყოს, თუმცა ეს ჯერ სავარაუდოდ და არსებული პრაქტიკის გათვალისწინებით მხოლოდ სურვილად რჩება. ჟურნალისტებს კი არა, დეპუტატებსაც ჰქონდათ მცდელობა მინისტრისათვის კითხვები დაესვათ, მაგრამ ჯერჯერობით მიზანი არც მათი მხრიდან არის მიღწეული. შანსი მეტი განმარტების მიღების ჯანდაცვის მინისტრისგან დეპუტატებს 20 დეკემბერს ექნებათ, როცა მას წინასწარი პროგნოზით, ოღონდ ეს ჯერ სავარაუდო ინფორმაცია მინისტრის საათის ფარგლებში მოусმენენ. მე მაქვს ერთი დათქმა, მხოლოდ შენს მონოლოგთან დაკავშირებით და იდეაში სამინისტროს ქალბატონი მინისტრის პოზიციასთან დაკავშირებით და ამ შინაარსს და დამოკიდებულებას რეფორმის მიმართ მინდა ყველაზე მთავარი გზავნილით გამოვეხმაურო, რომელსაც ვინძლო ვერ მიხვდება ვერც ერთი დიდებით საქართველოს მთავრობა და ჯგუფი, რომელიც რეფორმის გატარებას ჩამოვლობდა 7 წლის წინ ჯანდაცვის სფეროში და ბიუჯეტში ქრონიკულად დეფიციტს, ანუ უფულობას დღეს რეფორმის მეორე ტალღით თუ ცუნამით ხსნის და ამას 520 დადგენილებას არქმევს, რომელიც ცალსახად მნიშვნელოვანია და გასაგებიც არის, რატო გაახსენდათ მაინდა-მაინც 2019 წელს თუ და რატომ არასწორად იხარჯებოდა სახელმწიფოს კუთვნილი თანხები. მოკლედ, რეფორმა იქით იყოს და გუშინ ძალიან მაგარი ამბავი მოხდა, ასევე, რომელიც ყველაზე კარგად პასუხობს საქართველოს მთავრობის და იდეაში ყველაზე მეტად მაინც ჯანდაცვის სამინისტროს და მინისტრის დამოკიდებულებას, რომ ჯანდაცვა არ არის ბიზნესი. მაშასე, აზიის განვითარების ბანკი, ADB, 19.5 მილიონი ლარის ინვესტირებას ახორციელებს საქციო საზოგადოება EVEX ჰოსპიტალები ეს კომპანიაში ადგილობრივ ვალუტაში დენომინირებული ობლიგაციების გამოშვებაში გამოშვების შედეგად მოზიდული თანხები და კომპანიის შიდა რესურსის მეშვეობით მოხდება EVEX ჰოსპიტალების ბალის ნაწილის რეფინანსირება და კომპანიის საოპერაციო ეფექტურობის მომსახურების ხარისხისა და მმართველობის ხელშეწყობა. ეს არის ნათქვამი ADB-ის მიერ გავრცელებულ პრეს-რელიზში. ობლიგაციების საერთო მოცულობა 50 მილიონ ლარს შეადგენს. EVEX ჰოსპიტალები კი წამყვანი ლონდონის საფონდო ბირჟაზე გასული Georgia Healthcare Group-ის PLC-ის გლობალობაშია. ისინი თავად აცხადებენ, რომ აღნიშნული ინვესტიცია ხელშეუწყობს საქართველოს უნივერსალური ჯანდაცვის პროგრამას და ქვეყნის მოქალაქეებისთვის მომსახურების დონის ამაღლებას. შეინ როზენტალი, ADB-ის წარმომადგენელი, საქართველოში აცხადებს ამასთან დაკავშირებით. და ამაზე დიდი დასტური, რომ სექტორის მიმართ არსებობს ინტერესი და ეს ინტერესი არის საქართველოს ფარგლებს გარეთაც. სადაც ერთ-ერთი უმსხვილესი IFI, მსოფლიოს საფინანსო ინსტიტუტი, ქართულ კომპანიაში ახორციელებს ინვესტირებას. მე მგონი არც არსებობს ამაზე მეტი დასტური და ვერც იქნება.
ასე რომ ვიდრე მოვიფიქრებთ, რას ვაკეთებთ, ჩვენი სიტყვას გავზომოთ, მე ვიფიქროთ მისი, ანუ სიტყვის გავრცელების ტრაექტორიაზეც, პლატფორმაზეც და ამ სიტყვის გამგონებზეც. ემანდ რამე ყველაფერი რაიმეში ხომ არ გვერევა, თორემ ამ სფეროს და ამ სექტორს და ინდუსტრიას მერწმუნეთ არც საქართველოს ფარგლებს გარეთ და რა თქმა უნდა არც მის საქართველოსშივე ინვესტორების ინტერესი ნამდვილად არაკლია და ეს ინვესტიციები მე დიდი იმედი მაქვს რომ ჯანდაცვაში გაგრძელდება უკეთესი და მეტად ხელმისაწვდომი უფრო კონკურენტული გარემოს შესაქმნელად ამ სექტორში რაც მას ნამდვილად ჭირდება. გუშინ ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ, Forbes-მა გალამიღება გადადო. საქართველოს საქმიან საზოგადოებას ძალიან კარგად მოეხსენება. ნაწილმა მოსაწვევებიც მიიღეთ 2019 წლის გალამიღებასთან დაკავშირებით, რომელიც 23-ში საღამოს უნდა გამართულიყო. Forbes-ის ფორმატი არ არის მხოლოდ ტრადიციული მიღება, ჩვენ იქ წლის გამორჩეულ ბიზნესმენს და ასევე სხვა ნომინაციებში გამარჯვებულებს ვასახელებთ. ჩემთვის პირადად ასევე მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო წელს ცერემონიალისას დაგეგმილი ჩვენი სპეცპროექტის 30 under 30 სიის დასახელებად, სადაც Forbes-ის ნომინირებას უკეთებს და ადგენს 30 წლამდელი ლიდერების სიას სხვადასხვა სფეროს და საქმიანი ინდუსტრიების მიხედვით. მაგრამ შექმნილმა ვითარებამ ქვეყანაში, რომელიც ვითარება არის საკმაოდ რთული, Forbes-მა მიიღო გადაწყვეტილება ამ ღონისძიების გადადებასთან დაკავშირებით, ისედაც რთული ვითარება და განწყობა ბიზნეს საზოგადოებაში, გუშინ წინდელმა ფაქტმა მოზარდის დაღუპვასთან დაკავშირებით, უბრალოდ გაამყარა გადაწყვეტილება, ჩვენ თანაუგზნობთ ლუკა სირაძის ოჯახს, მეგობრებს და ნათესავებს, იმედს ვიტოვებთ, რომ ეს ტრაგიკული ფაქტი ნამდვილად იქნება ბოლო სისტემის ბნელი მხარეების სააშკარაოზე გამოსატანად და მე იმედი მაქვს, რომ ხელისუფლებას ეყოფა უნარები, რომ ამას ყველაფერს ფუნდამენტური სისტემური რეფორმები მოხდეს. მხოლოდ სამართლებრივ გარემოში შეიძლება კერძო სექტორი დოვლათის შექმნას და რას თავარია გააგრძელოს პასუხისმგებლიანი საქმიანობა. და მხოლოდ ესეთ გარემო მე იმედი მაქვს რომ Forbes Georgia-ს უკაცრავად ბიზნეს დაჯილდოება, რომელსაც აქვე გეტყვით რომ გაიმართება მომავალი, ანუ 2020 წლის აგერ დამზადებულია უკვე. ეს არა, ეს შარშანდელი კადრია, შარშანწინდელი უკაცრავად. 2020 წლის დასაწყისშივე გაიმართება დაახლოებით ალბათ თვენახევარში. ერთ თვეში ეს ჩვენი მორიგი ბიზნეს დაჯილდოება და ამ პერიოდშივე შედგება Forbes 30 under 30-ის ლიდერთა სიის დასახელებას, დამატებით ინფორმაციას ღონისძიებასთან დაკავშირებით Forbes-ის საგამომცემლო სახლი და ჩვენი პარტნიორი საინფორმაციო საშუალებებითაც გაგაცნობთ და იმედია მაგ დროისთვის უკვე ყველას გვექნება ხალისი ამ სრულიად განსხვავებული დღე სასწაულის ჩატარებისა. Forbes Georgia 30 წლამდე ლიდერებს არჩევს. თუ ხარ გამომგონებელი ან ახალ ტექნოლოგიებს ქმნი, მოცეკვავე, მსახიობი, მუსიკოსი, შესაძლოა მეცნიერიც, ანტრეპრენიორიც და თუ ბაზარზე თამაშის წესებს შენამკვიდრებ, მაშინ 30 under 30 შენთვისაა. თუ თვლი რომ შენი წარმატება საქართველოს ბაზარზე ადვილად იზომება, შეავსე განაცხადი. მოხდი 30 წლამდე ლიდერებში და გაიმარჯვე. ხო, Forbes-თან კავშირში არ არის, პირდაპირ კავშირში არის, მაგრამ მედიის გამოწვევები ვის და სად როგორი აქვს ამ თემის გაგრძელება მინდა. კონსერვატული პარტიის ლიდერმა და პრემიერ-მინისტრმა ბორის ჯონსონმა გადაწყვიტა ბრიტანეთის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ტელერადიო კომპანია BBC-ს დაფინანსების თემას გადახედოს. იქაც მიხვდნენ როგორც ჩანს. როგორც ცნობილი არის, BBC სწორედ სალიცენზიო გადასახადებიდან შემოსული თანხით ფინანსდება სამაუწყებლო ტელეკომპანიას 2000-მდე ჟურნალისტი ყავს მთელი მსოფლიოს მასშტაბით და გაერთიანებული სამეფოს მოსახლეობა ამ აუწყებლობაზე ცდომის წელიწადში $206 იხდის 154 ფუნტს სტერლინგს დაახლოებით. გასულ წელს BBC-მ $5 მილიარდი მიიღო სალიცენზიო გადასახადებიდან, რაც ტელეკომპანიის ბიუჯეტის 75% გახლავთ. დიდი ბრიტანეთის ფინანსთა მინისტრის მოადგილემ დაადასტურა, რომ ბორის ჯონსონმა გასცა ბრძანება ლიცენზიის საფასურის გადახედვაზე. მედია ორგანიზაციის მიმართ უკმაყოფილება გაჩნდა ბრექსიტისა და არჩევნების პროცესის გაშუქების გამო. აი, იქაც როგორც ჩანს უკვე პოლიტიკა მიმძლავრა, უნდა დავფიქრდეთ, რამდენად მისაღებია ასეთი მიდგომა, როდესაც საქმე ერთი მედია ორგანიზაციის დაფინანსებას ეხება, იმის გათვალისწინებით, რომ სხვა მედია ორგანიზაციები საკუთარ ხარჯებს თავად ფარავენ, ამბობს ბორის ჯონსონი არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე. თუ ჯონსონის ინიციატივა ამოქმედება, მაშინ BBC წელიწადში საშუალოდ 200 მილიონ გირვანქა სტერლინგს დაკარგავს. გონი ბრიტანეთშიც
გამოწვევებთან დაკავშირებით და ადამიანურ მისწრაფებებთან დაკავშირებით იგივე ბრძოლებია, რაც სხვა დანარჩენ მსოფლიოში და მათ შორის საქართველოში. მაგრამ ჩვენ თბილისში უნდა დავბრუნდეთ, კონკრეტულად დედაქალაქთან დაკავშირებით გვაქვს რამდენიმე სიახლე. 7 იანვრის ჩათვლით თბილისის მასშტაბით საახალწლო ბაზრობები ამოქმედა. მოსახლეობას სასურველი პროდუქციის შეძენა სპეციალურად გამოყოფილ ადგილებში შეეძლება და ამასთან დაკავშირებით ინფორმაცია გუშინდელად თბილისის მერმა თავად გაავრცელა. 7 იანვრის ჩათვლით გამგეობებს გამოყოფილი აქვთ კონკრეტული ადგილები, სადაც ადამიანებს ექნება შესაძლებლობა თავიანთი პროდუქტები გაყიდონ. ძალიან ბევრია რეგიონიდან ჩამოსული ოჯახები, ადამიანები, ვისაც ჩამოაქვთ მათ მიერ მოყვანილი პროდუქტები და მათ ექნება შესაძლებლობა ამ კონკრეტულ ლოკაციებზე შემთხვევნა იქნება მთავრობის ცნობის მიერ იქნებ მიაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას, იცოდეს საზოგადოებამ ეს კონკრეტული ადგილები, რომ ცივილურად, ნორმალურად, სადაც იქნება სისუფთავე, ექნება შესაძლებლობა მივიდნენ და შეიძინონ ის პროდუქტები, რაც მათ სურს. ახალი წელს კარგია, ნამდვილად მნიშვნელოვანია საახალწლო განწყობის შექმნაც, მაგრამ ჩვენ საქმიანთ უდგებით თემასაც და ეხლა ის დრო არის, რომ უკვე დავითვალოთ რა გვიჯდება საახალწლო ღონისძიებები თბილისში. დედაქალაქის მერისგან ინფორმაცია ახალი წლის აღნიშვნასთან დაკავშირებით პუბლიკამ გამოითხოვა, ჯამში საახალწლო ღონისძიებები, მორთულობა და სხვადასხვა ტიპის შეზღუდვა დედაქალაქს ამ გამოთხოვილი ინფორმაციის საფუძველზე 6,174,599 ლარი უჯდება. გარდა ამისა, ჯერ უცნობია, რა დაუჯდება საზოგადოებასთან კომუნიკაციის სააგენტოს ახალ წელთან დაკავშირებული 2 საინფორმაციო ვიდეოს დამზადება და სატელევიზიო ეთერში მათი განთავსება. ასევე მერის მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად ამ ეტაპზე ფოიერვერკებისათვის გამოყოფილია 29230 ლარი. დანარჩენს უკვე ნილონგურაშვილის სიუჟეტიდან შევიტყობთ, როგორ ნაწილდება წინა საახალწლო ხარჯები დედაქალაქში. საახალწლო ღონისძიებები, მორთულობა და სხვადასხვა ტიპის შესყიდვა დედაქალაქს 6,174,599 ლარი უჯდება. ფოიერვერკებისათვის გამოყოფილი თანხა 29230 ლარს შეადგენს. 2020 წლის შობა ახალი წლის დღესასწაულის აღსანიშნავად დაგეგმილი ღონისძიებებისათვის გამოყოფილია 1,996,000 ლარი. აქედან 465,000 ლარი დაიხარჯება კონცერტის ორგანიზებასა და ჰონორარებში. 196,000 ლარი კონცერტის დეკორაციასა და რეკვიზიტებში. 209,000 ლარი ცენტრალური ნაძვის ხისანთებისათვის. 509,000 ლარი მუსიკალური საკონცერტო პროგრამისათვის. 617,000 ლარი საახალწლო ქალაქის სხვადასხვა აქტივობებისათვის. დაგეგმილი ღონისძიებებისათვის შეძენილი პროდუქციისა და მომსახურების საერთო ღირებულებამ 598,385 ლარი შეადგინა. 51,100 ლარი საციგურაო მოედნით მომსახურების შესყიდვისათვის დაიხარჯება. 120,000 ლარი წრიული ფორმის სასცენო გადახურვისათვის. 128,000 ლარი გარეგამოყენების ეკრანით ღონისძიებების უზრუნველსაყოფად. 158,645 ლარი ორი მუსიკალური სცენით მომსახურებისათვის. 46,750 ლარი მერიის საკუთრებაში არსებული სხვადასხვა კონსტრუქციის აღდგენა, რესტავრაციისა და მონტაჟი-დემონტაჟისათვის. 43,300 ლარი ცენტრალური ნაძვის ხისანთების ცერემონიის დეკორაციებით მომსახურებისათვის. 15,900 ლარი ლითონის კონსტრუქციის შესყიდვისათვის. 18,770 ლარი ხის ღობეების შესყიდვისათვის. 5,920 ლარი საცეცხლე კასრებისათვის. საახალწლო ღონისძიებების ორგანიზებისათვის ბიუჯეტით გათვალისწინებული თანხა შეადგენს 3,415,974 ლარს. აღნიშნულ თანხაში შედის მთავარი საახალწლო ნაძვის ხის ღირებულებაც, რომელიც 304,848 ევროს შეადგენს. საახალწლო განწყობის შესაქმნელად თბილისის მოსახლეობისათვის მისალოცი ვიდეოს დამზადებაც იგეგმება. აღნიშნული კლიპის მომზადება 125,000 ლარი გვიჯდება. ბიზნეს სიახლეებს ვიწყებთ. ეკონომიკის მინისტრის განცხადებით, მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება მთავრობის პრიორიტეტია, რადგან ეს იქნება კერძო სექტორის ზრდის და სამუშაო ადგილების შექმნის საწინდარი. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ამბობს, რომ კაპიტალის ბაზრის სამომავლო წარმატებაში დიდ როლს გამჭვირვალობის ხარისხი ითამაშებს. მთავრობის გადაწყვეტილებით კომუნიკაციების კომისიის წევრის თანამდებობის დასაკავებლად კონკურსის მონაწილე არც ერთი კანდიდატი არ განიხილება და პრეზიდენტს ისინი არ წარედგინება.
ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა ამბობს, რომ 2019 წლის ეკონომიკური ზრდის ტემპით კმაყოფილია. მთლიანობაში ჩვენ ვართ კმაყოფილები ამ წლის ეკონომიკური ზრდის ტემპით იმ თვალსაზრისით, რომ მიუხედავად შიდა თუ გარე გამოწვევისა, ეკონომიკური ზრდის ტემპი მაღალი რჩება. ის ასევე აღნიშნავს, რომ 10 თვეში ეკონომიკა 5.1%-ით გაიზარდა, რაც მაღალია ვიდრე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მოლოდინით იყო პროგნოზი გაკეთებული. ამბობს, რომ წლის ბოლომდე მაღალი ეკონომიკური ზრდის ტემპი შენარჩუნდება, მაღალ ზრდასთან ერთად კი მინისტრის განცხადებით მიზანი არის ზრდა იყოს ადამიანებზე ორიენტირებული და ხელს უწყობდეს სიღარიბის დაძლევას. მომავალი წელი არ იქნება მარტივი, ამბობს საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ვეფხვაძე. მისი შეფასებით იმისთვის, რომ 2020 წელს ბიზნეს სექტორს აქტივობა არ შენელდეს, აუცილებელია მთავრობამ წინა საარჩევნო შექმნას დამატებითი წამახალისებელი ღონისძიებები, რადგან წინა საარჩევნო პერიოდში ბიზნეს აქტივობა ნელდება, რაც ეკონომიკაზე უარყოფითად მოქმედებს. არა იმიტომ, რომ ბიზნეს აქვს განცდა, რომ ერთი პარტია წავა და მეორე მოვა, არამედ ზოგადად სტაბილურობის განცდა, როდესაც არ არის, თუნდაც იგივე მთავრობის პირობებშიც კი იგივე მინისტრები დარჩებიან თუ არა, ამის განცდაც არ არსებობს, შესაბამისად ნელდება ხოლმე აქტივობა. ეს ბუნებრივია, არ არის კარგი ეკონომიკისათვის. ამიტომ მთავარი, რაზეც მოუწევს მთავრობას ფიქრი არის ის, რომ ის მოლოდინის რეჟიმი, რაც ჩნდება წინა საარჩევნოდ, ამის საპირწონედ შექმნას დამატებითი წამახალისებელი ღონისძიებები. სულ მცირე არ შემოიღოს ახალი რეგულაციები და გაჩნდეს ბიზნესისათვის სხვა საკომპენსაციო ისეთი ტიპის საინტერესო მიმართულებები, რომ ბიზნესის აქტივობა არ შენელდეს, ამბობს ლევან ვეფხვაძე. რეგულაციები, რომელსაც მარეგულირებელი იღებს, უნდა იყოს სიტუაციასთან მორგებული და ეს უნდა ხდებოდეს ბიზნესთან შეთანხმებით. ასეთია ბიზნეს ლიდერთა ფედერაცია Women for Tomorrow's ბორდის წევრის და კომპანია დიოს დამფუძნებლის ირმა დაუშვილის შეფასება საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებით. BMG-ის კითხვაზე მიღებულმა რეგულაციებმა როგორ იმოქმედა ბიზნესზე, ის პასუხობს, რომ მათი ბიზნესისათვის ეს იყო შემაფერხებელი და რეგულაციები ყოველთვის დასაფიქრებელია. ყველა რეგულაცია უნდა იყოს სიტუაციასთან მორგებული და კარგად შემუშავებული. ზოგჯერ რეგულაციები ძალიან ხელს უშლის. ჩვენ ვიცით, რომ დაწესდა საბანკო რეგულაციები და ამანაც ერთი მხრივ ბიზნეს ხელი შეუშალა. ამიტომ რეგულაციები ყოველთვის არის დასაფიქრებელი. სასურველია, როდესაც იწყება რეგულაციებზე ფიქრი, ბიზნესთანაც იყოს ეს რეგულაციები განხილული, რომ მოხდეს შეთანხმებულად რეგულაციები, სასარგებლო გავხადოთ ეს რეგულაციები. საქართველოს მთავრობამ კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრის ვაკანტურ თანამდებობაზე დასაკავებლად წარდგენილი 5-ვე კანდიდატურა დაიწუნა. მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახური განმარტავს, რომ კონკურსი 1 თვის წინ იყო გამოცხადებული და 5-მა პირმა წარადგინა კანდიდატურა, თუმცა საკონკურსო კომისიამ გადაწყვეტა, რომ პრეზიდენტს არც ერთი მათგანი არ უნდა წარედგინოს. შესაბამისი განცხადებები მთავრობის ადმინისტრაციაში საკონკურსო ვადების დაცვით ნათია კუპრაშვილმა, ბეგლარ ლოგუამ, ნინო ქუბინიძემ, ზაქარია ქუსნაშვილმა და ხათუნა მაისაშვილმა წარადგინეს. აღნიშნული განცხადებაში და მთავრობის გადაწყვეტილებით იქვე მითითებულია, რომ კონკურსის მონაწილე არც ერთი კანდიდატი კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრის ვაკანტური თანამდებობის დასაკავებლად არ განიხილება, შესაბამისად პრეზიდენტისათვის მათი გვარების გადაგზავნა არ მოხდება. ყოფილი პრემიერი მამუკა ბახტაძის მიერ დაანონსებული სამხედრო ქალაქის პროექტი ირაკლი ღარიბაშვილის მხრიდან თავიდან არის დაანონსებული. სამინისტროში ერწმუნებიან, რომ პროექტებს შორის ძალიან ბევრი არსებითი განსხვავებაა, მათ შორის რიცხვებში. რაც შეეხება ამ კონკრეტულ ხსენებულ არსებით განსხვავებას, თავდაცვის სამინისტროს მიერ გავრცელებულ ოფიციალურ პრეს-რელიზში ეწერა, რომ ახალი პროექტის მიხედვით სამხედრო მოსამსახურეებს ფინანსური ვალდებულებები მაქსიმალურად შეუმსუბუქდებათ. კერძოდ, თუ მათ უწევდათ ბინის ღირებულების 60%-ის დაფარვა, ახალი პირობებით, ანუ უკვე ღარიბაშვილის მინისტრობის პირობებით 50%-იანი თანამონაწილეობის პრინციპი იმოქმედებს. გარდა ამისა, მამუკა ბახტაძის პრემიერობის დროინდელი პროექტით სამხედრო ქალაქის ასაშენებლად ტენდერის გზით კერძო კომპანია უნდა შერჩეულიყო, ხოლო ღარიბაშვილის პროექტით კერძო კომპანიის ნაცვლად მშენებლობას თავად თავდაცვის სამინისტროს სამშენებლო კომპანია განახორციელებს. რაც როგორც სამინისტროში განმარტავენ, მნიშვნელოვნად შეამცირებს თვითღირებულებას. BMG-ის სამინისტროში უთხრეს, რომ სამხედრო ქალაქის პროექტზე მუშაობა იანვრიდან, ხოლო მშენებლობა დაახლოებით ადრეული გაზაფხულიდან დაიწყება. 2019
2019 წლის 9 თვეში თბილისის 10-მა გამგეობამ ჯამში მოსახლეობის ქირით უზრუნველყოფისათვის 4,794,798 ლარი დახარჯა. ეს ინფორმაცია თბილისის მერიიდან ინტერპრეს ნიუსმა გამოითხოვა. დედაქალაქის მთავრობის ინფორმაციით გამგეობებმა 2019 წლის იანვრიდან ნოემბრამდე ქირით ჯამში 1782 ოჯახი უზრუნველყვეს, საიდანაც ამ პერიოდში საკუთარ საცხოვრისს 57 ოჯახი დაუბრუნდა, ან ისინი კომპენსაციით დაკმაყოფილდნენ. თბილისის მერიამ საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ კანონპროექტი წარადგინა. ამ კანონპროექტის პირველი მოსმენით განხილვა იწყება. თბილისის ვიცემერის ირაკლი ხმელაძის განცხადებით, მერის მიერ შემუშავებული ცვლილებები მიზნად ისახავს საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსში არსებული ხარვეზების აღმოფხვრას და მისი მიღების შედეგად შესაძლებელი გახდება სივრცითი მოწყობისა და ქალაქმშენებლობითი სისტემის რეგულირებების სრულყოფა და კონკრეტული სამართლებრივი ხარვეზების გამოსწორება. ასევე კანონში ორმაგი ინტერპრეტაციების თავიდან აცილება იქნება უზრუნველყოფილი. თბილისის გენერალურ გეგმასთან დაკავშირებით ვითხოვთ ჩანაწერს კოდექსში, რომ თბილისის გენერალური გეგმა მოქმედებს იმ ვადით, რა ვადითაც არის დამტკიცებული, მაგრამ არა უმეტეს 10 წლით. ეს არის გარკვეული შეზღუდვა, რომ მუნიციპალიტეტმა მერე ვადა ვერ გაუგრძელოს. ამასთან დაკავშირებით ჩემთვის ცნობილი გახდა ასევე კომიტეტის შენიშვნა, რომ თქვათ 10 ან 9 წლის შემდეგ არ აღმოჩნდეთ ისევ მდგომარეობაში, რომ თქვათ 1 წლით ადრე მერია მოვიდა და თქვას, რომ 1 წელიწადში გეგმას ვერ დავამტკიცებთ, ამიტომ მოგვეცით კიდევ ერთი გამონაკლისი და კანონში გაჩნდეს დავალება მუნიციპალიტეტზე, რომ 5 წელიწადში ან 6 წელიწადში დაიწყოს მერიამ უკვე მომზადება ახალი გეგმის დამტკიცებასთან დაკავშირებით. ჩვენ ამ მოსაზრებას ვეთანხმებით, ვიზიარებთ, მზად ვართ, რომ ესეთი ჩანაწერი გაკეთდეს და მეც გიდასტურებთ, რომ შეგვიძლია ეს ჩანაწერი გავაკეთოთ და საბოლოო ჯამში გენერალურ გეგმასთან მიმართებით, რომელიც დამტკიცებულია 2019 წლის გაზაფხულზე, ჩამოყალიბდეს ესეთი პოზიცია, რომ ის მოქმედებს იმ ვადით, რა ვადითაც ეს არის მიღებული, ხოლო რამდენიმე წელიწადში მერია დაიწყებს მის ახალ რედაქციაზე მუშაობას, იმისთვის რომ გარანტირებულად იყოს უზრუნველყოფილი 10 წლის თავზე მუნიციპალიტეტში ისეთი ახალი გეგმის შემუშავება და დამტკიცება, რომელიც შესაბამისობაში იქნება სივრცითი მოწყობის კოდექსთან. საქართველოს პარლამენტი ახალი სამშენებლო კოდექსის 10 წლით გადავადებას გეგმავს. ეს უკვე საქართველოს არქიტექტორთა კავშირის თავმჯდომარის დავით აბულაძის შეფასება და კომენტარია. ის ამბობს, რომ თბილისის მერის ინიციატივით საქართველოს პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა საქართველოს სივრცის დაგეგმარების არქიტექტურული და სამშენებლო საქმიანობის კოდექსის შესატან ცვლილებებს მხარდაჭერა გამოუცხადა და განმარტავს, რომ ამ მოთხოვნას ცვლილებების ავტორები კოდექსის თბილისის მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმასთან შეუსაბამობებით ხსნიან. საუბარია კოდექსის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილის 10 წლით გადავადებაზე და ამ ნაწილში თბილისისათვის საკუთარი ადგილობრივი წესების შემუშავების უფლების შენარჩუნებაზე. მისივე თქმით, მერიას ეს მოთხოვნა ჯერ კიდევ მაისში ჰქონდა, თუმცა მაშინ აღნიშნული არ დაკმაყოფილდა და დედაქალაქის მთავრობას მხოლოდ 6 თვიანი ვადა მიეცა თავისი სერვისების ახალ კანონთან შესაბამისობაში მოსაყვანად. სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების შესახებ კანონში შესული ცვლილებები საქართველოს პარლამენტმა მესამე მოსმენი დაამტკიცა. ცვლილებებით მოწესრიგდა სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების საქმიანობასთან დაკავშირებული ორგანიზაციულ-სამართლებრივი საკითხები. ახალი რედაქციის თანახმად სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივის სტატუსის მოსაპოვებლად კოოპერატივის სამართლებრივი ფორმით დაფუძნებული კერძო სამართლის იურიდიული პირი განცხადებით მიმართავს სოფლის და სოფლისმეურნეობის განვითარების სააგენტოს. ნაცვლად სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოსი. ასევე შეიცვალა კოოპერატივის სტატუსის მოსაპოვებლად წარსადგენი დოკუმენტაციის ჩამონათვალი და სავალდებულო გახდა პაის შეტანის დამადასტურებელი დოკუმენტის და მეპაიესა და სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივს შორის გაფორმებული ურთიერთთანამშრომლობისა და უფლებების შესახებ ხელშეკრულების წარდგენა. ვინაიდან სასოფლო-სამეურნეო სტატუსის მოპოვების დროისათვის მიზანშეწონილია კოოპერატივის სრულად იყოს ჩამოყალიბებული და მკვეთრად იყოს განსაზღვრული ურთიერთობები კოოპერატივსა და მეპაიეებს შორის.
საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის პირველი მოადგილის ინა აბულაძის განცხადებით სამინისტრო 3-4 წლიან პერსპექტივაში უმაღლესი განათლების დაფინანსების ახალ მოდელზე შეიძლება გადავიდეს. მისი თქმით, ახალი მოდელი შესაძლებელია გულისხმობდეს გრანტების გაცემისას დიფერენცირებულ მიდგომას, სადაც სხვადასხვა დარგის, სხვადასხვა საფასური ეღირება. როგორც მან პარლამენტში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე საუბრისას აღნიშნა, სამინისტრო უმაღლესი განათლების შესახებ კანონში ცვლილებებს ითხოვს. კერძოდ მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ იმის გათვალისწინებით, რომ 2019 წლის ბოლოს მთავრობის დადგენილება სწავლის საფასურის მაქსიმალური ოდენობის განსაზღვრასთან დაკავშირებით ვადა გასდის, სამინისტრო დადგენილებას ვადის 2021-22 სასწავლო წლის ჩათვლით გახანგრძლივებას ითხოვს. ამასობაში საახალწლო სამზადის პიკს აღწევს და მასპინძლობის სექტორი განსაკუთრებულად აქტიურდება. ფერხულს არც 17 წლიანი ისტორიის მქონე წისქვილი გამოაკვდა და წინა სადღესასწაულო სამზადისში დახმარებას მსურველებს უკვე სთავაზობენ. წყნეთის ფილიალში მისულებს გამორჩეულ გარემოსთან ერთად კერძების მომზადების პროცესისათვის თვალის დევნების შესაძლებლობაც ექნებათ მსურველებს და შეფსარეულების ნახელავით უკვე სახლში მეგობრებთან თავის მოწონებისაც. რესტორანი არის წარმატებული, იმიტომ რომ მას თავისი ნიში აქვს, იმიტომ რომ ნებისმიერი კერძი მზადდება სტუმართან თანდასწრებით, რომელიც ძალიან მოწონს ჩვენ სტუმრებს და წელს შევემუშავეთ ახალი კერძი, რომელიც მოვამზადეთ თონეში, ეს არის დაფილავებული გოჭი, ანუ ძვალგამოცვლილი გოჭი, რომელიც იწვება წყალამზე. ამ გოჭის მთავარი ნიში ის არის, რომ გოჭი საერთოდ გამოცვლილი აქვს ცხიმი, ხოლესტერინი არ აქვს და მომზადებულია სპეციალური სანელებლებით. ნებისმიერი სტუმარი, რომელიც ჩვენი გოჭის დაგემოვნებას მოინდომებს, შეუძლია საათიდან საათის ნახევრის განმავლობაში მიიღოს ნებისმიერ დანიშნულების ადგილზე ჩვენი მომსახურებით. ორივე კვირა რჩება ნახევარი წლის დადგომამდე, იქამდე ჩვენ საქმიანები ვიქნებით. სადღესასწაულო სამზადისში კი ძველი წელის გასაცილებლად და ახალი წლის შესახვედრად ცქრიალა ღვინო ბაგრატიონი უნდა მოიმარაგოთ. ჩვენ ვემზადებით უკვე სტუმრების დასახვედრად საქმიანი დილის სტუდიაში, ბიზნესის საკუთარი სპეციფიკური ნარჩენების მართვის ვალდებულების ამოქმედებისათვის ემზადება. ახალი რეგულაციები, რომელზეც კერძო სექტორი ამჯერადაც მეტ კომუნიკაციას ითხოვს და მთავრობასთან კითხვებზე პასუხის მოლოდინშია. სალომე მეცხვარეშვილი და ნიკოლოზ ხუნძაკიშვილი ემზადებიან საქმიანი დილის სტუდიაში საუბრისათვის. დილა უნდა იყოს საქმიანი და ის გრძელდება. კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას. მწარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებაზე საქმიანი დილის საქმის კურსის მაყურებელსაც უკვე ბევრჯერ მოუყევით და ეს მხოლოდ დასაწყისია ახალ რეგულაციაზე ამბებისა და გადმოცემისა, რომელიც ბიზნეს ავალდებულებს, რომ მათ მიერ წარმოქმნილი ნარჩენები თავად მართონ, შეაგროვონ, გადაამუშავონ და ექსპორტზეც მიმართონ. ახალი ვალდებულების ამოქმედება შეიძლება ითქვას პროცესშია. და ალბათ არ გაგიკვირდებათ თუ გეტყვით, რომ კანონსა და მის დაქვემდებარებულ აქტებში სხვადასხვა პრობლემური ჩანაწერიც ჩნდება, რა არ მოსწონს ბიზნესს და რა შენიშვნები აქვს მათ. თემას თავი
კვლავ სალომე მეცხვარიშვილმა მოუყარა, რომელიც გვერდება საქმიანი დილის სტუდიაში. დილამშვიდობის, მოგესალმებით. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულების შემთხვევაში, ამ შემთხვევაში სადაო არა თავად კანონი, არამედ კანონქვემდებარე აქტი გახდა, რომელიც დეტალურად განსაზღვრავს, ვინ და რა უნდა გააკეთოს, როდესაც ვალდებულება ძალაში შევა. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ყველა ტიპის ნარჩენს არ ეხება, თუმცა მოიცავს ისეთ სექტორებს, როგორებიცაა შესაფუთი მასალები, პლასმასის ბოთლები, მეორადი საბურავები, ზეთები და ასე შემდეგ. აღნიშნულ ნარჩენებს თავად მწარმოებლები არ შეაგროვებენ, ეს სპეციალურ ორგანიზაციებს, ეგრეთ წოდებულ PR-ებს მოუწევთ, თუმცა როგორ უნდა შეგროვდეს ეს ნარჩენები, ამის რამდენიმე გზა არსებობს, მაგალითად, როგორიცაა ეგრეთ წოდებული დეპოზიტური სისტემა. ყველას გვინახავს ალბათ უცხოეთში ისეთი მოწყობილობები, სადაც ცარიელ ბოთლს აგდებ და გარკვეული რაოდენობის თანხას იღებს ანაცვლოდ, ეს არის ასე ვთქვათ კომპენსაცია იმ ფასნამატისთვის, რომელსაც ჩვენ მომხმარებლები ვიხდით, რათა ნარჩენები შეგროვდეს და გარემოს ნაკლები ზიანი მიადგეს. ფასნამატი კი დიდი ალბათობით იქნება საქართველოშიც, რადგანაც ნარჩენების მართვა ბიზნესისთვის ხარჯებთან არის დაკავშირებული. მოკლედ, ამ შემთხვევაში პრობლემა ისაა, რომ ამ ეგრეთ წოდებულ დეპოზიტურ სისტემაში მთავრობამ გამონაკლისი დაუშვა და არ ჩართო გზის პროდუქტებისა და ალკოჰოლური სასმელების მწარმოებლები, რაც იმას ნიშნავს, რომ მათი პროდუქცია უბრალოდ არ გაძვირდება, როცა სხვა დანარჩენში მეტი ფასის გადახდა მოგვიწევს. ამ ჩანაწერს ბიზნესისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი დისკრიმინაციულად აღიქვამს. დეტალები ვნახოთ ჩვენს სიუჟეტში. ეს ნარჩენების განცალკევებისთვის განკუთვნილი ნაგვის სურნებია. განსხვავებული ფერები აღნიშნავს, რომ თითოეულ მათგანში სხვადასხვა სახეობის ნარჩენი უნდა მოთავსდეს. ცალკე ქაღალდი მოგროვდეს, ცალკე მინა და ცალკე პლასტიკი. ახლა საქართველოს მასშტაბით სულ რამდენიმე ათეულ მსგავს სურნას შეხვდებით, თუმცა 2020 წლიდან მომრავლდება. ვიხილავთ ასეთებსაც, ცარიელ ბოთლს რომ ჩააბარებ და ამისთვის ფულსაც გადაგიხდიან. ამას დეპოზიტური სისტემა ჰქვია. ნარჩენების განცალკევებით შეგროვება ერთი მხრივ მუნიციპალიტეტებს, მეორე მხრივ კი ბიზნესს დაევალება. ეს უკვე მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულებაა, როცა კერძო სექტორს საკუთარ სპეციფიკურ ნარჩენებზე ზრუნვა თავად მოუწევს. მწარმოებლის გაფართოებული ვალდებულება ეხება ბატარეებს და აკუმულატორებს, ელექტრო და ელექტრონულ მოწყობილობებს, შესაფუთ მასალებს, ზეთებს, საბურავებს, ხმარებიდან ამოღებულ სატრანსპორტო საშუალებებს. ნარჩენების მართვაზე ზრუნვა ბიზნეს ხარჯებსაც გაუზრდის, რაც დიდი ალბათობით მომხმარებლისთვის პროდუქციას გააძვირებს. იმისთვის, რომ მოქალაქეებს ეს მძიმე ტვირთად არ დააწვეთ, გათვალისწინებულია დეპოზიტური სისტემის შემოღება, როცა მომხმარებელი ფასნამატს ნარჩენის ჩაბარების შემთხვევაში უკან დაიბრუნებს. თუმცა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ დეპოზიტური სისტემიდან რძის პროდუქტებისა და ალკოჰოლური სასმელების მწარმოებლები გამორიცხა, რასაც ბიზნესის მეორე ნაწილი დისკრიმინაციულად აღიქვამს. ამისგან გამოცდილება ადრე არსებობდა გერმანიაში და დღემდე ეს გამოცდილება მოყვება, თუმცა ამ გამოცდილებას ჰქონდა 30 წლის წინ საბაბი. იყო ნაკლებად განვითარებული ტექნოლოგიები, იყო სხვა კიდე მიზეზები, რომლებიც ამგვარი მოთხოვნები დააყენეს გერმანიაში, რომ ამგვარი გამონაკლისები გაეკეთებინათ. თუმცა თვითონაც აღიარებენ, რომ დღეს ეს გამონაკლისები უკვე 100 მოკლებულია. რატომ არ არის ჩართული დეპოზიტურ სისტემაში ალკოჰოლური სასმელებისა და რძის წარმოების სექტორი? ეს კითხვები თავის დროზე არასამთავრობო ორგანიზაცია სენის უცხოელმა ექსპერტმაც დასვა. დღეს ორგანიზაციაში ამბობენ, რომ მათთვის სამინისტროს არგუმენტი რძის წარმოების სექტორთან დაკავშირებით მისაღებია. არ უნდა გაძვირდეს ბავშვთა კვება, თუმცა ალკოჰოლურ სასმელებზე დეპოზიტური სისტემა აუცილებლად უნდა გავრცელდეს. განსხვავებულ პოზიციაში არ უნდა იყოს არც ვთქვათ უალკოჰოლო სასმელების მწარმოებელი და არც ალკოჰოლიანი სასმელების მწარმოებელი. ცალსახა ვთქვათ კაფიო, გასაგები და ისეთი არგუმენტი, რომ მე დამარწმუნებდა ამაში, რომ იცი რა, არ უნდა იყოს ალკოჰოლური სასმელების ამ სისტემაში ჩართული, ასეთი არგუმენტი და პასუხი მე ვერ მივიღე. წარმოებებთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად ის ნარჩენი, რომელშიც რძის პროდუქტებია მოთავსებული, არის დაბინძურებული და მათი გადამუშავება მეტ ძალისხმევას გულისხმობს, სადაც ხარჯებს ზრდის გადამუშავების, თუმცა ალკოჰოლთან დაკავშირებით ვერ გეტყვით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია მომავალში ეს სექტორის დაექვემდებაროს. სახელმწიფოს დამოკიდებულება კი ასეთია, ამ ეტაპზე დეპოზიტურ სისტემაში გამონაკლისები ისევ რჩება ალკოჰოლური სასმელებისა და რძის მწარმოებლების სახით. სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამბობენ, რომ პირველ ეტაპზე ყველა სექტორს ვერ მოიცავენ. სამომავლოდ კი მათი ჩართვა სისტემაში გამორიცხული არ არის. BMG-მ პრობლემურ პროცესზე კითხვა ეკონომიკის მინისტრსაც დაუსვა, თუმცა ნათია თურნავა ზოგადი კომენტარი შემოიფარგლა.
გვინდა რომ პირველ ეტაპზე დავიწყოთ ის რომელიც უფრო მეტ წარმოქმნის ასე ვთქვათ იმ ნარჩენებს რომელიც გარემოს აყენებენ მეტ ზიანს. ალკოჰოლის სასმელთისადმი წარმოება შუშის ასე ვთქვათ ბოთლებში იმას ასე ვთქვათ იმის პირველადი გამოყენებული თუა შეიძლება მისი მეორადი გამოყენება ჩაოლობად გადამუშავების გარეშე ეს სხვა თემაა და ამ თემაზე სიმართლე გითხრათ ჩვენ არ ვფიქრობთ რომ ამ თემას ახლა მოვედოთ. ზოგადად ნარჩენების მართვა ეს არის პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ჩვენი გარემო სუფთა და მივახციოთ იმ ამოცანას, რასაც ქვია მწვანე ეკონომიკა საქართველოში. მეორეს მხრივ ეს არის ცალკე აღებული ძალიან საინტერესო ბიზნესი, რომელიც ვითარდება მთელ სოფლიოში და ჩვენც ვფიქრობთ, რომ აქ ძალიან ისეთ საინტერესო მოდელს შევთავაზებთ. წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება და ბიზნესის მიერ ნარჩენების შეგროვებაზე სრუნვა 1 დეკემბრიდან უნდა დაწყებულიყო. თუმცა კანონქვემდებარი აქტების დამტკიცების გაჭიანურების გამო ამ დრომდე გააქტიურებული არ არის. სამინისტრომ დოკუმენტები მთავრობას დასამტკიცებლად დეკემბრის ბოლომდე უნდა გადაუგზავნოს. ამ თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი სტუმართან ერთად. ნიკოლოზ ხუნძეკიშვილი, კომპანია ნატახტარის კორპორატიულ საქმეთა დირექტორის შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. თვითონ იქნება საუბარი, რომელიც ამ თემაზე უკვე კაიხანია მუშაობს. პრინციპში შეგვიძლია დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოზ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის, გულწრფელ დღევანდელ დღეს, მენანის დღეს. მოკლედ ეს სისტემა, რომელიც ევროკავშირთან უფრო დაახლოების პრინციპებით არის, ასე ვთქვათ, შემოტანილი საქართველოში. ჩვენ დასაწყისიდან მივესალმეთ, როგორც ერთ-ერთ საუკეთესო მოდელს, ასე ვთქვათ, რომ მართოთ ზოგადად ნარჩენები ქვეყანაში. თუმცა ის სისტემა, რომელიც ახლა კონკრეტულ შემთხვევაში კანონქვემდებარე აქტის პროექტით არის შემოთავაზებული, რაც შეეხება დეპოზიტურ სისტემას, ეს არის ყველაზე ძვირადღირებული პროექტი, რაც კი შეიძლება ყოფილიყო ამ სისტემაში. აქედან გამომდინარე, ინდუსტრიისათვის ეს არის ძალიან მძიმე ასაწევი. ძალიან მარტივად რომ ვთქვა, დეპოზიტური სისტემის მართვა მოიცავს როგორც ინფრასტრუქტურულ დანახარჯებს და ვთქვა, განვითარებულ ქვეყნებში ეს დაახლოებით მაგალითად ლიეტო არის საუკეთესო მაგალითი შესაძლებლად, მაგრამ დაახლოებით 30 მილიონი ევრო დაუჯდათ, მხოლოდ ამ სისტემის ასაწყობად, პლუს ამას დაახლოებით 10 მილიონი ევრო ეს არის ყოველწლიური ოპერაციული ხარჯი. ამ ხელა თანხებს ქართული ინდუსტრია ვერ აწევს. აქედან გამომდინარე, ჩვენი თხოვნა და მოთხოვნაც არის, რომ დავიწყოთ სტანდარტული კლასიკური სეპარირებული შეგროვების სისტემით და შემდეგ უკვე ვნახოთ, როგორც ევოლუციური პროცესი რამოდენიმე წლის შემდეგ რომ გადავიდეთ. როდესაც მისცემს ეს ინდუსტრიას დაახლოებით თანხაში გამოხატული და რა ვადაში ფიქრობთ, რომ შეიძლება შემდეგი ეტაპზე გადავიდეს მაშინ ინდუსტრია? ეს არის კლასიკური შემთხვევა, როდესაც ჩვენ გვჭირდება რეგულირების, ასე ვთქვათ, ზეგავლენის შეფასება. დღეს ჩვენ არ ვიცით ეს რა დაჯდება, ჩვენ ვამბობთ უბრალოდ ციფრებს, ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე გადაუმოწმებელი ციფრი მოგიტანეთ, მაგალითად 30 მილიონი ევრო, ხო? ქართულ ანალოგში კი შეიძლება 100 მილიონი ლარი. თუმცა საქართველოში შეიძლება იყოს 10%, 15%-ით მეტი ნაკლები და ასე შემდეგ. ჩვენ გვჭირდება ზუსტი ხელთვა გქონდეს და შესაბამისად კარგი რიას ჩატარება. დააყენეთ თუ არა თქვენ ეს საკითხი სოფლის მეურნეობის სამინისტროს წინაშე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ამ თემების განხილვა მიმდინარეობს და ბევრი განსხვავებული შემოთავაზება იყო თუ როგორ უნდა იმართოს ეს ნარჩენები. მსგავსი ტიპის შეთავაზება თუ ქონიათ და მათგან რა პასუხია, იმიტომ რომ აი და მეორე კითხვა, როდესაც ვსაუბრობთ რომ ეს არის ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე, იქ ალბათ არის ზოგადი ჩანაწერი და ჩვენ მოვუძებნეთ კონკრეტული მიმართულება და კუთხე და ხშირად გვესმის ხოლმე რომ აი ამა თუ იმ რეგულაციას ვიღებთ იმის გამო რომ ევროკავშირი გთხოვს, თუმცა ხანდახან ზედმეტად მოვინდომებთ ხოლმე. ამ შემთხვევაში როგორ არის? გასაგებია, ევროკავშირი არაფერს არ გთხოვს. ჩვენი საზოგადოება გთხოვს, მაგალითად იგივე ავტომობილების ტექნიკურ შემოწმებას საზოგადოება გთხოვს და არა ევროკავშირი. კი რა თქმა უნდა, ჩანაწერი არსებობდა და აქედან გამომდინარე გადავედით ისე როგორც ნარჩენების მართვა. კი რა თქმა უნდა, ჩანაწერი არსებობს ასოცირების ხელშეკრულებაში, თუმცა ეს არ არის ევროკავშირის მოთხოვნა, ეს არის ჩვენი მოთხოვნა ქართული საზოგადოების. რაც შეეხება ამ კონკრეტულ შემთხვევას, წარმოებლის გაფართოებული ვალდებულება, ეს არ იყო ევროკავშირის მოთხოვნა, არც პირდაპირ ჩანაწერი იყო, უბრალოდ იყო ეგ დამაბინძურებელი იხდის ესეთი პრინციპი. რაც შეეხება ამ წარმოებლის გაფართოებული ვალდებულებას, ეს არის საუკეთესო
საუკეთესო ევროპული პრაქტიკა, რომელიც ჩვენ ავიღეთ. ამას არ ვეწინააღმდეგეთ პირიქით, ამას მივესალმეთ კიდეც. რაც ჩვენთვის რაც პრობლემატურია და არა პროპორციულია ინდუსტრიასთან, ის შემოთავაზება, რომელიც არის დეპოზიტური სისტემა. ეს არის ძალიან ძვირად ღირებული, მინდა ნათლად იყოს ეს აღქმული, რომ ეს არის საუკეთესო მოდელი, მაგრამ ყველაზე ძვირად ღირებული ქართულ ინდუსტრიას, სასმელების ინდუსტრიას ამის შესაძლებლობა არ აქვს ამ ეტაპზე. შეიძლება მომავალში ეს ვქონდეს. აი მაგალითად ციფრებს გეტყვით. დაახლოებით 500-600 მილიონი ერთეული, რომელსაც ჩვენ სასმელების ინდუსტრია ამ შემთხვევაში არაალკოჰოლური და პლუს ლუდი, წყლები, მინერალური წყლები, წვენები და ასე შემდეგ ჯამში ერთად წარმოქმნით. ეს დაახლოებით 100 მილიონი ლარის ბრუნვას იწვევს ამ დეპოზიტური 20 თეთრიანი დეპოზიტის შემთხვევაში. თუმცა ეს 500-600 მილიონი ერთეული სადღაცაც უნდა შევაგროვოთ. წარმოუდგენელია ამ ხელა სისტემის აწყობა, თუ ჩვენ არ გვექნება ეგრეთ წოდებული რევერსული სავაჭრო მანქანები, ხო, ბოთლს რომ აგდეთ ახლა სიუჟეტში რაც ვნახეთ. ეს კიდე ღირს ძალიან ძვირი, 30,000 ევროდან იწყება მისი ფასი, ინფრასტრუქტურის მოწყობა. შესაბამისად, ამ ეტაპზე სამწუხაროდ, ამ ეტაპზე ჩვენ ინდუსტრიას არ აქვს მაგის შესაძლებლობა, რომ ესეთი ძვირად ღირებული თემა ავწიოთ. რაც შეეხება სხვა ალტერნატივას, ეს არის კლასიკური სეპარირებული შეგროვების სისტემა, რომელიც აუცილებლად მუნიციპალიტეტებთან ერთად უნდა გავაკეთოთ და პლუს ამას ჩვენ ასევე უნდა დავიწყოთ ვთქვათ პოპულარიზაცია ამ თემის, რომ ცნობადობა ამაღლდეს და ასე შემდეგ. სიუჟეტში დასმულ პრობლემაზეც მინდა რომ გკითხოთ, იქ იყო საუბარი, რომ დეპოზიტური სისტემიდან გამოთიშული არის ძის პროდუქტების მწარმოებლები და ალკოჰოლური სასმელების მწარმოებლები. ამას როგორ უყურებთ თქვენ და თქვენთვის თუ წარმოადგენს პრობლემას და ფიქრობთ თუ არა, რომ გარკვეულწილად არასამართლიან მოპყრობასთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ ძის პროდუქტებზე კიდევ გასაგებია სამინისტროს დამოკიდებულება და ალკოჰოლურ სასმელებთან დაკავშირებით ბევრი ადამიანისთვის გაუგებარია და ბუნდოვანი არგუმენტია. გასაგებია, რაც შეეხება თქვათ დისკრიმინაციულია თუ არა დეპოზიტის სისტემაა ზოგადად ინდუსტრიის მიმართ ამ ეტაპზე დისკრიმინაციული, შესაბამისად იქ ვინმე იქნება ჩართული თუ არ იქნება, ეს უკვე ნაკლებად საინტერესოა ჩვენთვის. თუ იქნება კლასიკური სეპარირებული შეგროვების, რაც გვინახავს, ხო, უკნევიდეთ თბილისში დაიწყო ამისი თქვათ მუნიციპალიტეტებმა ამისი დადგმა, სეპარირებული შეგროვების ურნები, ამ შემთხვევაში ყველა მოხდება. იქ ამ შემთხვევაში არავინ არ იქნება დისკრიმინაციულ მდგომარეობაში, იქნება შუშაცალფე, პლასტიკი, პლასტმასი, ასე თქვათ რკინის ქილები, ალუმინის ქილები და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერს მოიცავს, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი მინდა გაგახსენოთ 2016-20 წლების მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარების სტრატეგიაში პირდაპირ არის ჩაწერილი, რომელიც ეკონომიკის სამინისტრო მოამზადა და ერთ-ერთი კარგი დოკუმენტია, ჩემი აზრით, იქ არის პირდაპირ ჩაწერილი, რომ ჩვენ არის ესეთი ევროპული კონცეფცია, რომ ჩვენ პირველ რიგში უნდა ვიზრუნოთ მცირეზე. ნებისმიერ რეგულაცია, რომელიც შემოდის, კანონი იფიქრე პირველად მცირეზე. ანუ რა გავლენას მოახდენს ის მცირე და საშუალო ბიზნესს, ეგრეთ წოდებულ SME-ზე, ხო? ამ კონკრეტულ შემთხვევაში თუ ჩვენ დეპოზიტის სისტემას შემოვიღოთ, მე მაგალითად რო ვიყო უპასუხისმგებლო ბიზნესი, პირიქით უნდა მოვითხოვო ეს დეპოზიტური სისტემა, იმიტომ რომ პატარები გაქრებიან საერთოდ ბაზრიდან. აქედან გამომდინარე, ჩვენ მეტნაკლებად დიდი კომპანიები, რომელსაც ძალიან ბევრი რესურსი გვაქვს, მათ შორის ადამიანური რესურსი, ჩვენ ამას მაინც ავწევთ, თუ ეს იმპერატიულად მოთხოვნილი იქნება. თუმცა გაქრებიან პატარები ბაზრიდან. ანუ ჩვენ მათზე უნდა ვიზრუნოთ. ამ კონკრეტულ შემთხვევაში მე უფრო მათი დამცველი ვარ, ვიდრე თქვათ დიდი კომპანიების. რომელსაც თქვენ წარმოგვიდგენთ. იმ მოდელს და იმ ვერსიას, რასაც თქვენ გთავაზობთ, აი აქ ბიზნესის პასუხისმგებლობას ადარებს. როდესაც მხოლოდ სეპარირებაზე არის საუბარი, აქ უმეტეს შემთხვევაში პასუხისმგებლობა გადადის მუნიციპალიტეტებზე, იმ თვითმმართველობებზე, რომლებმაც უნდა უზრუნველყო მათ შორის ურნების დადგმა, შემდეგ მათი ამ ფორმით შეგროვება და ასე შემდეგ. მათაც საკმაოდ დიდი ხარჯის გაწევა მოუწევთ საიმშოთ, რომ შემდეგ ეს ნარჩენები ასე განსხვავებულად იყოს შეგროვებული და არ მოხდეს შემდეგ ისე მათი ერთნაირი თამყვა. თქვენი პასუხისმგებლობა, ბიზნესის პასუხისმგებლობას სათხედავთ ამ ნაწილში და ეს ხომ არ იქნება სრულად სიმძიმის ტვირთის, თქვათ, ადმინისტრაციულ ნაწილზე გადატანა. პირიქით, ეს იქნება საუკეთესო თანამშრომლობის მოდელი, რაც ძალიან ბევრ ქვეყანაშია, ევროპის უმეტეს ქვეყანაში, თუ არ ჩავთვლით, თქვათ, გერმანიას, შვედეთს, ლიეტუვა ახლა შეუერთდა, ნორვეგია, ნუ არ არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა, თუმცა საუკეთესო პრაქტიკა აქვს დეპოზიტური სისტემის, მაგრამ ძვირად ღირებული, მაგრამ დანარჩენ ქვეყნებში, მაგალითად ბელგია. ბელგია არის საუკეთესო მაგალითი, 70%-ზე მეტია recovery rate, ანუ რეციკლირების მიზნის მიღწევა, მხოლოდ სეპარირებული შეგროვებით. მათ სცადეს გადასულიყვნენ, იმდენად მომზადებულები იყვნენ, რომ სცადეს გადასულიყვნენ დეპოზიტურ სისტემაზე, მაგრამ ვერ გადავიდნენ. შესაბამისად, ეს იყო 2015 წელს ევროკავშირისაც კი მიმართეს, რომ იქნებ დეპოზიტური
დეპოზიტური სისტემა ეს იყოს ყველასთვის სავალდებულო, თუმცა ევროკავშირმა იმპერატიულად თქვა, რომ არა, თქვენ სათითაოდ ქვეყანა გადაწყვიტოს, თქვენ ქვეყანამ გადაწყვიტოს, რომელ სისტემას აირჩევთ. მაგალითად, ესპანეთის მოდელია ჩემთვის ყველაზე კარგი, იმდენად რამდენადაც იქ არის მიღებული ორივე სისტემა, დეპოზიტური და სეპარირებული შეგროვების და ინდუსტრია თვითონ ირჩევს, რომელი უნდა გააკეთოს. სლოვაკეთის მაგალითიც არის ასევე კარგი, მიიღეს დეპოზიტური სისტემა, მაგრამ ვერ ამოქმედა და ვერც ამოქმედება, იმიტომ რომ სლოვაკეთს არ აქვს ის რესურსი, რითიც ამ ინფრასტრუქტურულ რაც შეეხება მუნიციპალიტეტებთან თანამშრომლობით უნდა გაკეთდეს და პირველი ჩანაწერი, რომელიც თქვა ჩვენ ნარჩენების კოდექსში მივიღეთ, სწორედ ერთდროს უნდა ამოქმედებულიყო მუნიციპალიტეტების ვალდებულება სეპარირებული შეგროვების და მწარმოებელთა ვალდებულება სეპარირებული შეგროვების, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ კარგი გაგებით მისჯილი გვექნებოდა ერთმანეთთან თანამშრომლობა. აქედან გამომდინარე, ყველაზე ეფექტური მოდელი ეს იქნებოდა, იმიტომ რომ ესეთი მოდელი მუშაობს იმ ქვეყნებში, სადაც დეპოზიტური სისტემები არ არის. და ამას ვითხოვდი და ეს მოლოდინიც გქონდათ, რომ დაგვეწყო ჩვენ და ეხლაც და დიდი ალბათობით მასიც იქნება, იმიტომ რომ ფიზიკურად ამხელა თანხას ვერავინ ვერ გაიღებს. კი, გვინდა, მაგრამ რთულია, ძვირია. რაღაც მერკანტილისტური შედარება შემიძლია მოვიყო, ანუ ვიცით, ყველაზე ძვირადღირებული მანქანა კარგია, მაგრამ დავდივართ იაფად შეძენილი მანქანით. ამ თემა ეს არის, ვიცით, ძვირადღირებულია, კარგია, მაგრამ არის აუწევადი ამ შემთხვევაში. ერთ კითხვასაც დავსვათ თუ შეიძლება, საინტერესოა თქვენ როგორ ხედავთ რიტეილერებთან ურთიერთობას. როგორც ვიცი, აქაც არის გარკვეული კითხვები დარჩენილი, იგივე დეპოზიტურ სისტემასთან დაკავშირებით. თუ ჩემთვის როგორც მომხმარებლისთვის არ იქნება ხელმისაწვდომი ეს აპარატები, ჩაბარების ადგილი, დიახ, ჩაბარების ადგილი, შესაბამისად არ მექნება мотиваცია რომ მივიდე და ჩავაბარო, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მიძვირდება და ფულის უკან დაბრუნების შანსი მქონდეს. აი აქ რამდენად არის გამჭვირვალობა და სიცხადე კანონში და კანონპროექტში. 200 კვადრატული მეტრია, რამდენადაც მე ვიცი შემოტანილი, იმ შემთხვევაში 200 კვადრატული მეტრი გაქვთ, თქვენ ვალდებული ხართ, რომ სეპარირებული თუ ხართ, ასე ვთქვათ, მაღაზია, სუპერმარკეტი, რომ სეპარირებული შეგროვების პუნქტი მოაწყოთ, ხო, ეს იქნება მანქანა თუ დანადგარი იქნება თუ ვთქვათ, იგივე სივრცე. თუმცა საქართველოში თქვენ რამდენი ესეთი ადგილია, სადაც 200 კვადრატი. დედაქალაქის მიღმა კიდევ უფრო გაჩვენებაა. არა უმეტეს 150-ისა. თქვენ წარმოგვიდგენიათ 150 აუთლეტში შეაგროვოთ 500 მილიონი ბოთლი. მოკლედ ძალიან ბევრი საკითხია ისეთი, რომელიც დასალაგებელია. აქედან გამომდინარე, ყოველთვის მივესალმებით, რომ ჩვენ დავიწყოთ ევოლუციურად და მხოლოდ იმ შემთხვევაში მივიღოთ სერიოზული გადაწყვეტილებები და ერთიც მინდა დავამატო, რომ ჩვენ 2 დღის უკან ინდუსტრიას ჰქონდა, არა მარტო ჩვენ, ანუ ყველას ვისაც ეხება, მათ შორის საბურავების, გამონაცვალი ზეთების, ელექტრო და ელექტრომოწყობილობების ბაზარზე განმათავსებლებს შეხვედრა ჰქონდა ბიზნეს ომბუდსმენთან და ძალიან კარგად იქნა აღქმული ეს საკითხი იმისათვის, რომ ჩვენ საუკეთესო შედეგი მივიღოთ, ჩვენ უფრო მეტი კომუნიკაცია და ამავე დროს ხარისხიანი კომუნიკაცია გვჭირდება და ამის წინაპირობები გვაქვს. სწორედ ესეთი საკითხი გადავწყვიტეთ რამოდენიმე დღის უკან, თუ ერთი კვირის უკან, რაც ეხებოდა ელექტრონული მარკირების, ასე ვთქვათ, სისტემის, ასე ვთქვათ, გადახდა არ გადახდის საკითხს. ხო, ძალიან სწრაფად გადავწყვიტეთ. შესაბამისად, ჩვენც ეს მოლოდინი გვაქვს, რომ ასე სწრაფად გადავწყვეტ ამ საკითხს. კარგი, დიდი მადლობა. იმედია წლის ბოლომდე კიდევ ერთხელ უმასპინძლებთ ნიკოლოზ ხუნძაკიშვილს. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისთვის. იგინა და ხარის კორპორატიულ საქმეთა დირექტორია. მადლობა სალომეს ჩართულობისთვის. სალომე მეცხვარეშვილი BMG-ს რეპორტიორი იყო ჩვენთან ერთად. რამდენიმე წუთში კი ვისაუბრებთ უკვე პროექტზე, რომელიც საზოგადოებას კომპანია ფაზის ოილმა წარუდგინა და რომელიც იმავდროულად ნათო გადამამუშავებელი ქარხნის მომავალი მფლობელიც არის. თუმცა ეს პროექტი, რომელიც $1 მილიარდი ინვესტიციას ითვალისწინებს, ფართო საზოგადოებას მსოფლიოს წამყვან აუდიტორულმა კომპანიამ Deloitte & Touche-თან ერთად იყო გაცნობილი. 20 წლიანი გამოცდილება რეგიონში გადაზიდვების და გეგმები, რომლის განხორციელებამაც საქართველოს ეკონომიკურ სტრუქტურაში კვალი უნდა დაატყოს. კია შავდიას ფაზის ოილის გენერალურ დირექტორს უმასპინძლებთ საქმიანი დილის ეთერში სულ რამდენიმე წუთში. ეკატერინე ტიკარაძის უწყება 520 დადგენილებასთან დაკავშირებით დათმობაზე წასვლას არაპირებს. დღეს ჯანდაცვის სამინისტროში მორიგი შეხვედრა გაიმართება. პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატი ლევან კოპერიძე მიიჩნევს, რომ ჯანდაცვის განვითარების საბჭოს შექმნა სამინისტროსათვის უბრალოდ დროის მოგების მექანიზმია. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროში ენერგეტიკის განვითარების ფონდის წლიური ანგარიშის და სავალო გეგმების განხილვა შედგა. ნათია თურნავა ამბობს, რომ ენერგეტიკის განვითარების ფონდი საქართველოს ენერგეტიკული პოტენციალის გაზრდას და მაქსიმალურ ათვისებას
უწყობს ხელს. 11 თვეში შეერთებულ შტატებში ქართული ღვინის ექსპორტი 48%-ით არის გაზრდილი. პერსპექტივები კიდევ უფრო მეტია. ამერიკული მარკეტინგული კომპანიის Marks Energy-ს ხელმძღვანელი ჯული პეტერსონი ქართული ღვინის 60-მდე კომპანიის წარმომადგენელს ღვინის ეროვნულ სააგენტოში შეხვდა და ამერიკის ღვინის ბაზრის შესახებ პრეზენტაცია წარუდგინა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით, ვიზიტის ფარგლებში ქართული ჩაისა და ქართული თამბაქოს სექტორის მიმართულებით თანამშრომლობის მემორანდუმია გაფორმებული ჩინეთში. საერთაშორისო სავალუტო ფონდი საქართველოს ეროვნულ ბანკს სავალუტო ინტერვენციების შეზღუდვისაკენ მოუწოდებს. ფონდის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე ამბობს, რომ ინტერვენციების გამოყენება მხოლოდ გადაჭარბებული ვოლატილობის შემთხვევაში ან რეზერვების შესავსებად უნდა მოხდეს. სავალუტო კურსის მოქნილობა რჩება საქართველოს ეკონომიკაში რისკების შთანთქმელად. სავალუტო ინტერვენციები კი უნდა იყოს გამოყენებული მხოლოდ გადაჭარბებული ვოლატილობის შემთხვევაში, ან მათი გაზრდისთვის ამბობენ ფონდში. პრეს-რელიზში შეფასებული ეროვნული ბანკის მიერ ბოლო პერიოდში გადადგმული ნაბიჯებიც. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გოგა გონეტაძე ლარის კურსის მერყეობასთან დაკავშირებით პროგნოზისგან თავს იკავებს, თუმცა ამბობს, რომ ზოგადად ქვეყანაში დადებითი მოლოდინებია შექმნილი. პირდაპირ უცხოური ინვესტიციები გაიზარდა, წარმატებით დასრულდა საერთაშორისო სავალუტო ფონდის პროგრამის მიმოხილვა და ამ ფაქტორების ერთობლიობა და არა რომელიმე ფაქტორი, კონკრეტულადაც ცალკე ქმნის დადებით მოლოდინებს, ამბობს გოგა გონეტაძე. რაც შეეხება თავად ფონდის მიერ გაკეთებულ შეფასებას, ამაზე ეროვნული ბანკის პრეზიდენტი აღნიშნავს, რომ ბანკის პოლიტიკა დადებით შეფასებას იმსახურებს. ჩემი აზრით გადაოდება ყოველად მიზანშეუწონელი ანაკლის სპორტის პროექტი ისედაც საკმაოდ დაგვიანდა. ნასტი იყო პასუხი ეკონომიკისა და განვითარების მინისტრის ანათია თურნავასის კითხვაზე, განიხილება თუ არა ანაკლის განვითარების კონსორციუმისათვის ვალდებულებების შესრულების ვადის გახანგრძლივება. მინისტრი აღნიშნავს, რომ ბოლო ვადის ამოწურვამდე რამდენიმე დღე დარჩა და მაღალი მოლოდინი, რომ ამ ვადაში კონსორციუმი ვალდებულებებს შეასრულებს, მას არ აქვს. ანაკლის განვითარების კონსორციუმს ვალდებულებების შესრულების ვადა 31 დეკემბერს ეწურება. მომავალი წელი თბილისისათვის უკეთესი უნდა იყოს, ასეთია დედაქალაქის მერის პროგნოზი. არგუმენტი კი მისთვის გაზრდილი ბიუჯეტია. მთავარი ფინანსური დოკუმენტის მიხედვით თბილისისათვის 2020 წელს დედაქალაქს ბიუჯეტი 1,21 მილიონი ლარით განესაზღვრება. ბიუჯეტის ძირითადი ნაწილი ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას და სოციალურ პროგრამებს მოხმარდება. დედაქალაქში ეკონომიკური პოლიტიკის განხორციელებასაც გულისხმობს ის და მათ შორის თბილისის საინვესტიციო პოტენციალის რეალიზაციას. კახაკალძემ რამდენიმე თვის წინ თქვა კიდეც, რომ თბილისში ტურისტები მხოლოდ 2-3 დღეს რჩებიან და ეს ერთ-ერთი გამოწვევა, რომელზეც საპასუხოდაც თბილისის მერია მუშაობას აპირებს და ამისათვის ისინი 715,000 ლარს დახარჯავენ. მიმდინარე წლისათვის კი ბიუჯეტი დაახლოებით 100,000 ლარით შემცირდება და 610,000 ლარს შეადგენს. რა გაკეთდა გასულ წელს ამ მიმართულებით და რას გეგმავს დედაქალაქის მერია 2020 წელს, ამაზე თბილისის მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელის პასუხი მოვისმინოთ. წელს ყავდა ჩამოყვანილი 50-მდე ბლოგერი, ტურიზმის ჟურნალისტი და ასე შემდეგ, რომლებსაც ჩაუტარებთ ინფოტურს, ვანახებთ რა შესაძლებლობები გვაქვს, თუ არის ინტერესი ჩვენ ვაკეთებთ B2B შეხვედრებს. მომავალ წელს გვინდა რამოდენიმე ეკობილიკი გავაკეთოთ, ეს არის პირდაპირ მოთხოვნა, რომ ჩვენ გვაქვს ნაკლებობა საოჯახო ტიპის აქტივობებზე, როცა ადამიანები ჩამოდიან ოჯახებით. თბილისში არა გვაქვს ამდენი ობიექტი, ამდენი აქტივობა მათთვის. დავიწყებთ კუსტბიდან, იქ იქნება რამოდენიმე ეკობილიკი, მარკირებული ეკობილიკი, იქ იქნება რაღაც სპეციალური დაფები ბავშვებისთვის, რომ მათთვისაც საინტერესო იყოს. თბილისის მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი ამბობს, რომ დედაქალაქს აქვს პოტენციალი უფრო მაღალ მხარჯვენ უნარიანი ტურისტი მოიზიდოს, ამიტომ ისინი ორიენტირებულები არიან ევროპის, ჩინეთის და ეგრეთ წოდებული გალფის ქვეყნების მიმართულებებზე. ანდრია ბასილაია პასუხობს, რომ დედაქალაქის მთავრობა თბილისს როგორც დამოუკიდებელ ტურისტულ პროდუქტად განიხილავს და სხვა ტურისტული ქალაქების მსგავსად ცალკე ბიუჯეტი გააჩნია დედაქალაქს ტურისტების შემოყვანის გაზრდისათვის. რაც შეეხება მეორე საკითხს, თბილისის საინვესტიციო პოტენციალი ზრდის მიმართულებით მომავალ წელს ბიუჯეტიდან 2-ჯერ მეტი თანხა დაიხარჯება ამ მიმართულებით. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბარიერი, რაც ჩვენ დღეს გვაქვს, ეს არის ზუსტად სამუშაო ძალა, იმიტომ რომ ინვესტორს კონკრეტულად აინტერესებს, მაგალითად ჩვენ მქონდა ინვესტორთან საუბარი და მას აინტერესებს თუ დავუშვათ თბილისში არსებობს 200 ჯავის IT სპეციალისტი. სამწუხაროდ ეს ინფორმაცია არ გვაქვს, ამიტომ ჩვენ უნდა ჩავატაროთ კვლევა, სამუშაო ძალის კვლევა, რომ ზუსტად ვნახოთ რა მოთხოვნებია ბაზარზე, რა შესაძლებლობებია.
საქართველოს გაზპრომისგან წელს დაახლოებით 160 მილიონი კუბური მეტრი გაზი მიიღო, რაც მთლიანი მოხმარების დაახლოებით 5%-ია, ამბობს ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა. ჩვენი ძირითადი მომწოდებელი კვლავ აზერბაიჯანია, განმარტავს მინისტრი. წინასწარი ინფორმაციით წელს მთელი ჩვენი ბაზრის მოთხოვნა დაახლოებით 2 მილიარდ 600 მილიონი კუბური მეტრი ბუნებრივი აირი იქნება, 95% ეს აზერბაიჯანული გაზი გახლავთ, რომელიც სატრანზიტო კვოტით ან აზერბაიჯანული კომპანია სოკარის მიერ არის ქვეყნისთვის მოწოდებული, ამბობს ეკონომიკის მინისტრი. ეს არის თავის კონცეფცია, ეს თავი პრიორიტეტი. მაგრამ აქაც აქაც რამდენიმე დღის წინ კომპანია ფაზისოელმა და აუდიტორულმა კომპანიამ Deloitte & Touche-მა და მათმა წარმომადგენლობამ ერთობლივი პრეზენტაცია გამართეს და ყურლებში თავისუფალი ინდუსტრიული ზონის ტერიტორიაზე ქვეყანაში პირველი ნავთობგადამამუშავებელი ქარხნის მშენებლობის პროექტი წარადგინეს. პროექტის მიხედვით უშუალოდ ქარხნის მშენებლობა 2021 წელს უნდა დაიწყოს. ფაზისოელის ინფორმაციითვე ქარხნის მართვასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები მიმდინარეობს ისეთ კომპანიებთან, როგორიცაც მაგალითად Royal Dutch Shell. Royal Dutch Shell არ არის ერთადერთი კომპანია, რომელთანაც მოლაპარაკება მიმდინარეობს. ალბათ ჩემიც და მთელი ჩვენი ჯგუფის შეცდომაა, რომ მხოლოდ 2019 წლის ბოლოს შევიტყე იმ მიმართების შესახებ, რაც ბიზნეს საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ ყოველთვის არსებობდა განზრახვა ყულევის აი ამ მიმდებარე ტერიტორიაზე, ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა აშენებული იყო, მაგრამ 2016 წლის შემდეგ მას შემდეგ რაც სახელმწიფოსგან შეიძინეს ეს აქტივი, ეს ენთუზიაზმი და ეს მყარი მიმართება კომპანია ფაზისოელს დაურჩა ყველაზე მეტად და ისე ჩემენაზე ვიტყვი მაშინ, ისე შებერეს, რომ თავად Deloitte & Touche-მა წარადგინა აღნიშნული ბიზნეს გეგმა. აი ეს უკვე რას ნიშნავს, მე მგონი ამას ახსნა არ სჭირდება, თუ რა ხარისხში ავიდა მიმართება პროექტთან დაკავშირებით და მის მიმართ ნდობა. ფაზისოელი და მოლოდინები ცხადია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ აქტიურად იქნება წარდგენილი მათ შორის ჩვენს მიერაც, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ ერთადერთი მედია, სხვა მედიების მიერ ამ პროექტთან დაკავშირებით, რომლის მესვეურები შვეიცარიული კომპანია Stream Trade და კიდევ ძალიან ბევრი სხვა პარტნიორია, მართლა მეგა პროექტია, ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე ვამბობ და ძალიან გახარებული ვიყავი მას შემდეგ, რაც ეს პრეზენტაცია პირადად მოვისმინე, მაგრამ სამწუხაროდ უკვე ვერ დავესწარი თავად Deloitte-ის პრეზენტაციას, რომელმაც ძალიან წარმატებით ჩაიარა და დარწმუნებული ვარ, რომ გამოხმაურება ჯეროვანზე მეტი იყო. სწორედ გამოხმაურებისთვის და თავად პროექტზე სხვადასხვა დეტალებზე სასაუბროდ თხოვეთ მოწვევა სტუდიაში და მობრძანება უგასავად მოვიწვიეთ ბატონი გია შავდია, რომელიც ფაზისოელის გენერალური დირექტორია. მშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობ მობრძანებისთვის და რასთავარია გივოცავთ წარმატებულ პრეზენტაციას და პროექტის შეკვრას. დიდი მადლობა. ეხლა შემდეგი მაღალი თამასა დააწესა, იმიტომ რომ ყველა და არ მიხსენებია მოლოდინი, როცა Deloitte & Touche საქართველოში ასეთ პროექტს წარადგენს, მართლა ძალიან დიდი ჩნდება. ცოტა მეტი გვინდა გავიგოთ ამ პრეზენტაციის მიღმა თქვენს გეგმებზე, პროექტის მიმდინარეობაზე, რას აპირებთ? პირველ ყოვლისა ვაპირებთ ქარხნის აშენებას, გასაკურველია და მინდა გითხრათ, რომ თვითონ ქარხნის მშენებლობის სიძნელიდან გამომდინარე და იმ ინვესტიციების სიდიდიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ ვაპირებთ და მოვიზიტოთ უცხოელი ინვესტორები, სწორედ ამისთვის დაგვჭირდა Deloitte & Touche-ის დახმარება და მათ ნამდვილად ძალიან დიდი სამუშაო ჩაატარეს და სკრუპულოზულად შეისწავლეს მთელი ჩვენი პროექტი და შემდგომში სწორედ ეს იყო რეზულტატი იმ პრეზენტაციის, რომელიც მათ ჩაატარეს და ძალიან მადლობელები ვართ, იმიტომ რომ ეს პრეზენტაცია სწორედ ჩაატარა Deloitte & Touche-ის ერთ-ერთმა პარტნიორმა, რომელიცაც ეკუთვნის მთლიანად მთელი აღმოსავლეთ ევროპის რეგიონის დაფარვა და სპეციალურად ჩამოვიდა ამ პრეზენტაციისთვის, რაც აჩვენებს იმას, რომ Deloitte & Touche ამ პროექტს ძალიან სერიოზულად განიხილავს. ბატონო, მილიარდიანი ინვესტიციის მილიარდ 200 მილიონი უფრო სწორედ. მილიარდ 200 მილიონი. კი ბატონო, ხო არა, რამდენჯერმე იცვლებოდა იქ ის სხვადასხვა მონაცემები იყო. მილიარდ 200 მილიონი ინვესტირების მიღმა არის ძალიან მნიშვნელოვანი პალიტრა უცხოელი პარტნიორებისა, რომლებიც სხვადასხვა კომპონენტში არიან ამ პროექტში წარმოდგენილნი. ამის თაობაზე იყო უკვე საუბარი პრეზენტაციის დროსაც. დღეს დადასტურებულად ვისი გამოყოფა შეგვიძლია და რა კომპონენტში, როგორც დადასტურებული პარტნიორებისა ფაზისოელის ამ პროექტში. პარტნიორები ფაზისოელს ყავს ორი მიმართულებით. ერთი ეს არის ტექნოლოგიების მომწოდებელი კომპანიები, რომლებიც როგორც იყო წარმოდგენილი ჩვენს პრეზენტაციაზე, მთავარი ტექნოლოგიის
მოწოდებელი ლიცენზიარი იქნება Royal Dutch Shell-ი და ფრანგული კომპანია Accents. აგრეთვე ესპანური კომპანია ტექნიკას რეუნიდასი, რომელმაც მთლიანად დაამუშავა, შეკრა მთლიანად ეს პროექტი და ეხლა მიმდინარეობს ამ პროექტის ეგრეთ წოდებული FEED სტადიაზე ვართ გადასულები და ლიცენზიების შესყიდვის სტადიაზე ვართ გადასულები. ლიცენზიანტებთან დაკავშირებით შეიძლება თუ არა რაიმეს უკვე წინასწარ დადასტურებულად თქვა. კი, ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ლიცენზიარები იქნება Shell-ი, Accents-ი და ტექნიკას რეუნიდასი, აგრეთვე შესაძლებელია ეხლა ბოლო მოლაპარაკებები მიდის, შეიძლება KBR-იც ჩაერთოს ამ გარკვეულ ოღონდ პატარა ნაწილში. მე და თქვენი დაანონსებისას ვთქვი, რომ მოლოდინი ფასოლის ამუშავების და უკვე სრულად და სრულად დამუშავების შემდეგ არის ასეთი, რომ სავაჭრო ბალანსში სტრუქტურა შეიძლება მან შეცვალოს რეალურად. თქვენი მოლოდინები და გეგმები რა სამიზნე მაჩვენებლებისთვის კეთდება? შედეგებზე თქვენ რა გარკვეული პროგნოზებიც გააკეთეთ, რა გავლენა შეიძლება იქონიოს იგივე საწოვის ფაზზე ქვეყანაში, რა მოცულობის თქვა შეიძლება ქვეყნიდან გავიდეს და ასე შემდეგ. დღეს მინდა რომ აი ამ პრეზენტაციიდან რამდენიმე დღის შემდეგ კიდევ ერთხელ მოუყაროთ თავი, რას ნიშნავს ფაზისოლის ამუშავება და რა გადამუშავების თქვათ საწარმო უნარები ექნება მას. ქარხანა ამუშავებს 4.200.000 ტონა ნედლეულს და მისი გადამუშავების სიღრმე არის 98%. ეს იგი 98% გამოვა მსუბუქი დისტილატები. ეს საქართველოს მთლიანად მოიხმარს 1.300.000 მხოლოდ და მხოლოდ. ესე იგი სამჯერ უფრო მეტი იქნება საექსპორტო პოტენციალი და რასაკვირველია ეს ძალიან დიდ გავლენას მოახდენს საქართველოს საერთოდ საექსპორტო პოტენციალზე. გარდა იმისა, ქარხანა თავიდანვე არის დაპროექტებული ისე რომ გამოუშვებს მხოლოდ და მხოლოდ ევრო 5 და ევრო 6 სტანდარტის საწვავს, რაც ძალიან დიდ გავლენას იქონიებს საქართველოს ეკოლოგიაზე. თქვენ თვითონ მოგეხსენებათ რაც ხდება დღესდღეობით საქართველოში და მთლიანად დააკმაყოფილებს მთელი საქართველოს მოთხოვნილებას. მაგრამ თქვენთვის მნიშვნელოვანი იქნება მათ შორის იმ პარტნიორების, იმ ქვეყნების ბაზრების თქვათ წინასწარ მოსინჯვაც, ვისთან შეიძლება ეს სავაჭრო თეთრი დღეს თუ შეგვიძლია ვთქვათ, ან საიდან მიიღებთ ნედლეულს, რომელ ქვეყნებთან იქნება პარტნიორობა? ნედლეულის მიღება გათვლილია ეგრეთ წოდებული Caspian Pipeline კონსორციუმიდან, ეს არის მთავარი მომწოდებელი და გარდა მაგისა თვითონ ქარხანას ექნება საშუალება გადაამუშავოს პრაქტიკულად ყველა ტიპის ნავთობი. მაგრამ ეს ნავთობი, რომელზეც მე ვამბობ, ეს არის საბაზისო ჩვენი ნავთობი, რაზედაც არის გათვლა გაკეთებული თავიდან ბოლომდე. ის საკმაოდ ახლოს მდებარეობს საქართველოსთან, მხოლოდ 18-20 საათი ჭირდება გემს იმისათვის, რომ ჩამოვიდეს. ჩვენ ვაშენებთ პირს, რომელიც იქნება ღრმაწლოვანი პირსი, ბუნებრივი სიღრმეებისათვის, რომ მივიდეთ და არ შევეხოთ ბუნება, საერთოდ არც ფსკერს, ზღვის არც ბუნებას მაქსიმალურად დავიცვათ ბუნება და გვაძლევს საშუალებას, რომ მივიღოთ დიდი აფრომაქსი სტანდარტის გემები. ეს აგრეთვე სარეალიზაციო ეს შავ ზღვაში დაშვებულია მაქსიმუმ 100.000 ტონიანი გემების მიღება. სწორედ ნედლეულს მივიღებთ 100.000 ტონიანი გემებით, ხოლო პროდუქცია იქნება გადატვირთული 60.000-80.000 ტონიან გემებზე, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ პრაქტიკულად მოვიცავთ მთელი ხმელთაშუა ზღვა და გავიდეთ სხვა მსოფლიო ბაზარზე, გავიტანოთ ჩვენი პროდუქცია. ქარხნის საინსტალაციო სამუშაოების დასრულებისთანავე მას შემდეგ რა ქარხანა სრული დატვირთვით გაეშვება, ჩვენ გვიჩნდება რეალობა, როცა მოხმარება, ადგილობრივი მოხმარებას ქარხნის გამომუშავებელი პროდუქცია სამჯერ აჯანყებს. არის თუ არა წინასწარ მოკვლეული და დადასტურებული ინტერესი იმ საექსპორტო ბაზრებისა ბატონია. რასაკვირველია, ჩვენ სხვანაირად ისე Deloitte არ შეგავდა. ჩვენ უკვე გვაქვს მოწერილი ხელი რამდენიმე მემორანდუმზე, ერთ-ერთი მათგანი არის Royal Dutch Shell-თან ისევ და ისევ. გვაქვს მოწერილი ხელი კიდე ორ დიდ სატრეიდინგო კომპანიებთან, რომლებიც მზად არიან მთლიანად, რაც პროდუქციას ჩვენ გამოუშვით, მთლიანად გაიტანოს საერთაშორისო ბაზარზე. რა მოხდა მას შემდეგ, რაც მოხდა ამ ყველაფრის წარდგენა, ამ რამდენიმე დღის წინ, რეალურად ამ ყველაფრის დანიშნულება არის 1.2 მილიონის მოზიდვა პროექტში, რომელიც არ იყო მარტივი პროცესი, გულისხმობ არც დიზაინის შეკრას, ამ შემთხვევაში ტექნიკას ლეონიდასის მხრიდან და არც
ესეთი სტეიქჰოლდერების ჩართვა. რა გამოხმაურება ქონდა Deloitte-ის და თქვენს პრეზენტაციას ამ თემაზე? ნამდვილად ძალიან დიდი გამოხმაურება ქონდა. ყოველდღიურად ჩვენ ვღებულობთ, ჩვენ გვეკონტაქტებიან მსოფლიოში ძალიან დიდი კომპანიები, მაგალითად სამხრეთ კორეის კომპანიები, ორი გიგანტი, SK Energy და GS Group, იაპონური კომპანიები, როგორც არის Mitsubishi, Marubeni, Itochu. ამ კომპანიებს ყველას აინტერესებს პროექტში მონაწილეობის მიღება და სწორედ პრეზენტაციის შემდეგ მათ აიღეს ვალდებულება, რომ იანვრის ბოლოსთვის მოგცემენ თავის კონკრეტულ წინადადებებს და მიმართებებს პროექტთან დაკავშირებით. გარდა იმისა, რომ ჩვენი სხვა პარტნიორები, ვისთანაც ჩვენ ტრადიციულად მუშაობდით მანამდე, იგივე ესპანური კომპანია ტექნიკას რეუნიდასი განიხილავს ექვიტიში შემოსვლას, ასევე მუშაობებით სხვა დიზაინი და პროექტების და EPC კონტრაქტორები, ვინც დღესდღეობით ყოველ შემთხვევაში ისინი არიან ერთ-ერთი ყველაზე დიდი კანდიდატები EPC კონტრაქტორების. ეს არის კომპანია, რომელსაც აქვს აშენებული 100-ზე მეტი ნავთობგადამუშავებული ქარხანა და 400-ზე მეტი რთული პროექტი აქვს დამუშავებული. და დღესდღეობით მათი კონტრაქტები, რომელიც მიდის, რომელიც მათ აქვს 30 მილიარდ დოლარს შეადგენს. წარმატებები ბატონო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. წარმატებები ფაზისოელს და მისი გენერალური დირექტორი გია შავდიაქვს, სტუმრობდა პირდაპირ ეთერში. მე დარწმუნებული ვარ, რომ 2020 წლის დადგომისთანავე სიახლეები ამ თემაზე არ გვაკლდება. ჩვენ კი ამ დროის ამბებს უნდა გადავხედოთ. არქიტაუერი EBRD-მა საუკეთესო ენერგეტიკულ საცხოვრებელ კომპლექსად დაასახელა. წარმატება და აღიარება კომპანიისათვის არც პირველია და არც უკანასკნელი, თუმცა ეს ჯილდო და გამარჯვებული სტატუსი კიდევ ერთხელ აღნიშნავს, რომ არქი ჯგუფი მშენებლობის პროცესში იყენებს ძალიან მნიშვნელოვან მასალებს. რა კრიტერიუმებით გამოარჩია ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკმა საცხოვრებელი კომპლექსი და როგორია უშუალოდ კომპანია არქის სამმავლო გეგმები. დეტალები მარიამ ადამიანის სიუჟეტში უნდა ვნახოთ, რომელიც გამარჯვებულს არქიტაუერს შეგვახოტრებს. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მიერ თბილისში მწვანე ეკონომიკის დაფინანსების ახალი პროგრამის პრეზენტაცია გაიმართა, რომელიც ენერგოკრედიტის შემდეგი ფაზაა და რომელსაც ევროკავშირი და ავსტრიის ფინანსთა სამინისტრო აფინანსებენ. სწორედ ამ პროექტის ფარგლებსა და საქართველოში მწვანე ეკონომიკის განვითარების პროცესებში შეტანილი წვლილისთვის არქიტაუერი 6 პროექტს შორის მოხვდა და საუკეთესო ენერგოეფექტურ საცხოვრებელ კომპლექსად აღიარეს. უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ არქიტაუერი ერთადერთი საცხოვრებელი კომპლექსია საქართველოში, რომელსაც ეს პრიზი ერგო წილად. საქართველოში არ არსებული კანონმდებლობისგან გამომდინარე ენერგოეფექტურობასთან დაკავშირებით კომპანიები მაინც ყურადღებას აქცევენ ენერგოეფექტურობას და აქ არქიტაურმაც თავი გამოიჩინა და გამოიყენათ მშენებლობაში ისეთი მასალები, როგორც არის მაგალითად იტონგის ბლოკი, მაღალი ეფექტურობის კარფანჯარა, ენერგოეფექტური განათება და მრავალი სხვა. შესაბამისად, ჩვენ გადავეცით ჯილდო 2019 წელს ქონდა ესე იგი ამორჩეული პროექტების დაჯილდოების ცერემონიალი, რომელზეც არქიტაუერს გადაეცა ჯილდო ერთ-ერთი საუკეთესო პროექტისთვის ენერგოეფექტურობის თვალსაზრისით. ხარისხი განსაზღვრავს წარმატებას. ეს არის ფორმულა, რომლითაც კომპანია არქი უკვე წლების განმავლობაში ხელმძღვანელობს, აგროვებს გამოცდილებას და ამტკიცებს, რომ ლიდერი დეველოპერული კომპანიაა, რომლის ბინები შენდება მხოლოდ საუკეთესო ხარისხის სამშენებლო მასალით. გამოირჩევა ეკოლოგიურად სუფთა და ენერგოეფექტური თვისებებით და რაც მთავარია, იქ ქმნება შენობები, რომლებიც უძრებენ დროს და გარემოს. რაც შეეხება უშუალოდ არქი ტაუერს, ეს არის პრემიუმ კლასის პროექტი, რომელიც 24 სართულიანია და ჭავჭავაძის გამზირზე მდებარეობს. აქვს თანამედროვე დიზაინის ლობი, დახურული ავტოსადგომი და კომერციული ზონა გვერდით, სადაც სხვადასხვა ბრენდის მაღაზიები, კვების ობიექტები, ფიტნეს ცენტრი და ჰიპერმარკეტია განთავსებული. პროექტის კიდევ ერთი უპირატესობა ბინის უმაღლესი ხარისხის რემონტი და თანამედროვე დიზაინია. არქიტაუერი შეიქმნა გამოყენებული მაღალხარისხიანი ენერგოეფექტური მასალები, მათ შორის იტონგის ენერგოეფექტური ბლოკი, დაბალემისიური მინები, მაღალი ეფექტურობის ლიფტები და რომელიც ენერგიას ზოგავს, ვენტილირებული ფასადი დათუნებული და მთელი რიგი სხვა მასალები, რამაც განაპირობა პროექტის და კორპუსის მაღალი ენერგოეფექტურობა. შესაბამისად, ენერგოკრედიტის ექსპერტების მიერ ყველა ეს მეთოდოლოგიით შეფასდა ჩვენს მიერ ჩატარებული სამუშაოები და გამოყენებული მასალები და კორპუსს მიენიჭა მაღალი ენერგოეფექტურობის სტატუსი. შესაბამისად, შემდეგ მოხდა შერჩევა და მოხდა ამ პროექტის ამორჩევა და გამარჯვება. ეს
ფონდის დეველოპერული კომპანია არქის კიდევ ერთი წარმატება და წინ გადადგმული ნაბიჯია, როგორც თავად კომპანიის განვითარების, ასევე გარემოს გაუმჯობესების თვალსაზრისით. თუმცა წარმატების სერია აქ არ სრულდება და ახალი წლის დაწყების პარალელურად იწყება ახალი გეგმებისა და მიზნების განხორციელებაც. უცნაური ქვეყანა რო ვართ, ამაზე თანხმდებით. გარდა ტექნიკის ასაკს დიდი ხნის წინ რომ გადავწდით, მე მგონი ამაზეც არ გვექნება არაფერი სადაო. ამ პერიოდთან თუ ასაკთან სტერეოტიპულად დაკავშირებული პრობლემების მთელი თაიგული ახსოვსეები, ცხადია და თამდევი. და არა მხოლოდ არომატით გაჟღენთილები, ემოციებით, მოკლედ ყველაფრით ძალიან ძლიერი ემოციებით და ნამდვილად გვაქვს კიდევ სხვადასხვა დეტალები, მაგრამ რაც სასახად გამოგვარჩევს არის რომ შემორჩენილი არის სოლიდარობის და ერთიანობის ფასდაუდებელი უნარები, როცა შეუძლებელი შეიძლება შევძლებთ ხოლმე და ყოველთვის შეიძლება ვერ გამოგდის, მაგრამ მაგრად რომ ვცდილობთ, მაშინ ნამდვილად გამოგდის. დღევანდელი საქმიანობის გმირი ამ შეფასებაში ნაწილობრივ მაინც იმედია რომ დამეთანხმება იმ სტერეოტიპების დაგმევაში, როცა ვამბობ, რომ სხვისი დახმარების ქველმოქმედების იდეის მიმართ ედგარ ტრანსფორმირებაში მაინც გვაქვს პროგრესი და ეს ფაქტია. ამას ის ყველაზე უკეთეს ცნობს ლენა კილაძე, საქველმოქმედო ფონდ საქართველოს ამერიკელი მეგობრების აღმასრულებელი დირექტორი არის დღევანდელი საქმიანობის გმირი, რომელსაც მანა მანჯვალაძე წარმოგვიდგენს. დილა მშვიდობის. რატომ ლენა? საიდან ლენა და რატომ დავიწყოთ ის, რომ ამ ფონდს უკვე 25 წელი შეუსრულდა. საიუბილეო წელია მათთვის. წლებია უკვე ლენა ამ ფონდს ხელმძღვანელობს. თუმცა მისი ურთიერთობა და მისი თქვათ ეს სიტყვა რაღაცნაირი გახდა ქველმოქმედება და რაღაცა გულისხმიერება, რაღაცა სხვანაირი დატვირთვა მიიღო დღეს უკვე. მაგრამ მისი დამოკიდებულება დახმარებოდა სხვას გაცილებით უფრო დიდი ხნის წინ დაიწყო. დაახლოებით 25 წლის წინ სტუდენტობის პერიოდში, როდესაც ფერისვალების მონასტრის წინამძღვარმა დედა მარიამმა ის მას თხოვა რომ დახმარებოდა ქუჩის ბავშვებს პრობლემის მოგვარებაში. იმიტომ რომ 25 წლის წინ ჩვენ პირველად ვნახეთ პრინციპში დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ქუჩაში გამოსული ბავშვები. ხო, აი მაშინ პირველად გაჩნდა ეს ცნებაც და ეს ძალიან ესეთი უცხო მოვლენაც იყო და რთულიც იყო თბილისისათვის გადასატანად, იმიტომ რომ მათხოვარი ბავშვები პრაქტიკულად არ არსებობდნენ მაშინ. და აი იქიდან იწყება მისი აი ეს ურთიერთობა. თუმცა ძალიან საინტერესო კარიერული წინსვლა აქვს მას და გაგრძელება, მისი დაწყებას და გაგრძელებაც, იმიტომ რომ ეს არის ადამიანი, რომელიც თბილისიდან მიდის ჯერ მოსკოვში სასწავლებლად, მოსკოვიდან შემდეგ ბერლინში, დრეზდენში, შემდეგ კოლუმბიის, იელის უნივერსიტეტი და მაინც ბრუნდება ამ უცნაურ ქალაქში, როგორც თვითონ ამბობს, ხო? მაინც ბრუნდება აქ, რომ ძალიან დიდი სურვილი აქვს, რომ თავისი გამოცდილება ამ მიმართულებითაც გაუზიაროს სხვებს. ის არის ძალიან საინტერესო მკვლევარი, ძალიან საინტერესო არქიტექტორი, ძალიან საინტერესო კრიტიკოსიც, მაგრამ პარალელურად ამბობს იმას, რომ ჩემი პროფესია არის ის, სადაც ძალიან კარგად ჩანს რეალობა, ყველა პერიოდი, მაგრამ რეალობა, ის ანარეკლივით არის არქიტექტურა, ძალიან თვალშისაცემია დღევანდელი თანამედროვე არქიტექტურაც, ხო? რა მოთხოვნები გვაქვს, რა გემოვნება გვაქვს, რა განვითარების დონე გვაქვს, ცხოვრების რა ხარისხი გვაქვს, დღევანდელ აი რაც კეთდება ჩვენს ირგვლივ, აი ამას ეტყობა ჩვენი ხელწერაც, ხო? ასე რომ ძალიან კარგად ჩანს ის რეალობაც, რაც თქვათ გულისხმიერების თვალსაზრისით ჭირდება ამ ქვეყანას. ჩვენ ბევრი პრობლემა დაგვიკროვდა, ძალიან ბევრი და ამ ფონდმა შეძლო ის, რომ ამ პრობლემებში ძირითადი ამოარჩია და მუშაობს. აი ჩვენ ჩამოთვლილი გვაქვს სტატისტიკა, რა გააკეთა ფონდმა. არ ყვები, არც იცის ვასახელებ, მაგრამ უამრავი რამე აქვს ფონდს გაკეთებული და რაც თავარია, ევროპაში მყოფი ემიგრანტებისგან განსხვავებით ამერიკელმა ემიგრანტებმა, ქართველმა ემიგრანტებმა ცოტა უფრო სხვა როლი ითამაშეს ამ ქვეყნის აი დახმარებაშიც კი, იმიტომ რომ ამერიკაში ხელმოქმედება სხვა ხარისხში აყვანილი, ხო? და ეს ძალიან კარგად ისწავლეს და შემოიტანეს კიდეც. ამის დამსახურებაა, რომ მილიონებს არის გადაცდენილი საქართველოს ამერიკელ მეგობართა დახმარება საქართველოში მარტო ამ ფონდის მხრიდან.
მიზანმიმართველი. ძალიან ხო. სიუჟეტში ჩვენ ჩამოთვლილი გვაქვს რა გააკეთეს მათ 65 წლის განმავლობაში. ძეგვის ბავშვთა სახლი ბევრს სმენია, ხო? პალიატიური მკურნალობის შემოტანა მოხუცებულობის ბევრს სმენია. ბედიანის თავშესაფარი ბევრს სმენია. თელავში პირველი ინკლუზიური სასწავლებელი ბევრს სმენია. დევნილთათვის სახელოვნებო თქვათ რაღაც უნარების შესწავლა ბევრს. ეს ყველაფერი აი ამ ფონდის გაკეთება. 14000-ზე მეტი ადამიანი იყავთ, მათ ვისაც ხელი გაუწვიეს, დაეხმარნენ და შეძლეს რომ რაღაცა დამოუკიდებლად სიარული შეძლებოდათ. თუ არ გსმენიათ ფონდის შესახებ, რომელზეც მანა საუბრობდა, საუბარია საქართველოს ამერიკელი მეგობრების ფონდზე და მის CEO-ზე, მის აღმასრულებელ დირექტორზე ლენა კილაძეზე. ამისთვის უკვე ნახეთ მანას მორიგი საქმიანები და ისტორია ლენა კილაძესთან დაკავშირებით. ანჩელის ყვითელი ფოთლები ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელმა ევროკავშირის ელჩის მეუღლესთან ერთად შეასრულა. შესწებლის ენაზე თურქეთის ელჩი თარგმნის. იმ დღეს გამოსვლების გამო სასტუმროსთან მისვლა ჭირდა, მაგრამ საქართველოს ამერიკელი მეგობრების ფონდის ყველა 340-ვე მიწვეული მეგობარი საქველმოქმედო ვახშამს დაესწრო. 235,000 ლარი შეგროვდა. ახლა იციან, რომ ფერისცვალების მოხუცთა ჰოსპისსა და ძეგვის ახლად დაშენებულ თავშესაფარს სულ ცოტა რამდენიმე თვის დაფინანსება ექნება. ერთი მომენტი ვიფიქრეთ, რომ ალბათ უნდა გადავიტანოთ. კი, ნამდვილად ვიფიქრეთ, იმიტომ რომ მოსვლა რთული იყო, წასვლა რთული იყო, გადაადგილება რთული იყო და პრაქტიკულად ყველა მოვიდა. ძალიან მაღალი იყო ჩართულობა ელჩების. რაც აი მე ვფიქრობ ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ ამ ადამიანებმა აჩვენეს საზოგადოებას, როგორ შეიძლება გვერდზე ედგე ქველმოქმედებას და როგორ შეიძლება მაგალითი მისცე აი ესეთი თავისი მაღალი პოზიციიდან. ლენა კილაძე წლებია ამ ფონდის აღმასრულებელი დირექტორია. საქართველოს ამერიკელი მეგობრების ფონდი კი ქართველი იმიგრანტების შვილებმა დააარსეს ამერიკაში 25 წლის წინ. ამ ხნის განმავლობაში 60-ზე მეტი საქველმოქმედო პროექტი გაკეთდა. დონაცია პირდაპირ შემოწირულობის სახით $3 მილიონ-ზე მეტია. ჰუმანიტარული დახმარების მოცულობა, სამედიცინო, ფარმაცევტული ვაქცინები, წიგნები, ტანსაცმელი და ასე შემდეგ კი 5 მილიონამდე აღწევს. ფონდმა დახმარება საქართველოში 14,000 ადამიანს გაუწია. ეს მხოლოდ სტატისტიკაა. ამის უკან უზარმაზარი რესურსი და გულისხმიერებაა. სურვილი უანგაროდ დაეხმაროს სხვას, უცხოს. ყველაფერი ნიუ-იორკში დაიწყო კონსტანტინე სიდამონ ერისთავის თაოსნობით, რომელიც ნიუ-იორკის ვიცე-მერი იყო. ნიუ-იორკის ტრანსპორტის მინისტრის თანამდებობა ეკავა. მისი დავალებით ჩამოვიდა თბილისში მარუსია ჭავჭავაძე, ალექსანდრე ჭავჭავაძის შთამომავალი. ასე დაიწყო ქართული საქმე ამერიკული ფილანთროპიული კულტურის გავლენით. იყო უნიკალური პიროვნება კონსტანტინე სიდამონ ერისთავი. კონიმ თავის რამოდენიმე მეგობართან ერთად, რომელთა რიცხვში იყო ოთარ შალიკაშვილიც, ოთარ ზალდასტანიც, ლადო ბაბაშვილი შექმნა ეს ორგანიზაცია დაარქვა საქართველოს ამერიკელი მეგობრები. თბილისში კონსტანტინე სიდამონ ერისთავის დავალებით ჩამოვედი 1995 წელს. უნდა გვემუშავა პრობლემებზე, რა იყო საჭირო პრობლემებიდან კი მთავარი აღმოჩნდა ქუჩის ბავშვები. მე აღმოჩვდით ძეგლში, სადაც იყო შენობა, მაგრამ არ ჰქონდა კედლები, არც დენი. არ ჰქონდათ გათბობა, მაგრამ უფროსებიდან დავინახე მათ დამი დიდი სიყვარული. დახმარების დიდი სურვილი, ვეძებდი სანდო პარტნიორებს, ასეთი აღმოჩნდა დედა მარიამი. მაშინ ფონდმა პრიორიტეტების გამოკვეთა თავშესაფარი და ლეიკემია დაავადებული ბავშვები. სკოლას რომ ამთავრებდა, მაშინ მამის რჩევა გაითვალისწინა. ხატოს დღესაც აგრძელებს, აი არქიტექტურამ კი ყველაზე ახლოს მიიყვანა რეალობასთან. არქიტექტურა სარკესავით ირეკლავს, ზუსტად გადმოსცემს ყველა დროის ყოფას, ცხოვრებას, მდგომარეობას, შეხედულებას, თვითმყოფადობას, გემოვნებას, ცხოვრების ხარისხს. არქიტექტურა განსხვავებით ხელოვნების სხვა დარგებისგან არ იტყუება, ვერ იტყუება. ის გვაჩვენებს იმას, რაც ხდება რეალობაში და არის სარკე აი პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური ჩვენ გემოვნების. თანამედროვე თბილისის დღევანდელობის ზუსტი ანარეკლია. საკუთარი პროფესიის ანარეკლები მეორე საქმიანობაშიც აღმოაჩინა. დღემდე მიყვება სტუდენტობისას დაწყებულ საქმეს, თუმცა დღეს უფრო სხვა სახით. ის ამ ფონდის აღმასრულებელი დირექტორია. მაშინ ყველაფერი პრობლემა იყო, მაგრამ მაინც გამოარჩიეს. პირველი შეხება დედა მარიამის დაწყებული ფერისცვალების ტაძარში შემოკრებული ქუჩის ბავშვები იყო. მერე იყო ძეგვის თავშესაფარი, ბედიანი სახლები ოჯახებისთვის, ლეიკემია, რომლისგანაც ბავშვები უცხოეთში იკურნებიან, ჩვენთან კი არა. ფონდმა მათზე და მათ მშობლებზე ზრუნვა დაიწყო. კახეთში ინკლუზიური ცენტრი, დევნილები და მათთვის ახალი უნარები, ხელობების შესწავლა, გარემოს დაცვითი პრობლემები და კულტურული მემკვიდრეობა. მაშინ ფონდმა ყველაზე სანდო პარტნიორი იპოვა, დედა მარიამი. მან კი მეგობრები შემოიკრიბა. ლენამ გადაწყვიტა ხატვა ესწავლებინა ბავშვებისთვის. პირველი გაკვეთილი უშედეგო აღმოჩნდა. წრემლება დაუჯდა. მეორე პროფესია კინომცოდნეობა გაიხსენა. შევედით
ამ ბავშვებს ქაღალდები ისროლეს ეს ქაღალდები ფანქრებიც გადმომიყარეს და მითხეს რომ ჩვენ ვერ ვიტანთ არ ვიცით ხატვა არ შეგვიძლია ხატვა არაფერი არ გვინდა და რაღაცა ესეთი ის ქონდა პირველი შეხვედრა ესეთი იყო რთული ძალიან რომ გამოვედი მახსოვს რომ ცრემლები მომადგა ნუ ვიტირე კიდევაც რა და მე ვიფიქრე და დავიწყეთ კინოების ყურება ერთად მისი ბავშვობა რადიკალურად განსხვავებული იყო იმ ბავშვობისგან, ვისაც დღეს პრობლემებს უყარებს, სხვა გზას თავაზობს. მაშინ თბილისი კომფორტული ქალაქი იყო, სხვა საზრუნავით და პრობლემებით. სხვა თბილისი დატოვა. თბილისი მოსკოვის უკანასკნელი მატარებლით დაბრუნებულს კი ნაუმარი თბილისი დახვდა. მერე იყო მუშაობა დრეზდენის ტექნიკურ უნივერსიტეტში, ბერლინი, მაგრამ სულ სხვა აღმოჩნდა ფულბრაიტის სტიპენდიის სწავლა იელის არქიტექტურის სკოლაში, დოქტორანტურა კოლუმბიის უნივერსიტეტი. იყო დარჩენის შანსიც, მაგრამ ამ უცნაურ ქალაქში დაბრუნება არჩია. ლექციები სტუდენტ კვლევები, ლექციები კოლუმბიის უნივერსიტეტში, ილიანში, აკადემიაში. აი ფილანთროპიით კი ამერიკამ საბოლოოდ შეიპყრო და სწორედ კონსტანტინე სიდამონ ერისთავმა გადააბარა თბილისში ფონდის მართვა. პრიორიტეტებით საბოლოოდ გამოიკვეთა. ორგანიზაციის მისიაში აქვს თავისი პრიორიტეტები, მიმართულებები. ეს არის რისკის ქვეშ მყოფი მოხუცების და ბავშვების მხარდაჭერა. და ამასთან ერთად არის მიმართულება განათლების, არის მიმართულება ჯანდაცვის, ესეთი მიმართულება, არის გარემოს დაცვითი მიმართულება და არის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის მიმართულება. პალიატიური მკურნალობა შინ მოვლა და მოხალისეების ფონდის ერთ-ერთი ძირითადი მიმართულებაა. აქვე ასწავლიან, როგორ შეიძლება მოუარო გაუსაძლისი ტკივილების მქონე ადამიანს, როგორ შეიძლება შეუმსუბუქო და მართო ტკივილი, რომ მთავარი ხშირად სიტყვა და ურთიერთობაა. მარიამის მოხალისეთ მოვიდა, მაგრამ დღეს უკვე ჰოსპისის დირექტორია. ჩვეულებრივი ყოველდღიური მოვლითი საქმიანობები, მაგალითად პაციენტისთვის ხელპირის დაბანა, გადატრიალება, საწოლში გადმოტრიალება, მწოლიარე ავადმყოფის დაბანა, გამოცვლა, თქვათ ზეწარი როგორ შეიძლება ისე გამოუცვალო, რომ მწოლიარე ავადმყოფი არ შეაწუხო განსაკუთრებულად, როგორ შეიძლება რომ ისე თქვათ გადაატრიალო, ზოგჯერ განსაკუთრებით პალიატიურ პაციენტებთან ეს ყოველი მოძრაობა, ყოველი გადატრიალება არის ხშირად ძალიან დიდ ტკივილთან და უსიამოვნებასთან დაკავშირებული და ამის ყველაფრის მეთოდები ცოტა ხნის წინ ახალი პროექტი წამოიწყეს ძე. ამ პროექტით რამდენიმე ამერიკელი სტუდენტი უკვე დაინტერესდა. მათ შეიძლება სხვა ხედვა შესთავაზონ პროექტის გასატანად და გასაცნობად. მათმა მარკეტინგულმა იდეებმა შეიძლება არეალი გაზარდოს, უფრო მეტი დონორი მოიზიდოს, უფრო ვირუსივით გავრცელდეს და სხვა სახის დონაციებად იქცეს. აღმოჩნდა, რომ ადამიანებში, განსაკუთრებით კი ახალგაზრდებში დაგროვილია სხვისი დახმარების სურვილი. უბრალოდ მათ ხშირად არ იციან როგორ და საით მიმართონ და როგორც კი სადღაც ჩანსი ჩდება, ერთმანეთის დახმარების სურვილთა რიგიც დგება. აქ მთავარი სურვილია და მერე ხდები მოხალისი, ანუ ადამიანი, რომელიც ხალისით ყველანაირი უკუგების გარეშე ეხმარება. სხვას და ამით ის უბრალოდ ბედნიერია. საყოველთაო დაზღვევის გამოწვევები და ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტა ბიუჯეტის ხარჯების საკონტროლებლად 520 დადგენების ეფექტი ინდუსტრიაზე და გავლენა პაციენტების ჯანმრთელობაზე. ნინა კოპახიძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე და ნანა ცერცოვაძე საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე შემოგვიერთდებიან რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში.
მხოლოდ ერთობლივი სწორი ნაბიჯების დროა. ეს თქვა 28 ოქტომბერს ჯანდაცვის მინისტრმა და ნარცე დიდი შუალედით მალევე მიაყოლა, რომ მისთვის მიუღებელია ზოგადად ჯანდაცვა განვიხილოთ როგორც ბიზნესი, თან მომგებიანი ბიზნესი. ამ შუალედში ჯანდაცვის სამინისტრომ ცვლილებებზე იმუშავა. 520 დადგენილება დაწერა და ამოქმედა კიდეც სექტორის ბიზნეს რისკების გარდა ამ დადგენილებით პაციენტების დაცულობაზეც და ხარისხიანი მომსახურების გაცემის რისკზეც შეშფოთებები ბევრი იყო. შორიდან გადაძახილი შემდეგ შეხვედრა შედგა. მინისტრი სტუმრებს კითხვებით დახვდა სამინისტროში. ამ დროისთვის შედეგი ასეთია. 520 დადგენილება ამ მონაცემებით არ გადაიხედება. არის თუ არა ბიზნესი ჯანდაცვა და ეკატერინე ტიკარაძის რეფორმა მომგებიანობისათვის აწესებს შეზღუდვებს. თუ ადამიანების ჯანმრთელობაზე ზრუნვის ხარისხს უქმნის პრობლემას, ამაზე გეგმავთ საუბარს ჩვენ სტუმრებთან ერთად. ნინა კობახიძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ჯანდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე და ნანა ცერცოვაძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილე შემოგვიერთდნენ. მოგესალმებით, დიდი მადლობა. ნინას იმდენი რეგალია აქვს, რომ დაახლოებით 4 უნდა ჩამოვთვალო წლის ბოლომდე თუ მე. ამაზე შევჭერდით. ხოდა რაღაც ვფიქრობდი, რომ ახალი რეგალიით წარდგენს ეს მიბლოთ, თქო, მაგრამ მე მივხვდი, რომ ეს უკვე აღარ არის. სირცხვილია, ასე თქვა, ჯობია. მაგრამ თავარი რომ სფეროს არ ვწდებით. რამდენად სწორი მიმართულებით მიდის, ანუ ესეთი აპდეიტით დავიწყოთ რეალურად 520 დადგენილება ჩვენთვის რაღაცა გასაგებია და ახსნადია მიზეზები რაც და როგორც არის, მაგრამ საერთო ხედვიდან გამომდინარე, რამდენად სწორად აკეთებს ჯერ კიდევ 7 წლის წინ დაანონსებული რეფორმის განახლებას მთავრობის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება ჯანმრთელობის სამინისტროს სახით და თქვენგან დავიწყოთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ტელემაყურებელს. პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის ის, რომ ვფიქრობ ნებისმიერი რეფორმა, ნებისმიერი ცვლილება, რაც იგეგმება და რაც ეხება კერძო სექტორს, სასურველია, რომ წინასწარ იყოს განხილული, შეთანხმებული მის უშუალო ბენეფიციარებთან, ანუ კერძო სექტორთან. და ამ შემთხვევაში უკვე მიმღებლობაც მეტი არის ხოლმე მინიმუმ, როცა ინფორმაცია გაქვს, რომ რაღაცის შეცვლა იგეგმება. ჩვენი ასოციაცია მოგიხსენებათ პრაქტიკულად მთელ სპექტრს ფარავს ეკონომიკის და მათ შორის არიან ჯანდაცვის სექტორში მოღვაწე კომპანიებიც, სამედიცინო დაწესებულებებიც და აი რაღაცა ესე წამოვიდა აქტიურად მოთხოვნა, რომ აი ამ თემებზე, ჯანდაცვის თემებზე აქტიურად გვემუშავა და ამიტომაც შეიქმნა ეს კომიტეტი ჯანმრთელობის დაცვის და სოციალური უზრუნველყოფის. ეს კომიტეტი არ შეიქმნებოდა არც ტყუილა BG-ის პრაგმატული მიზნებიდან გამომდინარე და არ ჭირდება ნინას ჩემგან ქათინაური მისი თავმჯდომარეობა პირადი მაიმედებს რომ აქტიური იქნება, მაგრამ მოდი თქვენი შეფასება მაინც მაინტერესებს. ანუ რამდენად სწორად გააკეთეს მათ ამ ყველაფრის განახლება და გადახედვა. გიორგი ჯანდაცვა რომ არის დღეს საქართველოში ერთ-ერთი ბიზნესის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სექტორი და დაახლოებით 2 მილიარდ ბრუნვას აკუმულირებს წლის ჭრილში ფარმაცევტიკის გარდა, სწორედ ამიტომ შევქმნით ეს კომიტეტი, რომ რა თქმა უნდა ყველას ხმა იყოს სწორად გაჟღერებული. რამდენად სწორად არა, მე ბევრჯერ ვთქვი, რომ 2014 წლიდან ქონდა ხარვეზები უკვე საყოველთაო ჯანდაცვას ბიუჯეტური თანხების დაზოგვიდან გამომდინარე. საყოველთაო პროგრამა მიმუშავა იდეალურად 2012 წლიდან იმ ადამიანებმა, ვინც ვერასოდეს ვერ იღებდნენ გეგმიური სტაციონარული მომსახურების სერვისებს ისარგებლეს. 2014 წლიდან პოლიტიკური ნების საფუძველზე უნდა მომხდარიყო, როგორც ერთი კონკრეტული სადაზღვევო კომპანია ირჩევს კონკრეტულ პროვაიდერ კლინიკებს, ასე უნდა მიუდგეთ ამ საყოველთაო ჯანდაცვას და სახელმწიფო ხარჯების განკარგვას და უნდა დაწყებულიყო გზა და გზა ნელ-ნელა პერმანენტულად, თქვა სხვადასხვა ტიპის შემცირებები, მოწყვლადი ჯგუფების უფრო მეტად დაფინანსება და უფრო თქვა ფინანსურად მდგრადი ჯგუფების გამოწევა საყოველთაო ჯანდაცვიდან. ეს ძალიან ბევრმა ქვეყანამ გაიარა და ხა ჩვენ აქ ვერც ველოსიპედს ვერ გამოვიგონებდით და შეიძლება თქვა მარტივად გადმოუკოპირება სხვადასხვა გამოცდილების, მით უმეტეს კერძო სადაზღვევო ინდუსტრიის ამაში შესვლა, მით უმეტეს აპგრეიდს, რასაც ვეძახით, ანუ გაუმჯობესება საყოველთაო დაზღვევის, მედიკამენტების დამატება და ასე შემდეგ. წარმოუდგენელი ამერიკა და უმსხვილესი ეკონომიკის ქვეყნებიც კი ვერ უზრუნველყოფენ სახელმწიფო დანახარჯებს ჯანდაცვის სექტორში. შესაბამისად, სახელმწიფო დღეს კი არის მხოლოდ 35%-ის, ესე ვთქვათ, გამკარგველი ამ 2 მილიარდიდან, მხოლოდ 35%-ია სახელმწიფოს მხრიდან დაფინანსებული, მაგრამ მაინც ჩემი რეკომენდაცია, ყველა მომავალი არსებული მთავრობისთვის და ბიზნეს რეკომენდაცია და ამ ქვეყნის განვითარება და ეკონომიკის გაძლიერება თუ გვინდა, არის რომ ნელ-ნელა სახელმწიფო უნდა გავიდეს აი ამ საყოველთაო დაიტოვოს
გაერთიანოს მოწყვლადი ჯგუფები და მაქსიმალურად კერძო სექტორზე მოახდინოს დელეგირება ამ ესე ვთქვათ თავისი დღეს რატომღაც ჩიხში შეყვანილი როლით, ანუ დეფიბრილატორი როგორი ითვლება და რა ღირს ვთქვათ რეანიმაცია და წინასწარი დანახარჯი, ეს კი არ უნდა იყოს ამ წუთას ვთქვათ მნიშვნელოვანი. მიუხედავად რომ ვთქვათ ამ 500 დადგენილებაზე მინდა გითხრათ რომ ეს ერთ-ერთი ნაბიჯია და გასაკეთებელი იყო, ასე იყო თუ ისე იყო და ხა რაღაც ტექნიკურ დეტალებზე მიდის საუბარი, რაღაცა თანხებს დაამატებენ, რაღაცას არ დაამატებენ, თუმცა ხარჯები თუ არ დაიზოგა, ანუ დაახლოებით 6 თვიანი დავალიანება აქვს დღეს ჯანდაცვის სამინისტროს, სამედიცინო სექტორის, კერძო სამედიცინო სექტორის მესმის ბიუჯეტური თანხების ჩვენ მაგალითად ვახდენთ ხოლმე მობილიზებას, რომ ხელფასები გადავიხადოთ სწორედ, ანუ ის კლინიკები განსაკუთრებით, რომლებიც სახელმწიფო ვთქვათ დაფინანსებზე არიან უფრო მეტად მიმაგრებულები და ეს ყოფილი უნდა გასწორდეს და აი ამის მუშაობას ვაპირებ. საპასუხო რომ იყო ის რეფორმა, რაზეც ჯანდაცვის სამინისტრომ დაიწყო ბოლო თვეებში მუშაობა, ეს მე მგონი ადვილი დასანახია, მაგრამ ის სისტემა ჩვენ შევთანხმდით უკვე მე მგონი იმაზე, რომ ეს დეტალია, მაგრამ ამ მნიშვნელოვანმა დეტალმა რეალურად შექმნა უკვე ერთი თვის განმავლობაში სერიოზული პრობლემა კლინიკებისათვის, უკვე სერიოზული გამოწვევის წინაშე დააყენა პაციენტები, როდესაც ისინი ფიქრობენ შეუძლიათ ცოტა მე მგონი მამაპატიათ არ შემიძლია რომ არ აღნიშნო, ეს ცოტა მე მგონი არის უფრო შეგრძნება, რომ როდესაც 1000 ლარს იღებ და უცებ ხა აიღებ 600 ლარს, ამისგან გამოწვეული პანიკა იყო უფრო კლინიკებში, იმიტომ რომ დიდი ქსელები გადავერთეთ, ნუ ჩვენ ჯეოჰოსპიტალები გადაერთო, ვიცი რომ სხვა დიდი ქსელები გადაერთო ამ პროცესზე, რაღაც კლინიკები საერთოდ აღარ განახორციელებენ ასეთი ტიპის მომსახურებას და პრინციპში მე მგონი არავის არ შეუწყვეტია ეს სერვისების მიწოდება. ჩვენ შევეყნობით იმ ინფორმაციას, რაც თავად კლინიკის სახელმწიფო ჯანდაცვის კომიტეტზე ვიმყოფებოდით და პრინციპში იქ მიდიოდა დისკუსია იმაზე, რომ აი ჩვენ ახლა ვასრულებთ და როგორ გადაგვიხდით, ანუ ესეთი შეწყვეტა და პაციენტამდე მე მგონი რომ არ დასულა და ეს ნამდვილად არის სამედიცინო სექტორის ძალიან დიდი დამსახურება, იმიტომ რომ ეს ერთმანეთის გატანა და თავისი მოვალეობის შესრულება ყოველთვის ამ სექტორმა ძალიან კარგად იცის. ჯანდაცვასგან ითხოვენ მხოლოდ ორ პასუხს, ანუ როგორ მოხდება, რამდენადაც ახლა ჩაკეტილი აქტების ესე ვთქვათ მიღება და ნუ ალბათ ეს ნელ-ნელა გაიხსნება, როგორ მოხდება ახალი მექანიზმით დათვლა. ანუ ამაზე ღიაობა გამოაცხადეს, პრინციპულად ეს 560 დადგენილებაში არაფერი განსაკუთრებით არ შეიცვლება, ნანე დამეთანხმება, ალბათ მხოლოდ მოხდება მართლა აი დეფიბრილატორის და აი ამის კიდევ ერთხელ გადავლა, რომ კლინიკას რეკალკულაციაზეა. თავი ბოლო საუბარი. კალკულაციაზე არის საუბარი, გუშინდელ შეხვედრაზე მინისტრთან იყო საუბარი ძალიან კონკრეტულ დეტალებზე, თუმცა მეც აი ნინას დავეთანხმები, რომ თამამი ნაბიჯები იყო გადასადგმელი, აუცილებლად უნდა გადადგმულიყო ეს ნაბიჯები და რაც ადრე მით უკეთესი, თუმცა აქ ჩვენ პრობლემას ვხედავთ არა იმაში, რომ ეს ნაბიჯები იდგმე, არამედ ფორმაში ეს როგორ კეთდება, რამდენად ხდება წინასწარი კომუნიკაცია კერძო სექტორთან და ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი კომიტეტი იქნება ერთ-ერთი ძალიან კარგი პლატფორმა იმისთვის, რომ ჩვენმა წევრებმა ჯანდაცვის სფეროში მომუშავე კომპანიებმა განიხილონ, თავიანთი წინადადებები წარმოადგინონ, თუ საჭირო გახდა გარე ექსპერტებსაც მოვიწვევთ და უკვე არგუმენტირებულად ვესაუბროთ სამინისტროს, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ სამინისტროს მხრიდან იყოს ღიაობა და მონდომება, რომ შედგეს ეს დიალოგი. ამ კომიტეტის ფარგლებში ხედავთ რესურსს, რომ გარდა 560 დადგენილებისა რეალურად ის საკითხები და ის გამოწვევებიც იყოს უკვე განხილვაში გადასული, თუ არა უკვე მოქმედებაში, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ. გუშინ უკვე დავაყენეთ ეს საკითხი, რა თქმა უნდა, კომპლექსურად საყოველთაო დაზღვევას და საყოველთაო ჯანდაცვას როცა ვგულისხმობთ, სადაც თქვა ჩართულია 3 მილიონი ადამიანი, 9 მილიონი ჩართულია კერძო სადაზღვევო სისტემაში და ამაზე კიდევ დანარჩენი მთლიანი მოცულობა თავისი ჯიბიდან იხდის, ესე ვთქვათ, სამედიცინო დანახარჯებს. რა თქმა უნდა, დავაყენეთ კიდევაც საკითხი, რომ ზუსტად ვიცოდეთ. ნუ არ ვიცი, ძალიან დიდი სრული გვექნება ბიზნესაც. მithumetes იმ ბიზნესს, რომლებიც შესულები ვართ ამ სექტორში და ვთვლით, რომ ეს არის საინტერესო ბიზნესის გადასახედიდანაც და სოციალური გადასახედიდანაც, რომ ვიცოდეთ პროგნოზირებადი 3-4 წელი მაინც განსაზღვროთ. ასე გაგრძელდება საყოველთაო და ჯანდაცვა, თუ დაემატება კომპონენტები, თუ თქვათ ინდივიდებზე ვიქნებით ისევ დამოკიდებულები, კონკრეტული მინისტრის ცვლილება გამოიწვევს სხვადასხვა რეფორმების მოდანას. ანუ მე ამას ვწოდებდი პრობლემების მართვას, რაც დღეს ხდება, ეს არ არის კავშირში რეფორმასთან, ჯანდაცვის მინისტრის მხრიდან მესმის დახვდა მთელი რიგი მაშინ რა ქვია რაღაც ჯიხურებში გახსნილი კლინიკები და ამ პრობლემას იმის გამო რომ საყოველთაო იყო მარტივად ხელმისაწვდომი
შესაძლომი ამ პრობლემის მოგვარება, რა თქმა უნდა, შეიძლება ჯერ კლინიკების დახურვით, თუმცა ალბათ უფრო ნეგატიური ეფექტი შეიძლება და ამას მოყოლოდა. ნუ რა თქმა უნდა, სელექტიურ კონტრაქტებზე მივესალმებით და სასწრაფოდ არის ეს გასაკეთებელი, რომ ჩვენც დავიცვათ ხარისხი ვიყოთ ტონუსში და მოვემზადოთ, თქვათ, პროცესის ხარისხის ჭრილში ასატანად. თუმცა ჩვენ, რა თქმა უნდა, ბიზნეს ასოციაციიდან გადავდივარ ხოლმე კონკრეტულად სფეროში, მაგრამ როგორც ბიზნეს ასოციაციიდან გადასახედიდან და როგორც ამ სექტორისთვის პროგრესის მისანიჭებლად აუცილებელია, რომ მინიმუმ 3 წლის გეგმა ვიცოდეთ, რას აპირებს საყოველთაო, შევა თუ არა კერძო სადაზღვეო სისტემა, კიდევ რას უნდა ველოდოთ უახლოესი 1-2 წლის განმავლობაში, რომ ადეკვატურად დაიგეგმოს ბიზნესი, ბრუნვა, ეკონომიკური ბრუნვა, ინვესტირება, უამრავი თანხის მოზიდვა შეიძლება დღეს ჯანდაცვის სისტემაში ინვესტირებისთვის. არაპროგნოზირებადი გარემო თუ გვექნება, ფიზიკურად არავინ არც ერთი აქციონერი ამაში ეს რო საინტერესო ბიზნესია, მიღმა იმ აქტივობებისა, რაც ნინამ ჯეოჰოსპიტალის კუთხით დააფიქსირა, გუშინდელი თემა და ADB-ს ჩართულობა, EVEX-ის 19.5 მილიონი, ეს არ არის ეს რიგითი ფაქტი გამოსატოვებელი, არც პირველი, არც მეორე, როცა იმხელა ტრანზაქცია ფიქსირდება, რაც ჯეოჰოსპიტალის ახალი ownership-ი მოყვა, კი ბატონო. მე კიდევ ერთ პრობლემას ვხედავ ამ ყველაფრისას, ეს ჩემი ბოლო კითხვა იქნება პირადად, ხომ არ ხდება ხარჯების მართვასთან დაკავშირებით ის, რაც ცალსახა დისკრეციაა სახელმწიფოსი. ბრალის გადატანა ერთგვარად კლინიკებისკენ, აბა თქვენ რამდენად სწორად ხარჯავდით ამ თანხებს. მე გუშინ ვუსმინე რამდენიმე კომენტარს თქვენთან შესახვედრად რომ ემზადებოდით, თუმცა ამ შეხვედრას ჩვენ არ ვესწრებოდით. და დამჩა შთაბეჭდილება, რომ ის, რაც სახელმწიფომ უნდა გააკონტროლოს უმკაცრესად. დღეს რაღაცა ამაზე ბრალის გადატანა დანსინდის დანამუსება ჯერ ან ფულით გამოტენვის ყველა და ნებისმიერი კლინიკის ძლიერისას და სადარბაზოში გახსნილისაც თლაც სწორიც არ მგონია მიღმა იმისა, რომ თქვენგანაც იკითხება, რომ კომუნიკაცია იყო ნაკლები. ამაზე რას ფიქრობთ? მაშინ, როდესაც საყოველთაო ჯანდაცვას მართავდნენ კერძო სადაზღვეო კომპანიები, თითოეულ კლინიკაში თითოეულ თეთრს მიყვებოდნენ ბოლომდე. კონტროლის მექანიზმები იყო ძალიან მკაცრად გაწერილი და თითოეული თეთრი მართლაც იხარჯებოდა ძალიან ესე გათვლილად და დანიშნულებისამებრ. მაქსიმალურად შესაძლებლობის პარალელებში. იმედი მაქვს, რომ აი რეფორმის წამოწყებული ცვლილებების ბოლო ეტაპი იქნება ეს, რომ ისევ თანდათან კერძო სექტორი მაქსიმალურად, კერძო სადაზღვეო კომპანიები მაქსიმალურად გადაიბარებენ ამ ტვირთს, იმიტომ რომ ძალიან რთულია ამდენი კლინიკა, ამდენად აკონტროლო. ჩვენ მაშინაც, როდესაც სახელმწიფო სადაზღვეო კომპანია იქმნებოდა, მაშინაც ვსაუბრობდით ბიზნეს ასოციაციაში. არ არის სადაზღვეო კომპანია, ანუ ფუნქცია შეითავსა. ამაზე ჩვენ მაშინაც ვსაუბრობდით, რომ ძალიან ბევრი რისკის შემცველი იყო და მათ შორის აი ესეც თუ რამდენად სწორად დაიხარჯება ის თანხები კლინიკებში, რასაც სახელმწიფო მათთვის და რამდენად მოხდება ამის სწორად გაკონტროლება. ეს ხო არც რეფორმის გაგრძელება არაფერი, ეს არის რეალურად გადახედვა ხარჯისა და რეალურად უფრო სწორი დეფინირება გააკეთა ამ შემთხვევაში, ეს არის რეალურად პრობლემის მოხსნა საიმისოდ, რომელიც დიდი სურათიდან მომდინარეობს, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტი. რაც შეეხება ამ კლინიკებისკენ გადმობრალებას, ეს არის პოლიტიკური პროცესი, ანუ ამოვარდებთ ამ სისტემიდან, ანუ არ შეიძლება ყველაზე ერთ-ერთ წარმატებულ მინისტრს მოხვიდე შეცვალოთ მინისტრი და თქვა, რომ ეს ამას არ აკეთებდა. ამიტომ ამ კუთხით პირიქით მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად დაიცვა ინტერესი მისი წინამორბედის, არც იმ საყოველთაო ჯანდაცვაზე თქვათ არ გააკეთდა რაღაც ნეგატიური, იმიტომ რომ მართლა იყო წარმატებული. ყველა ექიმი კმაყოფილი იყო, მოსახლეობა კმაყოფილი იყო, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული. კი, იმიტომ რომ უფრო მეტი ფული იშოვა ექიმაც, უფრო მეტი ფული ის რომ ვერ აკონტროლა სახელმწიფომ, ის რომ საქართველოს სახელმწიფომ კი არა, ალბათ ყველაზე აწყობილი ქვეყნებიც კი არ ობამაქერი ჩამოიშალა და ისრაელიც კი არ აკეთებს ამას თვითონ 5 და 6 სადაზღვეო კომპანიაზეა გადანდებული ამის მართვა და ჩვენ მაგას თავაზობდით, მინდა გითხრათ პირველივე შეხვედრაზე, რომ სადაზღვეო კომპანიებს გააკეთებინეთ ეს ამბავი, იმიტომ რომ ჩვენგან მიჩვენა, ახლა მე მაგალითად მე ხუმრებოდენ კლინიკები, რომ თქვენთან არ ვთანამშრომლობთ, იმიტომ რომ ვიცი თქვენი შემოწმების, ესე ვთქვათ, სიღრმე და კრიტერიუმი და ობიექტურობა.
თეთრში ჩავდივართ და რას ყიდულობენ. ამიტომ ეს გზა დღეს გვექნება გასავლელი თუ ხვალ, მართალია კი ვაგვიანებთ ბევრ სწორ გადაწყვეტილებებს, მაგრამ გასავლელი გვაქვს, საქართველოს ბიუჯეტი უნდა იყოს მაქსიმალურად ეფექტურად გადანაწილებული ზუსტად იმ მიმართულებებში, რაც არის საჭირო და რაც შეეხება საყოველთაო სტაციონალურ დაფინანსებას, ამას კერძო ინდუსტრიები უპრობლემოდ განახორციელებენ და დროა რომ ამ ეტაპზე გადავიდეთ. მადლობა და წარმატებები ბიზნეს ასოციაციას. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ნინა კობახიძეს, დღეს ის ბიზნეს ასოციაციის ჯანდაცვის კომიტეტს წარმოადგენდა, როგორც მისი ხელმძღვანელი და ნანა ცერცვაძე, რომელიც საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის მოადგილეა. მადლობა მათ სტუმრობისათვის. ჩვენ ვიდრე მათ გავაცილოთ, მომზადებით შემდეგი თემის გასაშლელად. საქართველოს სალიზინგო კომპანია საუკეთესო წლიური ანგარიშის და გამჭვირვალობის ჯილდოს მფლობელი გახდა. 16 ნომინანტია შერჩეულ 3 საპრიზო კატეგორიაში მოხდრილი კომპანიის გამჭვირვალობა მსოფლიო ბანკის მიერ ორგანიზებულ დაჯილდოებაზე დაფასდა. საუკეთესო წლიური ანგარიშის და გამჭვირვალობის ჯილდო საქართველოს საფონდო ბირჟაზე სავაჭრო სისტემაში დაშვებულ კომპანიებს შორის საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით წარმოებული ფინანსური და მართლობის ანგარიშის წარდგენ კომპანიებს გადაეცათ. ბექა ბაციკაძესთან ერთად უმასპინძლებს სტუმრებს საქართველოს სალიზინგო კომპანიიდან ნესტან მიქელაძე და გიორგი ჩხარკავა შემოგვეხვდებიან რამდენიმე წუთში. ჯანდაცვის მინისტრ ეკატერინე ტიკარაძეს დაფინანსებასთან დაკავშირებით კლინიკებთან ორი ძირითადი შეკითხვა აქვს. ჩვენ გვაქვს კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად რაციონალურად იხარჯებოდა კლინიკების მხრიდან ის თანხები, რომელსაც სახელმწიფო იხდიდა და რამდენად რაციონალური და სწორი იყო ის განფასებები, რომლითაც კლინიკები დღემდე იღებდნენ დაფინანსებას, განაცხადა ეკატერინე ტიკარაძე. 520 დადგენილების შეჩერებაზე საუბარი არის, თუმცა ჯანდაცვის სამინისტრო წინააღმდეგი ამის შესახებ ჩაფიძის კლინიკის კარდიოქირურგიული განყოფილების უფროსმა ზვიად ბახუტაშვილმა ჯანდაცვის განვითარების საბჭოს ხდომაზე განაცხადა. IMF-მა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა. საერთაშორისო სავალუტო ფონდი 2020 წელს საქართველოსთვის 4.3%-იან ზრდას პროგნოზირებს. ეს 2019 წლის ოქტომბერში გამოქვეყნებულ ზრდის მაჩვენებელთან შედარებით 0.5%-იანი პუნქტით ნაკლებია. 2019 წლის ეკონომიკური ზრდის ტემპით კმაყოფილია ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა. მისი თქმით, 10 თვეში ეკონომიკა 5.1%-ით გაიზარდა, რაც მაღალია ვიდრე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მოლოდინი. 2019 წლის 9 თვეში თბილისის 10-მა გამგეობამ ჯამში მოსახლეობის ქირით უზრუნველყოფისთვის 4.714.798 ლარი დახარჯა. გამგეობებმა 2019 წლის იანვრიდან ნოემბრამდე ქირით ჯამში 10.782 ოჯახი უზრუნველყო. აქედან აღნიშნულ პერიოდში საკუთარ საცხოვრისს 57 ოჯახი დაუბრუნდა ან კომპენსაციით დაკმაყოფილდა. ალდაგი მცირე და საშუალო კომპანიებს სარეკლამო სერვისების მიღებაში დაეხმარება. სადაზღვევო კომპანია მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს საახალწლო სიახლეს თავაზობს 20 დეკემბრიდან 6 თვის განმავლობაში. ალდაგში დააზღვეულ მომხმარებლებს საშუალება ექნებათ სარეკლამო ინტერიერის და ტექსტილის დიზაინის მომსახურებით განსაკუთრებული პირობებით ისარგებლონ. ლეგენდარული ამერიკელი მუსიკოსის ლენი კრავიცის კონცერტის დასასწრები ბილეთები 95-დან 550 ლარამდე ეღირება. კონცერტზე დასასწრები ბილეთები TicketJet-ზე გაიყიდება და 18-დან 25 დეკემბრის ჩართვლით ბილეთების შეძენა მხოლოდ საქართველოს ბანკის სოლო მომხმარებელს შეეძლება, ხოლო 26 დეკემბრიდან ბილეთის ყიდვას ყველა სახის ბარათის მფლობელი შეძლებს. 50%-იანი cashback აქციის ფარგლებში TGETA Motors-ის ქსელში მსუბუქი ავტომობილების სათადარიგო ნაწილების შეძენისას გადახდილი თანხი ზუსტად 50% მომხმარებელს TGETA კარტზე დაუბრუნდებათ, ასევე ნებისმიერი მომხმარებელი მიიღებს უსასრულო გარანტიას პრემიუმ ბრენდების გუნდებსა და სავალი ნაწილის დეტალებს. ფილმშვიდობის ახალ წლამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება, შესაბამისად ბიზნესი უფრო აქტიურ ზრუნვას იწყებს თავის მომხმარებელზე და მათთვის სპეციალურ ფასდაკლებებს აწესებს. ამის ერთ-ერთი თვალსაჩინო მაგალითი ბიბლუსია, სადაც წინა საახალწლო სხვადასხვა პროდუქციაზე ფასდაკლებები უკვე მოქმედებს, ხოლო ის მომხმარებლები, რომლებიც ფასდაკლებებით ისარგებლებენ, შეძლებენ უნიკალდის ქულების დაგროვებასაც. ანუკა ჯოხაძე სტუმრობდა გუშინ ბიბლუსის მაღაზიათა ქსელს და წინა საახალწლო ფასდაკლებებთან დაკავშირებით უფრო მეტი დეტალის გარკვევა შეძლო. ვნახოთ სიუჟეტი. წინა საახალწლო ფუსფუსი თბილისში უკვე შეიმჩნევა. დარწმუნებული ვარ, ბევრმა უკვე მოირგო სანტას როლიც. შესაბამისად უკვე აქტიურად არჩევს საჩუქრებს, რომლითაც ადრესაც გაახარებს. საჩუქრის შერჩევა კი ნამდვილად არ გაგიჭირდებათ ბიბლუსის მაღაზიათა ქსელში, სადაც წიგნებსა და საახალწლო აქსესუარებზე 50%-მდე ფასდაკლება დაიწყო.
ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბიბლოს გალერეაში, რომელიც მდებარეობს ჭავჭავაძის 7 ნომერში. ჩვენთან საოცარი განწყობა და წიგნებთან ერთად სახალხო აქსესუარები და ნაწვისხეები დაგხვდებათ. ალბათ დამეთანხმებით, რომ წიგნი საუკეთესო საჩუქარია და ჩვენთან წინა სახალხო ფასდაკლებები უკვე დაიწყო. ზოგიერთი წიგნის შეძენას 50%-იანი ფასდაკლებითაც კი შეძლებთ, ხოლო რაც შეეხება ნაწვისხეებს 30%-იანი ფასდაკლებით გელოდებათ, ხოლო თოვლის ბაბუები 30%-იანი ფასდაკლებით. ამ პროცესებში თავისი როლი Unicard-მაც მოირგო, რომელიც ბიბლუსთან უკვე წლებია თანამშრომლობს. ნებისმიერ ფასდაკლებულ პროდუქციაზე მომხმარებლები ბიბლუსის ყველა ფილიალში Unicard-ის ქულებსაც დააგროვებენ. ბიბლუსი ერთ-ერთი ჩვენი ყველაზე პირველი და სტრატეგიული პარტნიორია. უკვე 10 წელია, რაც Unicard-ის ქულები გროვდება ბიბლუსის ქსელში. ჩვენს მომხმარებლებს ფასდაკლებებთან ერთად შესაძლებლობა აქვთ, რომ დააგროვონ ქულები და ასევე დაგროვებული ქულებით შეიძინონ საახალწლო საჩუქრები ჩვენს ვებ კატალოგში Unicard.g, სადაც არის წარმოდგენილი როგორც ბიბლუსის კონკრეტული პროდუქცია, ასევე სასაჩუქრე ბარათები. ბიბლუსი და Unicard-ი ჩვენს მომხმარებელს ულოცავს შობა ახალწელს და ვპირდებით ასევე ძალიან საინტერესო ერთობლივ აქციებს. ბიბლუსის ფილიალებში 50%-მდე ფასდაკლებები უკვე მოქმედებს. ასე რომ თუ უკვე გაქვთ სანტასროლი მორგებული ან მომავალში აპირებთ საახალწლო საჩუქრის შეძენას, ბიბლუსში სასურველი ნივთის მოძებნა ნამდვილად არ გაგიჭირდებათ. უფრო მეტიც, დამატებითი სარგებლის სახით Unicard-ის ქულებითაც დასაჩუქრდებით, რომლის გამოყენებასაც მომავალში კვლავ სასურველი ნივთის შესაძენად შეძლებთ. წელს პირველად მსოფლიო ბანკისა და ბუღალტრული აღრიცხვის ანგარიშგების და აუდიტის რეფორმის მხარდაჭერის ეროვნული ფონდის თანამშრომლობით ევროკავშირისა და მსოფლიო ბანკის ერთობლივი პროექტის პარკებში ფინანსური ჩართულობისა და ანგარიშვალდებულების დაჯილდოება შედგა. საუკეთესო წლიური ანგარიშის და გამჭვირვალობის ჯილდოს 3 მფლობელი 16 ნომინანტიდან 3 კატეგორიაში სპეციალურმა ჟიურიმ შეარჩია. ძალიან საინტერესო კომპანიები იყვნენ ერთგვარ კონკურენციაში და სულ რამდენიმე წამში ერთ-ერთი გამარჯვებული კომპანიის წარმომადგენელთან საუბრის საშუალება გვექნება, თუმცა იქამდე მოკლედ იმ რეფორმაზე, რომლის საფუძველზეც ეს დაჯილდოება შეიქმნა. საუკეთესო წლიური ანგარიშის და გამჭვირვალობის ჯილდო წლიური ანგარიშგების ახალი კულტურის მხარდამჭერი პირველი ჯილდოა და ის საქართველოს საფონდო ბირჟაზე სავაჭრო სისტემაში დაშვებულ კომპანიებს შორის საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის მიხედვით წარმოებული ფინანსური და მართლობის ანგარიშგების წარდგენ კომპანიებს გადაეცათ. ეს ჯილდო ხელს უწყობს კაპიტალის ბაზრის განვითარებისათვის უმნიშვნელოვან ფაქტორებს შრომის შორის და ეს არის კომპანიების გამჭვირვალობა, სწრაფვა კორპორატიული მართვისაკენ და რაც მთავარია პასუხისმგებლიან მმართველობას, რაც თავის მხრივ ქვეყნის საინვესტიციო გარემოს სტაბილურობასა და შეუქცევადი განვითარების გარანტია გახლავთ. კომპანიების ფინანსური გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულების ასეთი ხარისხი კი სულ სხვა რეალობას ქმნის თავის მხრივ ინვესტორებისათვის და ამას არ აქვს მნიშვნელობა ეს ინვესტორი მსხვილი იქნება ადგილობრივი საერთაშორისო თუ უბრალოდ იმ ადამიანებისთვის, ვინც მომავალში მათ შორის დაინტერესებას გამოთქვამს, რომ საკუთარი დანაზოგი ფონდებში განათავსონ, იყიდონ აქციები და ასე შემდეგ, რომ აღარაფერი თქვა თავად ამ კომპანიების უკვე არსებულ პარტნიორებზე და მათთვის ამ გამჭვირვალობის მნიშვნელობაზე. მათ არც პარტნიორები აკლიათ და არც ინვესტიციების მოძიება უჭირთ და ესეც იმის შედეგია, რომ ქმნიან სტრატეგიას და განვითარების გეგმებს, რომლის შეფასებისა და დაფასებითაც გამარჯვებული მცირე არაფინანსური ინსტიტუტების კატეგორიაში საქართველოს სალიზიგო კომპანია გახდა. სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ თემა საუბარს. ნესტან მიქელაძე, საქართველოს სალიზიგო კომპანია ფინანსური დირექტორი და გიორგი ჟღარკავა, საქართველოს სალიზიგო კომპანია გენერალური დირექტორის მოადგილე არიან. საქმიანი დილის სტუდიაში დილა მშვიდობის მოგესალმებით. მოგესალმებით და პირველ რიგში კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ აღიარებას, გამარჯვებას, წარმატებებს გისურვებთ. მოდით დავიწყოთ თვითონ ვიდრე ამ ჯილდომდე მივიდოდით, რა მუშაობა უწყოთ ამ ყველაფერს, როგორ მივიდა აქამდე საქართველოს სალიზინგო კომპანია? ხო, პირველ რიგში მადლობა უნდა უთხრათ ამ ასე ვთქვათ წამოწყების ორგანიზატორებს. ეს პირველი დაჯილდოება იყო ამ სახის საქართველოში. ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო იყო ახლა ეს ფაქტი, იმიტომ რომ ჩვენი კომპანიისთვის ზოგადად ვისთვის არა ალბათ, მაგრამ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხარისხი ყველაფერში და მათ შორის, ну, რა თქმა უნდა, ფინანსურ ანგარიშგებაში და ეს იყო ერთგვარი ასე ვთქვათ დასტური იმისა, რომ თურმე მართლა რაღაც უფრო კარგად კეთდება და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ზოგადად კარგია ისიც, რომ სახელმწიფო კანონმდებლობის დონეზეც, საკანონმდებლო დონეზეც ამას დიდი მნიშვნელობა ექცევა და ალბათ სარასის ერთ-ერთი მიზანი ზუსტად ეს არის რა. როგორ მოვხვდით ამ ასე ვთქვათ ნომინაციაში? ეს აქ იყო ნომინირებული იყო კომპანიები, რომ მცირე და საშუალო ზომის კომპანიები, სადაც არიან დაახლოებით 500 თანამშრომლამდე და ორგანიზაციები, რომლებიც ასე ვთქვათ დაშვებული არიან საქართველოს საფონდო ბირჟაზე. ან ბონდები აქვს, ფასიანი ქაღალდები აქვს გამოშვებული და ასე შემდეგ. ჩვენ ამ მხრივ საკმაოდ დიდი გამოცდილება გვაქვს.
რამდენჯერმე გვაქვს გამოშვებული ბონდები და ზუსტად ეს იყო მიზეზი, ასე ვთქვათ, აი ამ სიაში მოხვედრის და ნომინანტებს შორის მოხვედრით. მე სხვათა შორის ამ დაჯილდოებას აღნიშნე, რომ განსაკუთრებით სუბიექტური ვარ ამ რეფორმის მიმართ, იმიტომ რომ ეს გახდა ჩვენთვის როგორც მედია საშუალებისათვის ძალიან კარგი წყარო, ბევრი ინფორმაციის Forbes-ისთვის გახდა არაჩვეულებრივი შესაძლებლობა რომ გაიკეთებინა პირველი რეიტინგები და ეს თავის მხრივ როგორც მომხმარებლისთვის პოტენციური ვთქვათ კლიენტისათვის არის კიდევ დაინტერესებული კლიენტისათვის იმის შესაძლებლობა რომ უფრო მეტი სანდოობა ქონდეს ამა თუ იმ კომპანიისათვის, მაგრამ თვითონ კომპანიისათვის რას ნიშნავს ეს ჯილდო? არანაკლებ საინტერესოა, იმიტომ რომ ჯილდოში ბევრი რაღაც იგულისხმება, მათ შორის ის გამჭვირვალობის ხარისხი, რომელიც ამ ჯილდოთი დაფასდა. ეს ხმა არ არის უბრალოდ სიურპრიზი, რომელიც კომპანიამ მიიღო. ეს არის კონკრეტული შრომის შედეგი და შეფასება, რომელიც საკმაოდ მაღალი დონის ჟიურის წევრებმა შეაფასეს და ამ შეფასებასთან დაკავშირებითაც მათ ისაუბრეს ყველა იმ კრიტერიუმზე და მის წევრებიც გავიცანით ამ დაჯილდოების დღეს. მოდით გითხარით, თქვენთვის რა მნიშვნელობა აქვს ამ ჯილდოს, ამ შეფასებას და ამ გამჭვირვალობას, რომელიც კომპანიამ მიიღო? მე გავიმეორებ, როგორც გიორგი აღნიშნა, ანუ საქართველოს სალიზინგო კომპანიას გამოშვებული აქვს ბონდები, რომელიც დალისტულია საქართველოს საფონდო ბირჟაზე. ჩვენ ფაქტურად პირველები ვიყავით სექტორში, ვინც საჯარო განთავსება გავაკეთეთ და ეს იყო 2004 წელს. მას შემდეგ კომპანია აქტიურად იყენებს ფინანსების მოზიდვის ამ გზას და რეალურად კომპანიისთვის რას ნიშნავს ეს? ანუ ის რომ ჩვენ გამოშვებული გვაქვს ამდენი ბონდი, დღეს ვდგომარებით, სადღაც 72 მილიონი არის ის მოზიდული სახსრები ჯამურად, რაც ბონდების სახით გვაქვს აწეული. ეს განთავსებები ძირითადად იყო უცხოურ ვალუტაში და ეს კიდევ იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენი ინვესტორების ძალიან დიდი ნაწილი არიან უცხოელები. ეს ზუსტად პასუხობს იმას, რომ კომპანიას აქვს კარგი აღრიცხვიანობა, აქვს გამჭვირვალობის მაღალი ხარისხი და შესაბამისად ნდობა აი ამ სივრცეში, სადაც ტრიალებენ ინვესტორები, ფინანსური ორგანიზაციები და და იყოს თანამშრომლობამდე მისული ეს ურთიერთობა თუ არ იქნება ეს გამჭვირვალე. გიორგი, ჩვენ მე მქონდა საშუალება საბედნიეროდ რომ რამდენჯერმე ყოფილიყავი ფორუმის მონაწილე, სადაც დისკუსიაში პანელზე საუბრობდით სალიზინგო კომპანიებზე, განვითარებაზე, მათზე, ბაზარზე ზოგადად. მოდით მე რაღაც დეტალები კი ვიცი თქვენი კომპანიის შესახებ, მაგრამ ცხადია რომ მაყურებელსაც უნდა უთხრათ რა საქმიანობს თქვენი კომპანია, როგორ არის დღეს წარმოდგენილი ბაზარზე, რა ტიპის გამოცდილება აქვს უკვე დაგროვებული. გეტყვით ძალიან მოკლედ, ასე ვთქვათ, ჩვენი საქართველოს სალიზინგო კომპანია შეიქმნა 2001 წელს. ფაქტობრივად ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც საქართველოში ლიზინგი შესთავაზა მომხმარებელს. დღეს ჩვენ ფიზიკურ და იურიდიულ პირებსაც ანუ როგორც ფიზიკურ ისე იურიდიულ პირებს ვემსახურებით და ვთავაზობთ მათ რომ ლიზინგი რა არის? ლიზინგი არის ზოგადად მოძრავი ქონების, ანუ რაღაცა მოძრავი ტექნიკის შეძენის ძალიან მარტივი გზა. შესაბამისად, თუ კლიენტს მომხმარებელს სჭირდება მანქანა დანადგარების, სამშენებლო ტექნიკის, თქვათ, კომერციული ავტომობილების, ამ სუბუქი ავტომობილების შეძენა, ლიზინგი ერთ-ერთი ძალიან მარტივი და სწრაფი გამოსავალია რა. ალბათ ჩდება კითხვა და მაყურებელსაც გაუჩნდება ალბათ კითხვა, რატო ლიზინგი და რატო სხვა ალტერნატიული დაფინანსებები არა? იმიტომ რომ ლიზინგი და ჩვენ ვცდილობთ რომ ჩვენი ყველა პროდუქტი, ასე ვთქვათ, აი ამ ჭრილში და ამ იდეით შევქმნათ და ავაწყოთ, რომ ლიზინგი უნდა იყოს ძალიან სწრაფი, უნდა იყოს აუცილებლად ხელმისაწვდომი, უნდა იყოს მარტივი უფრო და ლიზინგის დროს რაც მნიშვნელოვანია ძალიან არ გჭირდება რაღაც დამატებით უზრუნველყოფების, თქვათ, რაც უძრავი ქონების მიწის, ბინის, ოფისის ჩადება, თვითონ იმ აქტივს ასაც ყიდულობთ, ეს არის აუცილებლად უნდა იყოს მოძრავი აქტივი, მოძრავი ტექნიკა, ეს არის უზრუნველყოფა. შესაბამისად, ლიზინგის შემთხვევაში ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაც 2 დღიან, 3 დღიან პროცედურებში ჩავეტიოთ და ეს ძალიან, თქვათ, მიმზიდველია, ძალიან გარდა ამისა სხვა კომფორტსაც ქმნის, თქვათ, ბიზნესისთან ინტერესებული ადამიანებისთვის მომსახურების სერვისის და მიწოდების და ლოჯისტიკური, ასე ვთქვათ, თემები. კი ბატონო, აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპეტენცია, რაც გვაქვს, არის ის, რომ ჩვენ კარგად გვესმის ეს აქტივები, რასაც ვაფინანსებთ. შესაბამისად, ძალიან ხშირია კლიენტები, მით უმეტეს შედარებით მცირე ზომის ორგანიზაციების, შეიძლება არ ქონდეს ეს ინფორმაცია სრულად, რომ თქვათ, რაღაცა საქმისთვის სჭირდება რაღაც ტიპის აქტივი, მაგრამ უნდა რომ შეარჩიოს აი ზუსტად რომელი იქნებოდა იდეალური მისი კონკრეტული საქმიანობის, რომელი ბრენდი, თქვათ, რომელი კონფიგურაცია და ასე შემდეგ. ამაში ჩვენ ძალიან აქტიურად ვეხმარებით მომხმარებელს და თან, მოკლედ ვცდილობთ რომ და ვთვლით რომ ძალიან კომპეტენტური გუნდი გვყავს ამ კუთხით და ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ, ასე თქვათ, ამ ნაწილში ცოდნის დაგროვებას რა და ეს მნიშვნელოვანია ალბათ.
10 წელზე მეტია თქვენ ბაზარზე ხართ, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო წლებში განსაკუთრებით გაიზარდა ინტერესი მომხმარებლების მხრიდან სალიზინგო კომპანიების მიმართულებით. ინდუსტრია კიდევ უფრო სწრაფად მზარდ ტემპზე გადაერთო, კიდევ უფრო მეტი მოთხოვნის საფასუხო პროდუქტები იქნა შეთავაზებული და როდესაც გამჭვირვალობაზე ვსაუბრობთ, როცა ვსაუბრობთ აღიარებაზე საერთაშორისო ფინანსური ორგანიზაციების მხრიდან, აი ამ ყველაფერს, აი ამ ურთიერთობას, თანამშრომლობას, იმ გამოცდილებას, რომელიც საქართველოს სალიზინგო კომპანიამ მიიღო, მათ შორის საერთაშორისო კომპანიებთან არაერთი ხელშეკრულებით, თანამშრომლობით თუ დაფინანსებებით, რა მოაქვს თქვენთვის საამბლოდ, იმიტომ რომ კონკურენცია თანათან კიდევ უფრო მეტად იზრდება. 2020 წელი დარწმუნებული რომ კიდევ უფრო აქტიური, სწრაფი ზრდის წელი იქნება სალიზინგო კომპანიებისთვის. თქვენი პოზიციონირება, თქვენთვის რა უპირატესობები მოიტანა მსოფლიო ბანკის აი ამ დაჯილდოების, აი ამ აღიარებამ და იმ გამჭვირვალობამ, რომელიც კომპანიის მხრიდან დადასტურებულია უკვე ამ ჯილდოთი. მე მინდა ერთ რაღაცას ხაზი გავუსვან. ჩვენ როგორც იცით, როგორც მოგეხსენებათ, ვართ საქართველოს ბანკის შვილობილი კომპანია და ასევე კარგად იცის ყველამ, რამდენად რეგულირებადია, რამდენად კაცრად რეგულირებადი სექტორი არის ეს. შესაბამისად, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ შვილობილი კომპანია, ჩვენ შორის ინტერაქცია ძალიან ბევრ ბარიერთან არის დაკავშირებული და ამიტომ კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის იყოს მაქსიმალურად დამოუკიდებელი და მაქსიმალურად ეფექტური. ზუსტად ეს გამჭვირვალობა, სწორი აღრიცხვიანობა და ასე შემდეგ ჩვენ გვიწყობს ხელს იმაში, რომ დივერსიფიცირებული დაფინანსების წყაროები გქონდეს. რაც საბოლოო ჯამში ითარგმნება ყველა პროცესის გავლის შემდეგ, ითარგმნება იმაში, რომ ბაზარზე კლიენტისთვის მიგვაქვს გაცილებით მიმზიდველი სალიზინგო პროდუქტი. ასევე ის ითარგმნება იმაში, რომ კომპანია გამუდმებით უყურებს თავისი კორპორაციული მართვის სტანდარტებს და მუდმივად მიმართულია იმისკენ, რომ აამაღლოს ეს და შესაბამისად აამაღლოს სტანდარტი ნდობის კომპანიის მიმართ. მე მგონია, რომ ზოგადად ყველა მონაწილე და ნომინანტი, ვინც იყო ამ დაჯილდოებაში, ესე ვთქვათ, უკვე წარმატება არის მათთვის ეს, იმიტომ რომ ეს მეტყველებს იმაზე, რომ ამ კომპანიებს ენდობიან, მათ აქვთ მაღალი სტანდარტები, მათ აქვთ გამჭვირვალობა და ეს არის მგონია ფანტასტიკური მაგალითი იმისთვის, რომ ყველა სხვა კომპანიამ, რომელიც ოპერირებს საქართველოში, ესე ვთქვათ, მიზნად დაისახოს და მიხვდეს, რომ შესაძლებელია, რომ რაღაც აი ამ სტანდარტებს მიაღწიო, რაც მოგცემს იმის საშუალებას, რომ როგორც ბიზნესი იყო მაქსიმალურად გამართული, მაქსიმალურად ეფექტური და წარმატებული ჩვენს სივრცეში და ჩვენს ეკონომიკაში. ეს ჯამში ეს გამჭვირვალობა ჩვენ გქონდა შესაძლებლობა რომ მსოფლიო ბანკის წარმომადგენელთანაც გვესაუბრა ამ სტუდიაში და აღინიშნა რომ საქართველოში მხოლოდ რამდენიმე კომპანია შეიძლება მიუახლოვდეს იმ საერთაშორისო სტანდარტებს, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით საერთაშორისო ბირჟებზე არსებობს და თუ კი ბევრი კომპანია იქნება ისეთივე წარმატებული მაგალითი შემქმნელი, როგორც ამ შემთხვევაში საქართველოს სალიზინგო კომპანია, მაშინ მთლიანი ეკონომიკის წარმატების წინაპირობა იქნება, იმიტომ რომ ბირჟის განვითარება მათ შორის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ინვესტორებისთვის ინტერესის გამო, იმიტომ რომ ცალკე მანათობელი თქვათ შუქურები შესაძლოა არ იყოს იმხელა მიზიდულობის ცენტრის ქცევა, რაც თქვათ ერთიანად ამ ყოველფერთვის. თქვენ შემთხვევაში ის გამოცდილება რომ ზაგრებთ, ვინ არიან თქვენთან პარტნიორები, მათ შორის ამ გამჭვირვალობის უზრუნველყოფაში, ბევრჯერ ქონდათ ფონდების განთავსება, არც შორეულ წარსულშიც იყო ეს დაჯილდოებაზე ახსენეთ და არ მინდა რომ ჩვენს მოყოლებასაც გამორჩეს ეს ყველაფერი. ანუ ჩვენ ესე ვთქვათ, ჩვენი პირველი ემისიდან მოყოლებული დღემდე ბოლო ემისია 2019 წელს საფხულში გავაკეთეთ. თანამშრომლობთ გალტენ დაგერთან, ფანტასტიკური გუნდი არის, პროფესიონალები არიან და ყოველთვის დარწმუნებული ვართ წარმატებაში, როცა მათთან თანამშრომლობთ, მაგრამ ამის გარდა ზოგადად საქართველოს ბაზარზე გაჩნდნენ საინვესტიციო ბანკები და ესეც ფანტასტიკური შესაძლებლობაა ზოგადად კომპანიებისთვის, რომლებიც მიიღწვიან იმისკენ, რომ გახდნენ ესე ვთქვათ, ცნობადი, წარმატებული, გამსხვილდნენ და ასე შემდეგ, რომ მათ აქვთ მხარდაჭერა, არსებობენ საინვესტიციო ბანკები და შეუძლიათ მიიღონ ისეთ პროცესებში მონაწილეობა, რომელიც შეიძლება წლების წინ ფაქტურად შეუძლებელი იყო. და ძალიან რეალურია და შესაძლებელია და ამის არსებობენ, ასე ვთქვათ, კომპანიები, რომლებსაც შეუძლიათ დაეხმარონ, როგორც არის გალთენთაგადი და სხვა საინვესტიციო ბანკები. და რაც თეორია შესაძლებელი არის იმ გამჭვირვალობის, იმ ღიობის მიღწევა, როგორც ეს ამ შემთხვევაში საქართველოს სალიზინგო კომპანიის მხრიდან არის მიღწეული და მე წარმატებას გისურვებთ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ჯილდო, ეს აღიარება, რომელიც ოსკარადაც იყო შეფასებული, თქვენი ოსკარი გახდება კიდევ ერთი ღია კარი, უფრო მეტი პარტნიორი შესაძენად, უფრო მეტი ინვესტიციისთვის, რაც თავისუფლად პირდაპირ კავშირში არის იმაში, რომ ადამიანები, ვინც სალიზინგო კომპანიის მომსახურებით არიან დაინტერესებულები, უფრო მეტ ცნობას მიიღებენ ფინანსურ რესურსზე. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ გილოცავთ წარმატებებს გისურვებთ. ნესტან მიქელაძე, საქართველოს სალიზინგო კომპანიის ფინანსური დირექტორი და გიორგი ჟღაკავა, ამავე სალიზინგო კომპანიის გენერალური დირექტორის მოადგილეებს სტუმრობდნენ საქმიანი დილის ეთერში. ვიდრე ჩვენ სტუმრებს გავაცილებს, დღესასწაულო გასამზადისისთვის არ დავივიწყოთ, რომ ახალ წელს სკრიალა ღვინო ბაგრატიონთან ერთად უნდა შეხვდეთ.
ახლა კი კიდევ ერთი ანონსი ჩვენი შემდეგი სტუმრებისათვის უძრავი ქონების ბაზრის ტენდენციები და პერსპექტივები საქმიანი დილის ბოლო ბლოკში გალტენ ტაგარტის კვლევაზე ვისაუბრებ. გალტენ ტაგარტის უფროსი ანალიტიკოსი კახა სამყურაშვილი იქნება დღეს ჩვენი სტუმარი თათია ჩაფრჯაძესთან ერთად დაგვაუდგეთ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. სპონსორია M-კვადრატი. თბილისში თანამედროვე სტანდარტებით საცხოვრებელი, საავაჭრო და საოფისე უძრავი ქონების მხოლოდ 25%-მდე აშენებული. ამის შესახებ გალტენ ტაგარტის კვლევაშია საუბარი, რომელიც არსებულ რეალობაში დაყრდნობით აცხადებს, რომ სექტორს ძლიერი ზრდის პოტენციალი გააჩნია. დღევანდელ ეთერში კვლევის შედეგებზე და მთავარ ტენდენციებზე კიდევ ერთხელ უნდა ვისაუბროთ. სტუდიაში თათია ჩაფრჯაძე გვერდდება და ასევე ჩვენთან ერთად არის გალტენ ტაგარტის უფროსი ანალიტიკოსი კახა სამყურაშვილი. დილა მშვიდობის, მოგესალმებით. დილა მშვიდობის, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მიუხედავად მშენებლობების დინამიკისა და მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე მეტი ობიექტი საქსტატის მონაცემებით თბილისში შენდება, კვლევა მაჩვენა, რომ თანამედროვე სტანდარტით აშენებული საცხოვრებელი კომპლექსების წილი მხოლოდ მეოთხედია. შესაბამისად, 75%-ს ამ სექტორში გარკვეული პოტენციალი გააჩნია. გალტის გათვლებით თბილისში ბინას ყოველწლიურად დაახლოებით 7000-დან 9000-მდე ოჯახი საჭიროებს, რის მიზეზიც შინამეურნეობების შემცირება და მზარდი ურბანიზაცია. რაც შეეხება რეგულაციებს და მის გავლენას, 2015 წლიდან 2018 წლამდე რეკორდული ზრდის შემდეგ 2019 წლის 9 თვეში ბინების გაყიდვების შემცირდა. ყველაზე მეტი ბინა გარეუბნებში იყიდება, ეს ტენდენცია კი მომავალშიც გაგრძელდება. რეგულაციების ეფექტია ისიც, რომ ამ ტენდენციების გამო ფასები ცენტრალურ უბნებში გაიზარდა, თუმცა მათივე შეფასებით საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე ფასები დოლარში სტაბილურია და ეგრეთ წოდებული ბაზრის გადახურების ნიშნები არ იკვეთება. კვლევა მრავალკომპონენტიანი იყო და მასში სავაჭრო და კომერციული ფართების, ასევე სასტუმროების მხრივ არსებული ვითარებაცაა გაანალიზებული და უკვე მეტ დეტალზე საუბარს სტუმართან ერთად გავაგრძელებთ. კახა სამყურაშვილი მყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ვისაუბრეთ ამ თემებზე წინა ეთერების შემთხვევაშიც, მაგრამ მინდა რომ უფრო ცალ ჩავშალოთ ის აქცენტები, რაც არ ყოფილა. თქვით რომ 25%-ია რეალურად აშენებული, მაგრამ პარალელურად ხედავთ რომ საკმაოდ მზარდი ტენდენცია მშენებლობების კუთხით ქვეყანაში და ქალაქშიც. რამდენად არის დაცული მიწოდება და მოთხოვნა, ეს ბალანსი რამდენად არის შენარჩუნებული თქვენი გათვლით? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ბოლო წლებში ძალიან აქტიური განვითარება მიმდინარეობდა უძრავი ქონების თბილისში, როგორც საცხოვრებელი, ისე კომერციული, საოფისე, სავაჭრო ცენტრების და ასე შემდეგ. და ის ფაქტი, რომ ანუ მიწოდების და მოთხოვნის ბალანსი იყო დაცული, ამაზე მეტყველებს ის, რომ ფასებიც იყო ძალიან სტაბილური. განსაკუთრებით ეს საცხოვრებელ უძრავ ქონებაზე შეიძლება ითქვას, ანუ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში, 4-5 წლის განმავლობაში, ფასები გამოხატული დოლარში იყო მეტნაკლებად სტაბილური. ნუ ხანდახან მცირდებოდა, იზრდებოდა, მაგრამ ძირითადად იყო სტაბილური. რაც გვაფიქრებინებს იმას, რომ ანუ მიწოდებაც და მოთხოვნაც იყო დაბალანსებული და ეს განაპირობებდა ფასების სტაბილურობას. საუბრობდით, რომ ქირის გაქირავებული ფასები, გაქირავებული ბინების ფასები არ შეესაბამება იმ მოთხოვნას, რაც არის რეალურად ძალიან ბევრი ბინაა თავისუფალი. ამ კუთხით რა მდგომარეობა გვაქვს, რა ასაჩვენებს? ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც თბილისში ბინის შეძენა არის ესეთი სასურველი ადამიანებისთვის, არის ის, რომ ბინას აქვს მაღალი მომგებიანობა და გარდა ამისა არსებობს ეს ტურისტული ფაქტორები, Airbnb-ზე ბინის გაქირავება ასევე ძალიან მომგებიანია ადამიანებისთვის. თუმცა ბოლო პერიოდში ჩვენ შევამჩნიეთ, რომ ცოტა ზედმეტი ბინები არის ამ ქირის ბაზარზე და ვფიქრობთ, რომ ველოდებით, რომ მომავალში რაღაც მოკლევადიანიდან საშუალოვადიან პერიოდამდე ქირის ფასები დაიწყებს მცირედ შემცირებას და ეს ტენდენცია ჩვენს არის საკმაოდ ამ ეტაპზე როგორია ცენტრალურ უბნებში და საკმაოდ მაღალია ფასი, ანუ ქალაქებსაც თუ შევედრებით, რამდენად ევროპულ და ცენტრალურ და აღმოსავლეთ ევროპულ ქალაქებს თუ შევედრებით, თბილისში ბუნებრივია, რომ ბინის ფასი არის ბევრად უფრო იაფი, ვიდრე ამ ქალაქებში, მაგრამ ქირის ფასი არის შედარებით უფრო ნაკლებად იაფი. ანუ ორი სიტყვით რომ შევაჯამოთ, ორივე იაფია ქირაც და ბინის ყიდვაც, ფასიც, მაგრამ ქირა ნაკლებად არის იაფი და შეიძლება ითქვას, რომ ველოდებით რომ კიდევ უფრო გაიაფდება მომავალში. გასაყიდი ბინების ფასები შეიძლება გაიაფთეს. ჩვენ ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებიც ესწრებოდნენ ასევე თქვენ შეხვედრას, ამბობდნენ, რომ მომავალ წლებში ეს მრავალი დადგენილება, მერიის და რეგულაციები გააძვირებს პროდუქტს. ეს ტენდენცია როგორია? ბინის ფასის შემცირებას ცალსახად არ ველოდებით, პირიქით მხოლოდ ზრდის მიმართულებით ველოდებით. ამას განაპირობებს რამდენიმე ფაქტორი. პირველი, ეს არის უსაფრთხოების სტანდარტების
ცვლილებები, ეგრეთ წოდებული 51 დადგენილების გამო მშენებლებს უმცირდებათ საცხოვრებელი ფართი, რაც შეუძლია რომ ააშენონ შენობაში, შესაბამისად ეს გაზრდის საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასს. გარდა ამისა არის თბილისის გენგეგმა, რომელიც შეცვლის ბალანსს ცენტრს და გარეუბანს შორის. ცენტრში ბევრად დაბალია სამშენებლო ინტენსივობა, უფრო ნაკლები სართულიანობით იქნება დასაშვები შენობების აშენება, შესაბამისად ეს უბიძგებს დეველოპერებს რომ გადაიტანონ მშენებლობა გარეუბნებში, ხოლო ცენტრში ამის გამო მიწოდება სავარაუდოდ შემცირდება და ეს ფასებს მხოლოდ და მხოლოდ გაზრდის. მაგ მიმართულებით დღეს ასე ვთქვათ რა მოცემულობა და სიტუაცია გარეუბნების და ცენტრალური უბნების განაშენიანების კუთხით. დღეს ეს ტენდენცია უკვე ცალსახად შეინიშნება, გაყიდული ბინებით გარეუბნები დომინირებენ, გაცემული ნებართვებით გარეუბნები დომინირებენ და გაყიდული მიწებით, რომელიც პირველი ნაბიჯია, ასე რომ ვთქვათ, სამშენებლო ჯაჭვში, ასევე გარეუბნები დომინირებენ 70% მიწებისა, რომელიც ვარგისია სამშენებლოდ, იყიდება დიდიღომში, სამგორსა და ისენში. ანუ ბიზნესისთვისაც უფრო მიმზიდველი ასე ვთქვათ, არის გარეუბნებში. რა თქმა უნდა, რომ ბიზნესს შეუძლია უფრო მაღალი და დიდი შენობები ააშენონ გარეუბანში დასაშვები ინტენსივობის კოეფიციენტების გამო. ეს ტენდენცია იქნება მომავალ წელსაც ალბათ. სალსახად ველოდებით ამ ტენდენციას მოწელს ისევ საშუალო მოთხოვნა არის ყველა ზომის ბინაზე ეს შეიძლება ითქვას ანუ იზრდება როგორც პატარა ისე საშუალო ისე დიდი ზომის ბინებზე ყველაზე დიდი წილი გაყიდვებში უკავიათ საშუალო ზომის ბინებს საშუალო ზომის ბინას დავაკონკრეტებ არის 51-დან 80 კვადრატამდე ხოლო ყველაზე მეტად მზარდი არის მოთხოვნა პატარა ბინებზე ანუ ეს შეიძლება ჩამოვაყალიბოთ ეს ყველაფერი იმიტომ რომ პატარა ბინა ყველაზე იაფია და გასაქირავებლად საკმაოდ ადვილი და იპოთეკით გაყიდული ბინების წილი საკმაოდ დიდია რომელიც იპოთეკით გაყიდული ბინების წილი ჩვენი შეფასებით არის დაახლოებით 40%, 40-42%, თუმცა ეს წილი გაიზარდა 2018 წლის ბოლოში, იმიტომ რომ ბევრმა ადამიანმა სცადა მოსწრება რეგულაციების შიშით. და შემცირდა შესაბამისად 2019 წლის 9 თვეში. საინტერესო იყო თათი სანამ კითხულობს ის ნაწილიც იპოთეკას სახან შევეხეთ, შემოსავლები, რამდენი ადამიანი დასაქმებული ხელშეკრულები და რამდენი ადამიანი შეუძლია, ასე ვთქვათ, შეიძინოს გარეუბანსა და ცენტრალურ უბნებში ბინა. აი რა შედეგები მივიღეთ აი პროცენტული გადანაწილება იყო. საქართველოში ხელფასით დასაქმებული არის დაახლოებით 821,000 ადამიანი და აქედან იპოთეკით ბინის შეძენა, თუნდაც მცირე ბინის შეძენა შეუძლია მხოლოდ 17% დაახლოებით 116,000 ადამიანს. ანუ ეს ნიშნავს, რომ თბილისის გარეუბანში თუნდაც მცირე ბინის შეძენა შეუძლია მხოლოდ ამ რაოდენობა ადამიანებისა. თუმცა ამ ადამიანების რიცხვი იზრდება ორჯერ თუ თანადაფინანსებას ჩავთვლით და გარდა ამისა ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ არაფორმალურ ეკონომიკაში დასაქმებული ეგრეთ წოდებული თვითდასაქმებულები, რომელთა წილიც ასევე ძალიან დიდია. დაახლოებით 9 მთლიან დასაქმებულში. მათთვის იპოთეკურ სექტორზე ხო, ცოტა გარკვეულია რეგულაციებიდან გამომდინარე, თუ არ შემწიფუქდა ეს ყველაფერი 2020 წლისთვის. 900-მდე ოჯახი საჭიროებს ყოველწლიურად თქვენი გათვლებით ახალბინას რას ემყარება ეს და ეს რამდენი წლიანი 900-მდე ოჯახი საჭიროებს მხოლოდ ორი ფაქტორის გამო, ურბანიზაციის და ოჯახის ზომის შემცირების გამო. ამას გარდა კიდევ უამრავი ფაქტორია, მაგალითად მიგრაცია, არის იძულებით გადაადგილებული პირების მოთხოვნები დასაკმაყოფილებელი, არის დიასპორის მიერ შეძენილი ბინების ძალიან დიდი რაოდენობა. თუმცა ეს ორი ფაქტორი რაც გამოვყავით, ურბანიზაცია და ოჯახის საშუალო ზომის შემცირება, ყველაზე ესეთი წონადი დემოგრაფიული ფაქტორები არის, რაც მოქმედებს უძრავი ქონების ბაზარზე. ანუ ურბანიზაციაში იგულისხმება ის, რომ მოსახლეობა დროთა განმავლობაში გადადის დაბალპროდუქტიული სასოფლო-სამეურნეო დარგებიდან მაღალპროდუქტიულ სერვისების სექტორში საქალაქო დასახლებებში და თბილისში, საქართველოში ძირითადად თბილისის ხარჯზე ხდება ეს ყველაფერი. შესაბამისად, წელიწადში ჩვენი შეფასებით დაახლოებით 3-4,000 ადამიანი ეძებს ბინას თბილისში იმის გამო, რომ იცვლის საცხოვრებელს და მეორე არის საშუალო ზომის შემცირება, ოჯახის საშუალო ზომის შემცირება, რაც გულისხმობს იმას, რომ შემოსავლის ზრდასთან ერთად ადამიანებს უჩნდებათ სრული დამოუკიდებლად გააგრძელონ ცხოვრება. შესაბამისად, ჩვენი შეფასებით დაახლოებით წელიწადში 4,000-5,000 ოჯახის გაყოფა ხდება ესე და ესენი ქმნიან დამატებით მოთხოვნას საცხოვრებელ უძრავ ქონებას. ძალიან ბევრისთვის ბიზნესი ერთგვარი ყიდულობენ დამატებით სახს, იმიტომ რომ გააქირავენ შემდგომ მცხოვრებლებზე ტურისტებს და ამის ხარჯზე ძალიან იზრდება მე მგონი. ის ფაქტი, რომ თბილისის უძრავი ქონება კიდევ ესეთი მიმზიდველი რჩება, განპირობებულია იმით, რომ ესეთი მაღალი შემოსავლიანობა არის ბინებზე. ანუ ეს ჩემი ნახსენები მაღალი ქირა განაპირობებს იმას, რომ მალე შეიძლება ამ ფულის ამოღება, ესე უხეშად რომ ვთქვა. და ამას ემატება Airbnb-ს, რომელიც ცენტრალურ უბნებში არსებული ბინებისთვის ძალიან კარგი ვარიანტია და კი ბატონო, კომერციული სექტორი, სავაჭრო ცენტრები, ეს ყველაფერი მოხდა თქვენ კვლევაში ასევე. და ერთ-ერთი საინტერესო რაც იყო, რიტეილისთვის მხოლოდ რუსთაველია დღესდღეობით მზიდველი, ასე ვთქვათ, და შეიძლება
შეიძლება ეს სტატუსი შეიძინოს მომავალში ჭავჭავაძემ ესეთ რაღაც გეშვა და ამის ვარაუდი საფრთხე. კი ბატონო, ანუ რითეილს ყოფთ საცალო ვაჭრობას ყოფთ ორ ნაწილად, ქუჩის საცალო ვაჭრობა და სავაჭრო ცენტრები. ზოგადად ევროპულ ქალაქებში ქუჩის საცალო ვაჭრობა ძალიან მიმზიდველი არის როგორც მომხმარებლებისთვის ისე მოვაჭრეებისთვის, იმიტომ რომ ძალიან ადვილია შეიული მაღაზიაში და ასე შემდეგ. თუმცა თბილისში ეს ტენდენცია ესე არ არის, იმიტომ რომ როგორც ასეთი გამოკვეთილად ფეხით მოსიარულეების ქუჩები თითქმის არ გვაქვს, იმიტომ რომ ძალიან მაღალი ავტომანქანების ტრაფიკი შეუძლებელია თითქმის მანქანის დაპარკინგება და ამის გამო ნაკლებად მიმზიდველი ხდება ქუჩის სავაჭრო სივრცეები. მხოლოდ რუსთაველი რჩება ესეთ მიმზიდველ ადგილად, იმიტომ რომ ძალიან დაკარგა ეს ქირებშიც აისახა, ანუ რუსთაველი იმიტომ რჩება, რომ ძალიან მაღალი მოძრაობა ტურისტების და ძირითადად ტურისტული ცენტრია. ნუ ამას ემატება ისიც, რომ თანამედროვე სავაჭრო ცენტრებმა ძალიან დაიკავეს ეს ნიშა, ანუ ისინი სთავაზობენ პარკინგის ადგილებსაც, გართობასაც, ვაჭრობასაც, კვებასაც და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ნახსენები გვაქვს რეპორტში ეს სიტყვა shoppertainment, რაც ნიშნავს ვაჭრობის და გართობის ნაზავს. თანამედროვე სავაჭრო ცენტრები ამას სთავაზობენ თანამედროვე მომხმარებლებს და თანამედროვე მომხმარებლებს ეს ყველაფერი ნამდვილად სჭირდებათ. შესაბამისად ძალიან ბევრი გაიხსნა ბოლო პერიოდში ეს სავაჭრო ცენტრი. მიწოდების პრობლემაც ხო არ არის, ზედმეტი ხო არ არის ეს ყველაფერი. ვფიქრობ, რომ დღეისთვის საკმაოდ გაჯერებულია უკვე ეს ბაზარი და იმისთვის რომ კიდევ უფრო მეტი გაიხსნას, მომავალში ცხადია ბუნებრივია ხედავთ ამის საჭიროებას, მაგრამ ამას ფეხი უნდა აუწყოს ადგილობრივი მოსახლეობის შემოსავლის ზრდამ, რაც მთავარია და ასევე ტურისტების ზრდამაც და შესაბამისად ჯერჯერობით მოკლევადიან პერიოდში ვერ ვხედავთ კრიტიკულ აუცილებლობას რომ კიდევ მეტი დაემატოს თანამედროვე სავაჭრო ცენტრები, ჯერ გაჯერდეს ბაზარი კიდევ უფრო მეტად და ნუ მერე თავისით მიწოდება აუცილებლად უპასუხებს. და ერთ-ერთი მთავარი იყო ასევე სასტუმროების თემა. თქვენ თქვით რომ 2022 წლისთვის გაორმაგდება, თუმცა აუცილებელია იმისთვის რომ მიწოდება და მოთხოვნა ბალანსში იყოს მაღალ მხარჯველი ტურისტების მოზიდვა. ანუ ვაშენებთ უფრო მაღალ სეგმენტზე გათვლილ სასტუმროებს, რომელსაც შესაბამისი ტურისტების რაოდენობა არ გვყავს ამას ამას თქვენი და ამიცნით უნდა ვიმუშაოთ მეტად. კი, ანუ ერთ-ერთი სათქმელი სწორედ ეს არის, ანუ მნიშვნელოვანია ის რომ ანუ არა მარტო მაღალი კლასის სეგმენტში, ასევე საშუალო კლასის სეგმენტში, დაბალი კლასის სეგმენტში განვითარება და დაგეგმილი პროექტები ყველგან ძალიან ბევრია, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ჩვენთან შედარებით ნაკლები ცოტა მაღალმხარჯველი ტურისტი შემოდის, ანუ ყველაზე მტკივნეული ეს შეიძლება იყოს მაღალი სეგმენტისთვის და ამიტომ ვფიქრობ, რომ სწორედ ამიტომ არის კრიტიკული, რომ ეს ეგრეთ წოდებული მაის ტურიზმი, რაც გულისხმობს შეხვედრების, კონფერენციების ორგანიზებას და ასე შემდეგ და სხვა ფორმებით მაღალმხარჯველი ტურისტების მოზიდვას, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყველაზე მეტად ამ სეგმენტს არ დაეტყოს. და ყველაზე მეტად ალბათ უფრო ეგრეთ წოდებულ სამორსკლოვიან სასტუმროებს. კი, სამორსკლოვიან სასტუმროები ყველაზე ისეთ ნიშად მიგვაჩნია თბილისში, უსაფრთხო ნიშად, იმიტომ რომ ანუ დაბალმხარჯველი ტურისტები ბევრად მეტი არიან საქართველოში, თბილისშიც და ვფიქრობ, რომ ის საფასო სეგმენტი, რასაც ეს სასტუმროები სთავაზობენ მომხმარებლებს, ყველაზე უფრო მეტად არის შესაფერისი, სწორედ ამ კატეგორიის. ბოლოს ასე მინდა გითხრათ, ბიზნესმენებს შორის ამბობთ, ძალიან საინტერესო იყო კვლავა, ბევრი აქცენტით და კარგი იქნებოდა ეს საქართველოს მასშტაბითაც ყოფილიყო გაშლილი. ხომ არ გეკმოს თავი ამ მიმართულებითაც? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ანუ ჯერ ეს ერთი ანუ ეს პროდუქტი იქნება კვარტალური 2020 წლიდან ყოველ კვარტალში მივაკლეთ ინფორმაციას და მომავალში განვიხილავთ ასევე ბათუმის მიმართულებითაც, იმიტომ რომ იდეაში ბათუმის და სხვა საკურორტო ქალაქების უფრო ზუსტი ვიქნები, ესე თუ ვიტყვი, ბათუმი, ბაკურიანი, გუდაური, სხვათა შორის ჩვენ კვლევაში მცირე ჩანართი გვაქვს სწორედ ბათუმზე, ბაკურიანსა და გუდაურზე და ეს რაღაც ერთგვარი მინიშნებაა, რომ მომავალში ამ მიმართულებებითაც განვითარდება. საინტერესო იქნება ბათუმში, გუდაურში და ბაკურიანში თქვით რა კონცენტრაციებია და სად შეიძლება თქვით ნიშის დაკავება. მადლობა ბატონ კახა სტუმრობისთვის, საინტერესო პასუხებისთვის და საინტერესო კვლევისთვის, რომელიც დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის სახელმწიფო იქნება კიდევ დიდხანს და მათ შორის ჩვენთვისაც. კახა სამყურაშვილს კალტენ დაგარდის უფროს ანალიტიკოს მასპინძლობდით დღევანდელი უძრავი ქონების რუბრიკაში. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. ვასრულებთ ამით საქმიანი დილა, საქმის კურსის გამოშვებაში შეხვდებით ერთმანეთს. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის, ნახვამდის.